ჩვენ შეგვიძლია ისტორიულად შევხედოთ იმას, თუ ტექნოლოგიამ რაზე გავლენა მოახდინა საზოგადოებაზე. ჩვენ ვფიქრობთ, რომ მიდის მეოთხე ინდუსტრიული რევოლუცია, სამმა წინა რევოლუციამ სერიოზული ცვლილებები და შესაძლებლობები მოუტანა წყვეტები ჩვენ სამყაროს და ჩვენ უნდა ვეცადოთ გავიგოთ, როგორ მოვაცილოთ ზედმეტი გაზვიადება ამას და ჩვენ ბრწყინვალე პანელი შევკრიბეთ და ესე თქვა მინდა 250 ადამიანია თავშეყრილი 650 უნდა და მონაწილეობა პანელში პირველ რიგში მინდა და მივესალმო ამ ბრწყინვალე პანელის შემადგენლობას და რამდენიმე ტექნიკური საკითხი გვაქვს და გადავალთ შემდეგ საუბარზე პირველ რიგში მარჯვნივ Anton Nicolas Alavidze, ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრის მოადგილედ. მივესალმები, რომლებიც ამჟამად ICT-ის განვითარებისა და ARS პოლიტიკას მართავს. რამდენიმე აწლეული კორპორაციული ბანკის სფეროში ნამუშევრის გამოცდილება აქვს და მარცხნივ არამარტ ებროენი მაღალი ტექნოლოგიების ministris მოადგილე სომხეთიდან ინოვაციურ ცენტრებში და ლაბორატორიებთან პროექტების მართვისა და გაციფრულებაზე აქტიურად აქ სამუშაო და მანამდე პროგრამისტი იყავით სანამ გახდებოდით მთავრობის წევრი, ხო? და მარჯვნივ სახელმწიფო მდივანი სტრატეგიებისა და რეგულაციების უნგრეთიდან ლასლო რევერეჯი და PhD John Wanoimenis უნივერსიტეტის წარმომადგენელი სანამ დაინიშნებოდა სახელმწიფო მდივნად მუშაობდით მთავარ ეკონომისტად ყველაზე დიდ ანალიტიკურ ცენტრში უნგრეთის ხელოვნური ინტელექტისა და რობოტული ტექნიკის ცენტრი გაეროს უნიკრიში 20 წლის გამოცდილება აქვს მრავალმხრივი მოლაპარაკებების წარმოების მრავალეროვნული და 2014 წლიდან იგი პირველ გაეროს პროექტს მართავს ხელოვნურ ინტელექტში და რობოტულ ტექნიკაში 2013 წელს ნობელის პრემია მიენიჭა WOPC-ის მესალმები ირაკლის და მარკო მანი გახლავთ ჩემი აქ მარცხნივ პროფესიული მონაცემებისა და ხელოვნური ინტელექტის წარმომადგენლებით 24 ქვეყანაში მუშაობს იგი რეგულარულად მრავალ მთავრობებთან მუშაობია რეგიონებში ხელოვნური ინტელექტის გამოყენებით რათა მთავრობა გახდეს უფრო ეფექტიანი და ეფექტური და მარცხნივ ქალბატონო ნინო ნიკიძე რექტორი და პროფესორი და ბიზნეს და ტექნოლოგიის უნივერსიტეტში 10 წლიანი გამოცდილებით განათლების სფეროში მუშაობის. ყველაზე მნიშვნელოვანია, რომ 2016 წლიდან სილიკონის ველის თბილისის დამფუძნებელია და ასევე ბიზნეს ასოციაციის, ხელოვნური ინტელექტის ბიზნეს ასოციაციის წევრი. ანუ ცოტა შემჭიდროებული დღის წესრიგი გვაქვს და 60 წუთამდე შევამციროთ ჩვენი შესავალი სიტყვები და შემდეგ გადავიდეთ საუბარზე, დიალოგზე. ნიკოლოზით დავიწყოთ. ძირითადი ბარიერები, რომელიც უნდა დავძლიოთ, რომ ქვეყნები თქვენ რეგიონში შეძლენ სრულად გამოიყენონ ხელოვნური ინტელექტის რევოლუცია. ბატონებო, ძალიან დიდი მადლობა. ჩვენ ვეცადეთ მონაცემები აგვეთვისებინა, ესე ვთქვათ, და ძალიან ჩაურმავდით და დავიკარგეთ ამ მონაცემებში. ანუ ხელოვნური ინტელექტი, როგორც ვიცით, იგი გახდა რეალურად დიდი საკითხი, მაგრამ ეს ახალი არ გახლავთ. დაახლოებით 60 წლის არის, მას შემდეგ რაც პირველი კომპიუტერები შეიქმნა, 25 წლის დაიწყო ინტერნეტმა ფუნქციონირება. ჩვენ კაცობრიობა აწლება ახალ გამოწვევას თავის ევოლუციური პროცესის. დასაწყისში იყო რევოლუცია და ეხლა ჩვენ ევოლუციის ეტაპზე ვდგევართ და ვიყენებთ ყოველდღე ხელოვნურ ინტელექტს smartphone-ებში, smart საათებში და ყოველდღიურ ცხოვრებაში.
და ეს გახლავთ გამოწვევა, როდესაც ვლაპარაკობთ აი ხელოვნური ინტელექტი და რას გააკეთებს და ასე შემდეგ, რას შეცვლის, ბევრს სulis ეს და ეს გახლავთ ევოლუციის პროცესი, იმიტომ რომ ჩვენი ცხოვრება გახლავთ ერთხელ შანსი, ეს ვთქვათ, ადამიანების ვცდილობთ რაც შეიძლება ეფექტიანები და ეფექტურები ვიყოთ. ხელოვნური ინტელექტი გახლავთ ერთ-ერთი ინსტრუმენტი მრავალი ინსტრუმენტიდან, იმიტომ რომ პირველი რევოლუცია მოხდა მრავალი წლის წინ. $9,000 წლის წინ ზოგიერთი ამბობენ პირველი სოფლის მეურნეობის რევოლუცია დაიწყო, ადამიანებმა დაიწყეს ინსტრუმენტების გამოყენება, რომელიც ეხლა დაძველებულია, მაგრამ ეს იყო ხელოვნური ინტელექტი იმ დროისათვის, მაგრამ ჩვენთვის ეს გახავთ ახალი ინსტრუმენტები, რომ ვიყოთ უფრო ეფექტიანები, თუმცა მაღალი დონე გააჩნია იმ ინსტრუმენტს გაურკვევლობის თავიდან აცილების, არ ვიცით ზუსტად კომპიუტერმა შეიძლება რაღაცა შეცვალა, ყველას უნახავს ტერმინატორი და ასე შემდეგ, როგორ დაამარცხებენ რობოტები ადამიანებს. ზოგი ადამიანი ამაზე ფიქრობ, უფრო სერიოზულად რომ შევხედოთ, დიდი გამოწვევაა და მაღალ დონეზე უნდა იყოს აყვანილი სამთავრობო ორგანიზაციების პოლიტიკურ მარეგულირებელ დონეზე, იმიტომ რომ ძალიან პოზიტიური რამეა, მაგრამ პოზიტიურ რამებს ხედავთ ინსტრუმენტებს არა პოზიტიური შედეგების მისაღებად. და ცუდ შედეგებსაც ვიღებთ ძალზე პოზიტიური და კარგი რაღაცეებისგან, რაც შეეხება თაღლითობას, რაც შეეხება დანაშაულს, როდესაც ვცდილობთ ვასწავლოთ მანქანებს, იყვნენ ჭკვიანები, გონიერები, რათა დაუშვათ ყოველდღიური რუტინული სამუშაო ჩაანაცვლონ. ეს არის შედეგი, რომელიც უნდა გავითვალისწინოთ. აი აქ არის გამოწვევა და აღნიშნულ რეგიონში ჩვენ განსხვავებულ გზაზე მივდივართ, ჩვენი განვითარების რეგიონი ჩვენ უფრო ძიმე წარსული გვაქვს გამოვლილი, დასავლეთის სამყარო უფრო წინ არის საწეული ხელოვნური ინტელექტის თვალსაზრისით, დიდი ინდუსტრიებია, დიდი მიმწოდებლები, დიდი გამოყენებლები, მაგალითად ამერიკა, ევროკავშირი და ჩინეთი, ამის მომხმარებლები, სხვა სტიმულები აქვთ. ამერიკა აბსოლუტურად კერძო სექტორით არის ბიზნესმული, ევროკავშირი მარეგულირებელი მიმართულები და ჩინეთს დეკლარირებული აქვს პოლიტიკა ხელოვნური ინტელექტის ლიდერი გახდეს 2030 წლისთვის. და ჩვენი რეგიონი ესეთი განვითარებული არ არის, მაგრამ ჩვენ არ ვნებდებით, ჩვენ გვჭირდება ასევე ვეცადოთ ფეხი აუწყოთ აი ამ სვლას და მივიღოთ საუკეთესო გამოცდილება და საუკეთესო პრაქტიკები აღნიშნული მოთამაშეებისგან. რა თქმა უნდა, დარწმუნებული ვარ, რომ შემდგომი განვითარება ხელოვნური ინტელექტის, რომელიც დიდი მონაცემების, რომელსაც ჩვენ ქმნით, მის ინკორპორირებაზეა დამყარებული, ჩვენ ვეხმარებით ჩვენ რეგიონს და ჩვენ ქვეყნებს უფრო პროდუქტიულები იყვნენ მომავალი წლებისთვის, მომავალი სარგებლებისთვის, ჩვენ მცირე ქვეყანა ვართ, მაგრამ ჩვენ შიდა პარტნიორები ვართ გლობალური სამყაროსთვის, იმიტომ რომ ფიქრობთ ლოკალურად, მაგრამ მოქმედებთ გლობალურად. ეს გახლავთ ჩვენი შანსი. იყოთ უფრო პროდუქტიულები ამ მიმართულებით. ვაჯამებ რა ვიტყვი, რომ ძალზე ოპტიმისტური ვარ ამაზე განწყობილი. გვაქვს ძალიან სერიოზული სამიზნეები სამთავრობოს, ზუსტი სამიზნეები მთავრობის მხრიდან, საქართველოს მთავრობა ცდილობს ხარი დაუჭიროს ამ მიმართულებას. ერთად ჯიტა რამდენიმე წარმატებული სტარტაპი ყავს ამ მიმართულებით, პოლიტიკა გვაქვს შემუშავებული და ვცდილობთ სამოქმედო გეგმა შევიმუშაოთ ამ თვალსაზრისით. ძალიან პოზიტიური მიმართული ვარ და ხელოვნური ინტელექტი დარწმუნებული ვარ, შემდეგი ნაბიჯი იქნება ყოველდღიურ ცხოვრებაში. ძალიან დიდი მადლობა. ანუ კითხვას ვსვავთ ჩვენ ეკრანზე. ხედავთ კითხვას. კითხვა. გჭირდება თუ არა ჰარმონიზებული მსოფლიო რეგლამენტების სტანდარტები ხელოვნური ინტელექტის საუკუნეში. რამდენად მიმდინარე სტანდარტები და რეგლამენტები საკმარისია, უნდა ქონდეს საკუთარი სტანდარტები და რეგლამენტები ყველას და ახალი მიდგომებია საჭირო.
5 წუთით ადრე სესიის დასრულამდე ვნახავთ რას ფიქრობენ სხვები. ძალიან დიდი მადლობა შესავალი სიტყვისთვის. ანუ მე ჩვენ საუბრობდით მანამდე ზეგავლენა ადამიანებზე, სამუშაო სფეროზე, მომავლის სამუშაოებზე. 5 წუთით თუ შეიძლება ამ მიმართულებით. ძალიან დიდი მადლობა ამ შესაძლებლობისთვის, მადლობა მოწვევისთვის და პირველ რიგში ვფიქრობ, რომ ეს ძალიან სერიოზული კითხვაა იმის გაგება, რომ ხელოვნური ინტელექტი რას წარმოადგენს და როგორ განვითარდება. ანუ რა მიმართულებით იმოძრავებს, რა სამუშაოებს ჩაანაცვლებს და ვფიქრობ, რომ ეს ანალიზირებას ვახდენ, ვიხილავთ რა ხელოვნური ინტელექტის საკითხებს, ჩვენ რეალურად არ გვესმის კარგად ხელოვნური ინტელექტის თემა და ამჟამად უნდა ვაღიაროთ, რომ ხელოვნური ინტელექტი ვეძახით ხელოვნურ ინტელექტს, მაგრამ ბოლო 10 წლის განმავლობაში ეს არის მანქანიური სწავლება, რომელიც ღრმა სწავლების და ასე შემდეგ ნეირონული ქსელების თვალსაზრისით ვითარდება, რომელიც ცდილობს ადამიანის ქცევის მიმიკრირებას ისწავლოს მონაცემებით, კომპლექსური ნიმუშებით, მაგრამ ძალიან ვიწრო ფოკუსით და ვიწრო ამოცანებს წყვეტს. და ამის გათვალისწინებით ჩვენ შეგვიძლია გავიგოთ, რომ ხელოვნური ინტელექტი უფრო სპეციალიზებულ სამუშაოს ჩაატარეს, განმეორებით ისეთი, რომელიც ადამიანსაც შეუძლია გააკეთოს, მაგრამ როცა ხელოვნური ინტელექტი იმუშავებს, ხელოვნურ ინტელექტს გამოიყენეთ, რათა დამღალავი შრომა შეცვალოს ადამიანებისთვის და დიდი მონაცემების თვალსაზრისით ადამიანს არ შეუძლია გადაამუშავოს, აი ამისთვის. მაგრამ სოფლიო განვითარდა იმ დონეზე, რომ მას შეუძლია ჩაანაცვლოს ადამიანი. ეს ჯერ დიდი კითხვის ნიშნის ქვეშ დგას, მაგრამ ნათელი პასუხი ამაზე ჯერ არ არის. საუბრობ შემდეგ 2 ათწლეულზე ან 50 წელზე. მაგრამ ვფიქრობ, რომ ხელოვნურ ინტელექტს სხვა პრობლემები გააჩნიათ, ხელოვნურის მეცნიერებას, რომელიც უნდა გადაწყდეს, რომ ავიდეთ იმ დონეზე, რომ მან ჩაანაცვლოს ადამიანი. ანუ ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორი არსებობს რობოტული ინდუსტრია, რომელიც ასევე უნდა იზრდებოდეს ხელოვნურ ინტელექტთან ერთად. თუ ფიქრობთ, რომ ხელოვნური ინტელექტი ჩაანაცვლებს ადამიანებს, ასევე ადამიანის სხეულიც უნდა ჩაანაცვლო, იმიტომ რომ ადამიანი გონიერია, შეუძლია თავისი სხეულით სამუშაო აწარმოოს და ჩვენ გვჭირდება სამუშაოს, რომლის გაკეთება ჩვენ შეგვიძლია და არა ჭკვიანმა ხელოვნურმა ინტელექტმა, რომ ჩაგვანაცვლოს, ჩვენ ვიყენებთ თანს ასევე და თითქმის იდეალური სხეული გაგვაჩნია და ვფიქრობ, რომ ამ თვალსაზრისით უნდა მეტად უფრო ვიფიქროთ, თუ რა სამუშაოს გაკეთება შეუძლია. და კიდევ ერთი კითხვაა, ჩვენ კომპიუტერულ სფეროში ვართ უკვე 10 წლეულია, ყოველდღიური ცხოვრების ნაწილი გახდა კომპიუტერები, მაგრამ ჩვენ ვერ ვიყენებთ კომპიუტერის ყველა სიმძლავრეებს. იგივე იქნება ხელოვნურ ინტელექტთან. დაკავშირებით ხელოვნურ ინტელექტით თუ იქნება, ეს არ ნიშნავს, რომ ჩვენ სრულად გამოვიყენებთ ხელოვნურ ინტელექტს. ეს უფრო ორგანიზაციური სამუშაოა, თუ როგორ მოვახდენთ ორგანიზებას აი იმ ინსტრუმენტების, რომელიც ჩვენ გაგვაჩნია. ჩვენ ვიცით, რომ მაგალითად მთავრობის დონეზე არსებობს გაციფრულება, ნაკლები ქაღალდებიანი გადაწყვეტილება, მაგრამ ყველა მთავრობა, რომლებიც მთლიანად იყენებს ციფრულ მთავრობის მოდელებს, კარგ განვითარებულ ქვეყნებშიც კი არ გააჩნიათ ბოლომდე ამ ინსტრუმენტების გამოყენების შესაძლებლობა. ხელოვნური ინტელექტი თუ იქნება, ეს არ ნიშნავს, რომ ყველა სფეროში იქნება იგი და რომ შევაჯამოთ მაგალითებს მოგიყვანთ თუ რა სამუშაოები ჩანაცვლდება ხელოვნური ინტელექტით. ძირითადად მექანიკური განმეორებადი სამუშაო, რომელიც მექანიკურად ხდება. ანუ იქნება რა უფრო ჭკვიანი ვიდრე ჩვეულებრივი კომპიუტერული პროგრამები,
მაგრამ სამუშაოები, რომელიც გაგვაჩნია, დარჩება მედიის, ექიმების, არქეოლოგების, ინჟინერების, სოფტის ინჟინერების, ხელოვნური ინტელექტის ინჟინერების, რა თქმა უნდა, ნაწილი კი ჩანაცვლდება, მაგრამ ეს იქნება ის ნაწილი, რომლის სურვილი გვექნება, რომ გადავცეთ ხელოვნურ ინტელექტს, მაგრამ კრეატიული სამუშაო დარჩება და ვფიქრობ, რომ ბავშვებს უნდა მოუწოდონ მშობლებმა უფრო შემოქმედებითად მიუდგნენ, უკეთესი განათლება მიიღონ, რომ რეალურად უფრო კრეატიულად იმუშაონ. მადლობთ. Driving economic growth, you've got the ability to streamline and harmonize society, and then you're trying to wrestle with all these regulations and concerns and risks associated. გავიაზროთ რისკი, რომელიც ამ ყველაფერს უკავშირდება. თქვენ როგორ შეაფასებდით იმ რისკებს, რაც შეიძლება არსებობდეს? ძალიან დიდი მადლობა მოწვევისთვის. პასუხი თქვენს კითხვაზე ფაქტობრივად შეიძლება ერთ წინადადებაში შევაჯეროთ. და შეიძლება ასევე დავშალოთ კიდეც, მაგალითად 3+1 ამგვარი. პირველი სტრატეგიული მიზანი გახლავთ ის, რომ შეიქმნას ბაზარი, სადაც არ არის ფაქტობრივად ბაზარი და თუ ბაზარი განვითარდება ბუნებრივად, მონოპოლისტური მიდგომაც შეიძლება გამოჩნდეს. მაგალითად Apple, Google, ეს ტექნოლოგიური კომპანიები ფაქტობრივად წამოიზარდნენ საგარაჟეებიდან კალიფორნიაში და ფაქტობრივად ისინი გამოვიდნენ მონოპოლური ძალაუფლების წინაშე და ისინი ფაქტობრივად თავად გახდნენ მონოპოლისტები არსებულ ერაში და ჩვენი მთავარი საქმიანობა გახლავთ, რომ ხარი დავუჭიროთ ეკონომიკის სიცოცხლის უნარიანობას, რათა საბოლოო ჯამში შეიქმნას კონკურენტული უნარიანობა და ჩვენ უნდა შევქმნათ ისეთი ინსტიტუტები, რომლებიც იმოღვაწევებენ ახალ ბაზარზე. და ფაქტობრივად უნდა მოხდეს ხელოვნური ინტელექტის შესახებ ინფორმაციის გაზიარება, მაგრამ რა ინსტრუმენტები უნდა იქნეს გამოყენებული, ჩვენ ყურადღებას ვამახვილებთ 3+1 მიდგომაზე. პირველი, რომ შეიქმნას ეკოსისტემა, რათა გაძლიერდეს ხელოვნური ინტელექტის განვითარება, რომ ამიტომ კონკრეტმა 1 წლის წინ დაარსა ხელოვნური ინტელექტის კოალიცია აკადემიური წევრების წარმომადგენლებისგან, შემდგარი ასევე ბიზნესის წარმომადგენლებით შედიან ამ პანელში. ასევე მცირე და საშუალო საწარმოების წევრებიც არიან ამ კოალიციის წევრი და ჩვენ გვაქვს ფაქტობრივად 200-ზე მეტი კომპანია საერთო ჯამში და ასევე უნივერსიტეტი ამ ხელოვნური ინტელექტის კოალიციაში და ეს კოალიცია ასევე შეიქმნის საბოლოო ჯამში სტრატეგიას წლის ბოლოს. მათი როლი გახლავთ, რომ შეიქმნას ბრწყინვალე ცენტრი, სადაც იქნება გამოყენებული კვლევები, აგრეთვე სადაც იქნება ჩართული უმაღლესი განათლების კომპონენტები და ფაქტობრივად ისინი იტყვიან, რა ტიპის ინვესტიცია უნდა ჩავდოთ ხელოვნურ ინტელექტში, რათა შევძლოთ გავრცელება იმ უპირატესობებისა, რომელიც გააჩნია ხელოვნურ ინტელექტს, ასევე ეს პარტნიორებიც ამ პარტნიორებსაც თავისი წვლილი შეაქვთ ამ მიზნის მიღწევაში და ასევე მთავრობაც ჩადებს თანხებს ხელოვნურ ინტელექტის მიმართულებით. მეორე საკითხი, რაც უნდა გავაკეთოთ, გახლავთ ის, რომ ჩამოვაყალიბოთ და გამოვიყენოთ მონაცემთა კაპიტალი, ჩვენ უნდა შევქმნათ მონაცემთა მართვის ბაზა, ამიტომ ამ მიზნით ჩვენ ჩამოვაყალიბებთ ეროვნული მონაცემთა ეროვნული სააგენტო უნგრეთში. ჩვენ გვაქვს სოციალური წვლილის შეტანის სისტემა, არ ვიცი როგორ ხდება ეს საქართველოში, მაგრამ ჩვენ გვაქვს ესეთი მიდგომა, რომ საზოგადოების ყველა წევრს შეუძლია იყოს ჩართული სოციალური უსაფრთხოების სექტორში და ჩვენ შეგვიძლია მონიტორინგი მოვახდინოთ მონაცემთა ბაზისა ერთ სისტემაში. ეს არის ყოვლისმომცველი სისტემა, მაგრამ როგორ უნდა გამოვიყენოთ ეს მონაცემები, რომ ანონიმური იყოს, ასევე როგორ უნდა უზრუნველყოთ მონაცემთა მფლობელები, რომ არიან, რომ სარგებელი მიიღონ სხვა იმ პირებისგან, რომლებიც იღებენ ამ მონაცემებს, ანუ ეს არის ის წესები, რომლებიც ამ ეტაპზე ყალიბდება უნგრეთში. მესამე საკითხი, რაც ყურადღებას ვამახვილებთ, გახლავთ კომუნიკაცია და გავრცელება ინფორმაცია. როგორ უნდა გავავრცელოთ ცოდნა, როგორ უნდა გავრცელდეს მიღებული ცოდნა და ინფორმაცია. სწორედ ამიტომ ჩვენ ვიცით, რომ ხელოვნური ინტელექტის გამოწვევები მომდინარეობდეს შეიძლება სკანდინავიური ქვეყნიდან, სადაც ელექტრონული სწავლების მასალა
უნდა გავრცელდეს, ასევე ის თემები, რომელიც უკავშირდება ხელოვნურ გამოფენას, მაგალითად გამოფენები, სატელევიზიო შოუები, სატელევიზიო ვიქტორინები. ჩვენი სამიზნე 2020 წლისთვის გახლავთ, რომ ჩვენ დავფაროთ საზოგადოება ელექტრონული კურსების მეშვეობით და ასევე გაიზარდოს ის პროცენტულობა იმ ადამიანებისა, რომლებიც ჩართული არიან სხვადასხვა კონკურსებში, სატელევიზიო შოუებში და სატელევიზიო ვიქტორინებში ელექტრონულად. ასე რომ ჩვენ ყურადღებას ვამახვილებთ, რომ ხალხის მიმართ უფრო მეგობრული მიდგომა განვევითაროთ. ასევე ხელოვნური ინტელექტი უნგრეთში ვქმნით ვებგვერდს, სადაც და ამ ვებგვერდზე შეგიძლიათ ნახოთ კონკრეტული მაგალითები, როგორ მუშაობს ხელოვნური ინტელექტი ყოველდღიურ ცხოვრებაში. ჩვენ ასევე ვქმნით ხელოვნური ინტელექტის რუკას უნგრეთში და ეს რუკა გახლავთ იმის წინაპირობა, რომ მოხდეს იდენტიფიცირება ყველა წევრისა ამ საზოგადოების და ბოლო პუნქტი, რასაც ვაკეთებთ, რომ ამოვავსოთ ხელოვნურ ინტელექტთან დაკავშირებული ნაბრალები. რადგან ადამიანები, რომლებიც არ არიან კარგად განათლებული ამ საკითხში, ისინი ფაქტობრივად დატოვებენ ბაზარს და ისინი აღარ დაბრუნდებიან ბაზარზე, მაგრამ ამიტომ ჩვენ იმედი გვაქვს ჯონ კეინსმა 2021 საუკუნეზე თქვა, რომ მისი შვილიშვილები ტექნოლოგიური განვითარების წყალობით უფრო ცოტას იმუშავებდნენ. და მე ფაქტობრივად მეც იმდენს მუშაობ, რამდენსაც მისი შვილიშვილები. ძალიან დიდი მადლობა საინტერესო მოსაზრებებისთვის. ბატონო ირაკლი, მართლაც ვიცით, რომ ხელოვნური ინტელექტი მართლაც დღის წესრიგში დგას თქვენს შემთხვევაშიც, ასევე რომ მოხდეს დაჩქარება პროგრესისა, მდგრადი განვითარების მიღწევის მიზნებისთვის და გაეროს დონეზე და თუ შეიძლება ისაუბროთ 5 წუთის განმავლობაში საერთაშორისო ორგანიზაციები როგორ ერთვებიან ამ დღის წესრიგში. ძალიან დიდი მადლობა. პირველ რიგში მსურს მოგახსენოთ, რაოდენ აფრთოვანებული ვარ, რომ ჩემს მშობლიურ ქალაქში საუბარი მიმდინარეობს ხელოვნურ ინტელექტზე, ასევე მინისტრის მოადგილემაც განაცხადა, რაოდენ დიდი ინტერესი არსებობს ხელოვნურ ინტელექტში, რათა მოხდეს საქართველოს კეთილდღეობა, უფრო აყვავება და გახდეს ერთგვარი ჰაბი და ცენტრი საქართველოს ამ მიმართულებით ვინაიდან ამ ეტაპზე ჩვენ გვყავს ქვეყნები, სადაც რომლებიც იმუშავებენ ეროვნულ სტრატეგიებს, რომლებიც ახდენენ ინვესტირებას სხვადასხვა დარგში და მე მოხარული ვარ, რომ საქართველოს ხდება ნაწილი აი ამ დიდი მოძრაობისა, სადაც ამ ადგილი აქვს დაჩქარებულ პროგრესს. ამიტომ ძალიან დიდი მადლობა მოწვევისთვის და მოხარული ვიქნები, რომ რაღაც დახმარება გავწიო ამ მიმართულებით და ასევე დაარსდეს მაგალითად ხელოვნური ინტელექტის საბჭოები, ან ასევე სხვა სახელმწიფო პროგრამები საქართველოში. დავუბრუნდებით გაეროში ჩვენ დავიწყეთ დისკუსიები ხელოვნური ინტელექტის შესახებ ჯერ კიდევ 2014 წელს, სადაც მე მქონდა პატივი, რომ თავმჯდომარეობა გამეწია პანელისთვის და ადრეულ ეტაპზე მოხდა დღის წესრიგის გაცნობა და ფაქტობრივად ის პროგრესი, რაც არსებობს გაეროში, ახალი გენერალური მდივნო ანტონიო გუტერეში, რომელმაც განაკეთა პირველივე განაცხადება, რომ ხელოვნური ინტელექტს გააჩნია მის პოტენციალი, რომ ხარი დაუჭიროს მდგრადი განვითარების მიზნების მიღწევას. ეს არ იყო მხოლოდ სიტყვები, ეს გახლავთ ქმედებებიც აგრეთვე, რაც მომავალში შესრულდება და ფაქტობრივად ჩვენ შევქმნით ხელოვნური ინტელექტის სამიტი და პირველი პარტნიორი ამ სამიტზე ჯერ კიდევ 2017 წელს, როცა ჩვენ დავიწყეთ ეს მიდგომა, როცა ამ პერიოდში დავიწყეთ იმაზე ფიქრი, როგორ შეეძლო ხელოვნური ინტელექტს მხარი დაეჭირა გაეროს მდგრადი განვითარების მიზნების მიღწევაში და ეს გახლავთ 17-ის საერთოდ ამბიციური გეგმა. საკურველია ხელოვნური ინტელექტი ვერ გადაჭრის ყველა პრობლემას, მაგრამ საკურველია დიდი წვლილი შეტანა შეუძლია მთელი რიგი საკითხების მოგვარებაში, მაშინ როცა საუბარია სუფთა წყალზე, ასევე კლიმატურ ცვლილებებთან გამკლავებაზე და საკურველია ერთგვარი გამოწვევები არსებობს, რომელიც გამოწვეულია აპოკალური ცვლილებები, რომელიც გამოწვეულია კლიმატის ცვლილების გამო, ასევე ახალი ტექნოლოგიის განვითარებაა, მაგალითად ბლოკჩეინი ან ბიოტეკი. ჩვენი დღის წესრიგი გახლავთ შემდეგი და გაჟღერდა
რა აპლიკაციებით შეიძლებოდა მხარი დაჭერილიყო გაეროს ზრდის განვითარების მიღწევას, როგორ უნდა აღუძრათ კერძო სექტორი, აკადემიური წევრები და მთავრობის წარმომადგენლები, რომ აღიძრან შექმნან პროექტის პროგრამა და ასევე გვესაუბრა რა გამოწვევები გვაქვს და ასევე როგორ უნდა შევამციროთ გამოწვევები და საფრთხეები. აქ ჩართული იყო გაეროს სხვადასხვა უწყებები და ახლა უკვე 2019 წელს უმეტესობა გაეროს უწყებებმა უკვე მოახდინეს იდენტიფიცირება ციფრული მრჩეველი, ასევე სხვა დამაჩქარებლები არსებობს და საშუალო ჩვენ ასევე მუშაობთ სხვა ცენტრებთან 2017 წელს ჩამოყალიბდა ცენტრი და ფაქტობრივად ხელოვნური ინტელექტი მართლა ძალიან დიდი ასპექტი გახლავთ, რომელიც სხვადასხვა კომპონენტებისგან შედგება. ჩვენ მუშაობთ საკითხებზე, რომელიც უკავშირდება დანაშაულის პრევენციას, კანონის უზენაესობას, სამართლოს სისტემას, ადამიანის უფლებების დაცვას და ასე შემდეგ. სხვადასხვა კონცეფციებზე მუშაობთ ჩვენი თანამშრომლობის ფარგლებში. ასევე რაც მთავარი გახლავთ, გაეროს მიდგომა მთავარ ყურადღებას ამახვილებს, როგორ უნდა მივიღოთ მაქსიმალური სერგები ტექნოლოგიური პროგრესისგან და წინსვლისგან, ასევე მაგალითად ციფრული მოწყობილობა, რომელიც შეიძლება საფრთხე შეუქმნას ამა თუ იმ მაგალითად მოსახლეობას, ასევე ციფრული რევოლუცია, როგორ უნდა მივიღოთ სარგებელი აი ამ თანამედროვე ტექნოლოგიებისგან და ასევე მოხდეს მინიმიზება იმ რისკებისა, რომელიც შეიძლება დაკავშირებული იყოს ტექნოლოგიურ პროგრესთან. დიდი მადლობა ბატონო ირაკლი. მაშინ როცა საუბარია Microsoft-ზე, ფაქტობრივად მთავარი ასპექტი გახლავთ რევოლუციური მიდგომის განვითარება. ასევე ვისაუბროთ ახლა ზეგავლენა ადამიანებზე, ზეგავლენა მსოფლიოზე. ეს არის ყოველთვის დისკუსიის საგანი. ჩვენ PwC-ში აღვნიშნეთ გეგმები 2030 წლისთვის და ასევე ხელოვნური ინტელექტის გამო ძალიან ბევრი სამუშაო ადგილის არსებობა კითხვის ნიშნის ქვეშ რჩება და ამიტომ უნდა მოხდეს რამე მაგალითად საფრთხეს უქმნის ეს ადამიანების დასაქმების დონესაც. ამიტომ როგორ უნდა მოხდეს ადაპტაცია საგანმანათლებლო სისტემის სწორად, ასევე ყურადღება გავამახვილოთ მთელი სიცოცხლის მანძილზე სწავლებებზე, ასევე ყურადღება უნდა გავამახვილოთ იმაზე, რომ სამუშაოები კი არ დაიკარგოს, ასევე არამედ პირიქით სამუშაო შეიქმნას და როგორ ფიქრობთ, სამუშაო ძალას რამე საფრთხე ხომ არ ადგენს ხელოვნური ინტელექტის განვითარების გამო. მოგესალმებით, ჩემთვის დიდი პატივია აქ ვიმყოფებოდე. მართლა ძალიან მნიშვნელოვანი კითხვა წამოჭერით და ძალიან ხშირად განიხილება ეს საკითხი მთავრობასთან და მე როცა ჩვენ ვემზადებოდით აი ამ პანელისთვის, ჩვენ ვისაუბრეთ რა რისკი შეიძლება წამოჭრილიყო, ალგორითმი შევიმუშავეთ და რაც გავაკეთეთ გახლავთ, ჩვენ გავაკეთეთ სკანირება სხვადასხვა ფოტოების და ჩვენ გავცნელით მოდელი, რომ მომხდარიყო იმიტირება და ეს ტექნიკა მართლაც რთული გახლავთ და საბოლოო შედეგი მართლაც გასაოცარი იყო. ის ნახატი, რომელიც ამ სისტემამ დახატა, წარმოდგენილი იყო ტოპ ექსპერტებისგან, თანამედროვე და კლასიკურ ხელოვნების წარმომადგენლების და ექსპერტები და ფაქტობრივად დაიბნენ ეს ექსპერტები ვერ დაუკავშირეს ვერცეთ ერას და ფაქტობრივად როცა გაიგეს რომ მათ ხელოვნური ინტელექტის ალგორითმი შექმნა ეს ისინი გაოცებას ვერ მალავდნენ. ფაქტობრივად ამ შემთხვევაში საბოლოო ჯამში მაინც ადამიანის წვლილი აუცილებელი გახდათ. ჩვენ ფაქტობრივად მოვახდინეთ ინფუზია შერწყმა ტექნიკისა და ფიქრობ რომ ეს არის ის რაც ხვადელობაში უნდა მივიღოთ ყოველთვის. მიუხედავად ამისა, ცვლილება გარდაუვალი გახლავთ და ეს ხდება ყველა ინდუსტრიული რევოლუციის დროს. მდგომარეობა იცვლება და ფაქტობრივად ადამიანებს ჭირდებათ თქვარი დრო, რომ მოახდინონ ადაპტაცია ახალ ტექნოლოგიასთან, მაგრამ მეორე მხრივ ადამიანური კავშირი ყოველთვის აუცილებელი გახლავთ. ამ შემთხვევაში ხელოვნური ინტელექტი კი არ ჩაგვანაცვლებს, არამედ შეგვავსებს. ხელოვნური ინტელექტი გაგვაძლიერებს და დაგვეხმარება, რომ უფრო მეტი მივაღწიოთ. დაგვეხმარება, რომ მოახდინოთ რუტინული ამოცანების დელეგირება, რომელიც ამ შემთხვევაში ყურადღებას ვამახვილებთ პროდუქტიულობაზე. საბოლოო ჯამში
პროდუქტიულობა და კრეატიულობა ფაქტობრივად ჩვენი თვისება გახდება და ეს არის ის, რასაც ვერ ჩაგვანაცვლებს, რაში ვერ ჩაგვანაცვლებს მოწყობილობა. სწორედ ამით მეორე მხრივ Microsoft-ი Microsoft-ს გჯერა რომ ჩვენ შეგვიძლია ჩავთოთ ყველა. ჩვენ უნდა დავწმუნდეთ რომ ხელოვნური ინტელექტი არის დემოკრატიზირებული და მიუხედავად ნებისმიერ ქვეყნისა და ასევე მიუხედავად იმისა იქნება ეს კომერციული თუ საჯარო სექტორი, ხელოვნური ინტელექტი შეძლებს დახმარებას დაეხმაროს ნებისმიერ პიროვნებას, რომელიც ამა თუ იმ დარგში მოღვაწეობს. სწორედ ამიტომ ჩვენ მოხდა სტარტაპ ღონისძიების აღნიშვნა და ფაქტობრივად მართლაც საინტერესოა იმის ხილვა ტექნოლოგიას რა შეუძლია, ასევე რა იდეები მოდის, რა ბიზნეს იდეები ჟღერდება. სწორედ ამიტომ ჩვენ ამისკენ უნდა ვისწრაფოთ და მთავარი საფუძველი გახლავთ ის, რომ ჩვენ უნდა გავხადოთ ეს გამჭვირვალე და ჩვენ უნდა დავარეგულიროთ ეს ყველაფერი სათანადოდ. ძალიან დიდი მადლობა, მარკო. და ასევე სადღაც ყვავილს მიღმა ვხედავ ქალბატონ ნინოს. იმისთვის რომ მოვამზადოთ საზოგადოება მომავალისთვის, რომ მომავალში ეს ნაბიჯი გადადგას, ასევე ახალი სამუშაო ადგილები შეიქმნება, რომელიც იქნება უფრო ორიენტირებული კრეატიულობაზე. უმაღლესი განათლებას რა როლი შეტანა შეუძლია იმ კუთხით, რომ დაკმაყოფილდეს საზოგადოების მოთხოვნები და საზოგადოებაც იყოს მზად ამ ყველაფრისთვის. მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა მოწვევისთვის და ჩემთვის დიდი პატივია რომ ვარ პანელის წარმომადგენელი. დავიწყოთ იმ იდეით, რომ ხელოვნური ინტელექტი სრულიად გარდაქმნის საზოგადოებას და ეკონომიკას, სადაც ჩვენ ცხოვრობთ, სადაც ჩვენ მოღვაწეობთ, ჩვენს ყოველდღიურ ცხოვრებას. ხელოვნურ ინტელექტს გააჩნია ეს ტრანსფორმაციის ძალა, რომ გააძლიეროს პროდუქტიულობა სხვადასხვა ინდუსტრიაში, მსოფლიოში და ვინაიდან ეს ასევე ძალიან სასარგებლო ადამიანისთვის, სასარგებლის მომტანი, ასევე ის მას ახლავს გარკვეული რისკები და გამოწვევები და სწორედ ამიტომ უნდა განვიხილოთ თუნდაც უმაღლეს განათლების დაწესებულებებში და ეს არის ის თემა, რომელიც დისკუსიის საგანი უნდა გახლდეთ. ასე მე მომწონს ის ფაქტი, რომ 2017 წელს კანადამ პირველად გააჟღერა პირველი ეროვნული სტრატეგია და ფაქტობრივად საქართველოს გახლდათ ნაწილი აი ამ პროცესის, ვინაიდან ეს ძალიან მნიშვნელოვანია ყველა ქვეყნისთვის, რომ კონდეს ნათელი ხედვა თუ რა სარგებლის მოტანა შეუძლია ხელოვნური ინტელექტს მათი ინდუსტრიისთვის, მაგალითად უნივერსიტეტებს ან უმაღლესი განათლებით დაწესებულებებს, რა წვლილი შეტანა შეუძლიათ ამ პროცესში. მე მჯერა, რომ ეს ეროვნული სტრატეგიები განსხვავდება ერთმანეთისგან და მე დარწმუნებული ვარ, რომ ასევე იქნება მთავარი განზომილებები, რომლებიც უნდა იყოს ერთი და იგივე ყველა სტრატეგიაში. ასევე მე ვფიქრობ, რომ უმაღლესი განათლებით დაწესებულებები და ზოგადად საგანმანათლებლო დარგს შეუძლია წვლილი შეიტანოს აი ამ განზომილებებში და ეს განზომილებები გახლავთ კვლევა, სამუშაოს ჩანაცვლების, განაწილების საკითხი, ასევე სამუშაო ძალა და ჩვენ უნდა ვიფიქროთ ამ საკითხებზე და უნივერსიტეტები გახლავთ სწორედ ის ორგანიზაციები, რომელმაც უნდა იფიქრონ ამ საკითხებზე. ეს არის ერთხელი პროგნოზირება, რომ 2030 წლისთვის 800 მილიონზე მეტი სამუშაო შეიძლება ჩანაცვლდეს, ასევე ჩვენ მე ვსაუბრობ უნივერსიტეტების პერსპექტივით არის გაკეთება შეგვიძლია. ჩვენ უნდა დავაკვირდეთ სიცოცხლის მთელი სიცოცხლის განმავლობაში სწავლებაზე და ასევე რა ინსტრუმენტებია საჭირო ამ პროცესში ჩართულობისთვის. ერთ-ერთი საკითხი ასევე, რომელიც იყო განხილული ეროვნული მოხსენიებული ეროვნულ სტრატეგიაში, ეს გახლავთ რაღაც კანონები და რეგლამენტები, მაგალითად მონაცემთა კონფიდენციალურობის შესახებ, ასევე ეს გახლავთ ღია ეკოსისტემა, ვინაიდან ჩვენ ვნახეთ სხვადასხვა ეკოსისტემა, რომელიც მხარს უჭერს კვლევებს და ასევე ხელოვნური ინტელექტის გამოყენებას ინდუსტრიაში. თუ ჩვენ ვიქნებით ღია და თუ ჩვენ გავუზიარებთ გამოცდილებას ერთმანეთს, ასევე ქვეყნები გაუზიარებენ ერთმანეთს საუკეთესო პრაქტიკას, ეს ორივე მხარეს საუკეთესო შედეგებს მოუტანს.
და ასევე ბოლოს გავაჟღერებ, რაც არანაკლებ მნიშვნელოვანი გახლავთ, ის ფაქტი, რომ ავირჩიოთ ყველაზე მნიშვნელოვანი სტრატეგიული ინდუსტრიები ქვეყნებში და დავიწყოთ ინვესტირება ამ სფეროებში. ეს გახლავთ ის შემთხვევა, როდესაც მაგალითად ინდოეთმა რაც გააკეთა, მათ აირჩიეს ყველაზე სტრატეგიულად მნიშვნელოვანი ინდუსტრია, ეს იყო სოფლის მეურნეობა და მათ დაიწყეს ინვესტირება ხელოვნურ ინტელექტში, ხელოვნური ინტელექტის გამოყენებაზე ფიქრი სოფლის მეურნეობაში და ეს მართლაც წარმატებული იყო. ასევე დიდი მხარდამჭერი ამ სტრატეგიის, ეროვნული სტრატეგიისა გახლავთ ის, რომ საქართველოს გახლავთ მხარდამჭერი და მნიშვნელოვანი გახლავთ, რომ იმის აღნიშნავს საქართველოს განათლების მინისტრს აქვს ახალი ინიციატივა, რომ მოხდეს ინტეგრაცია ხელოვნური განათლების გამოყენებისა საგანმანათლებლო პროცესში, იქნება ეს სკოლებში თუ უნივერსიტეტებში და მე Microsoft-ი მხარს უჭერს ამ ინიციატივას და ეს მართლა ძალიან კარგი დასაწყისია. თუმცა ჩვენ წინ უნდა წავიწიოთ და ვფიქრობ ეს დისკუსიას დაგვეხმარება, რომ უფრო ნათელი ხედვა შევიქმნათ იმასთან დაკავშირებით თუ საით მივდივართ და რის გაკეთებას ვაპირებთ. დიდი მადლობა ნინო. ფაქტობრივად ძალიან ბევრი რამ მოვისმინეთ, მრავალგანზომილებიან თემასთან დაკავშირებით და ასევე მე შემიძლია აღვნიშნო, რომ აუცილებელი გახლავთ თანამშრომლობა მთავრობებს შორის, კერძო სექტორს შორის, საგანმანათლებლო დაწესებულებებს შორის და საზოგადოებას შორის, ასევე კერძო სექტორის მხარდაჭერაც თქვენ კერძო სექტორში მოღვაწეობდით და ახლა მთავრობაში გადახვედით და თქვენ როგორ ფიქრობთ, როგორია თქვენი მოსაზრება, რომ რა უნდა გაკეთდეს იმისთვის, რომ ხარი დაეჭიროს არა მარტო ნდობის გაღრმავებას, არამედ თანამშრომლობის უზრუნველყოფა როგორ უნდა მოხდეს. ძალიან დიდი მადლობა. ფაქტობრივად მიზეზი გახლავთ ის, რომ ჩვენ უნდა მოვახდინოთ სტიმულირება თანამშრომლობამ. მიჩვეული ვართ რაღაც მიმართულებას, რაღაც ცხოვრების ტემპს, მაგრამ აუცილებელი გახლავთ ცვლილებებისკენ სწრაფვაც. მაგალითად რაღაც პანიკები იყო ხოლმე, რომ მაგალითად მოწყობილობები ჩაანაცვლებს ადამიანებს, ჯერ კიდევ 60-იან წლებში რაღაც შეიქმნა რობოტები და რაღაც ერთგვარი შიშები და პანიკა იყო და ამ შემთხვევაში ასევე იწერებოდა მთელი რიგი სტატიები და ახლა უკვე ადამიანები უკვე დავფრინავთ რაღაც სხვადასხვა ისეთ რაღაცებს ვაკეთებთ, რაც 50 წლის წინ შეიძლება სასაცილოც კი ყოფილიყო, მაგრამ ჩვენც გვაქვს ძალიან კარგი მაგალითები კერძო და საჯარო თანამშრომლობისა, რომლის მეშვეობითაც მიიღწევა საუკეთესო შედეგი და ამ შემთხვევაში სტიმული და მთავარი მამოძრავებელი ძალა გახლავთ კომუნიკაცია. ჩემმა კოლეგამაც, რომელიც გაეროს ორგანიზაციის წარმომადგენელი გახლავთ, აღნიშნა, რომ ეს არის გაეროს ორგანიზაცია, რომელსაც გააჩნია თავისი მანდატი და მას შეხება აქვს მრავალფეროვან კულტურასთან, არაერთ ქვეყანასთან და ჩვენ მნიშვნელოვანი გახლავთ ხაზი გავუსვათ, რომ გვჭირდება ვიყოთ უფრო ეფექტიანები და ეფექტურები. ჩვენ გვაქვს უზარმაზარი მონაცემები, ძალიან დიდი მონაცემები, რომლის გაანალიზებაც ხდება, მაგალითად Google-ი გაანალიზებს სადღაც 35 მილიონ მოთხოვნას და რაღაც უზარმაზარ ციფრებთან გვაქვს საუბარი. ასევე არსებობს მთელი რიგი მიდგომები და კიდევ ერთხელ ეს არის მოტივაცია იმისა, რომ გქონდეს ნათელი კომუნიკაცია და ყველას უნდა ესმოდეს, რომ ჩვენ გვჭირდება უფრო პროდუქტიული, უფრო ეთიკურიც მიდგომებიც. შეიძლება რასაკვირველია თან ახლდეს ამ პროგრესს გამოწვევებიც და მაგრამ ისტორიულად გამოწვევები ყოველთვის განუყოფელი ნაწილი იყო ხოლმე პროგრესის, მაგრამ ჩვენ გვაქვს ცოდნა, ჩვენ უნდა მოვახდინოთ ორგანიზება საკუთარი თავის და უფრო პროდუქტულად გამოვიყენოთ ის ინსტრუმენტები, რომელიც არის აკუმულირებულ მონაცემებში, ის ინსტრუმენტები, რომელიც უკვე ხელმისაწვდომია და ამიტომ უნდა ვიყოთ უფრო თანამშრომლობაზე ორიენტირებული.
მაგალითად სხვადასხვა სტიმული, მაგალითად მთავრობამ მოახდინოს სტიმულირება ინვესტიციებისა, როგორც ასევე საჯარო და კერძო პარტნიორობის ხელშეწყობა. ანუ იგივე მიდგომა არსებობს სომხეთშიც, ანუ თუ ხდება სტიმულირება ხელოვნური ინტელექტის ინტეგრაციისა. მეც დავეთანხმები იმ მოსაზრებებს, რომელიც ჩემმა კოლეგებმა გააჟღერეს სომხეთში, ჩვენც ვაფასებთ კერძო საჯარო თანამშრომლობას, ასევე ხელოვნური ინტელექტის გამოყენებას ეკონომიკაში. უბრალოდ რომ გაგიზიაროთ ჩვენი მოსაზრება, ჩვენ ჩამოვაყალიბეთ საკონსულტაციო პლატფორმა კერძო სექტორთან, სადაც ჩვენ ხვდებით რეგულარულად და განვიხილავთ სხვადასხვა თემას და ეს გახლავთ მაღალი ტექნოლოგიის ინდუსტრია გახლავთ ერთ-ერთი სფერო, მათ შორის ხელოვნური ინტელექტი და ეს მართლაც დამხმარე გახლავთ იმისთვის, რომ რეგულარულად შევხვდეთ ერთმანეთს და მუდმივი კავშირი გქონდეს კერძო სექტორთან და მათაც მიიღონ ინფორმაცია მიმდინარე მოვლენების შესახებ და ასევე მეორე მხრივ ჩვენც მოვისმინოთ მათი ის გამოწვევები, რომელსაც ისინი აწყდებიან. რაც შეეხება სტიმულირებას, რასაკვირველია, როცა აფინანსებ მნიშვნელოვანი გახლავთ, როგორ ხდება არსებული რესურსების გამოყენება და ასევე მნიშვნელოვანი გახლავთ ის, რომ გვახსოვდეს ორი რამ, უნდა დავწმუნდეთ, რომ ჩვენ გვყავს კარგად განვითარებული ნიჭი, ასევე ჩვენ გვყავს სამუშაო ძალა, შესაბამისი, რომლებიც შეესაბამებიან ბაზრის მოთხოვნებს და ჩვენ უნდა დავეხმაროთ კერძო სექტორს აგრეთვე, რომ გაყიდონ თავიანთი პროდუქტი, შემოვიდნენ გლობალურ ბაზარზე, გაყიდონ თავიანთი იდეები და იპოვონ, მოიძიონ დაფინანსებაც, რათა საბოლოო ჯამში განახორციელონ თავიანთი იდეები. ეს თუ ვფიქრობ, რომ ეს ძალიან მარტივი ხდება, ამ შემთხვევაში თუ ვფიქრობ, რომ ყველაფერი მარტივია, მზად უნდა იყო, რომ მიაწოდო შენი პროდუქტი მოსახლე ადამიანებს და ამ შემთხვევაში იქნება ეს არგების მომტანი შენთვისაც. ნინომაც განაცხადა ადაპტაცია, რომელიც აუცილებელი გახლავთ, ეს არის ერთგვარი საფუძველი ცვლილებებისა და ასევე საუბრები, რომელიც მიმდინარეობს მთავრობასთან. შეუძლია თუ არა მთავრობებს, რომ დაჩქარდეს ის მიზნების მიღწევა, რომელიც არის დასახული. რაღაც ხომ არ უნდა დაჩქარდეს მაგალითად პოლიტიკის მიღება, რათა საზოგადოება არ ჩამორჩეს მაღალ ტექნოლოგიურ რევოლუციას. მეც მსურს დაუბრუნდე ნინოს კომენტარს, რასაკვირველია. ეს არის ის ინტელექტი, რომელიც გვაქვს, ხელოვნური ინტელექტი უფრო და უფრო ხშირად საუბრობთ ხოლმე და ეს არის ფაქტობრივად გაზრდილი ინტელექტი, რომელიც ფაქტობრივად რაც გვაძლიერებს და ეს ძალიან მნიშვნელოვანი გახლავთ. ჩვენ გვაქვს ეკონომიკური პოლიტიკები, რომლებიც ძალიან მნიშვნელოვანი გახლავთ და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ამოცანა, რომ განვანათლოთ ადამიანები და ესმოდეთ მათ, რა არის კარგი პრაქტიკა და ძალიან რთულია, რომ ფეხი აუწყო ამ ცვლილებებს, რადგან ვერ გაუსწრებთ წინ მაღალ ტექნოლოგიურ რევოლუციას. ადრე რევოლუციების გაძღოლა შეიძლება ეკონომიკური პოლიტიკებით, მაგალითად საგზაო თუ სარკინიგზო ქსელების შექმნით, მაგრამ ახლა უკვე ტექნოლოგიური რევოლუცია მოდის ბიზნესიდან, Microsoft-ისგან და მისი მსგავსი კომპანიებისგან, და რასაც ჩვენ ვაკეთებთ უნგრეთში, ჩვენ გვაქვს ასევე უნიკალური მახასიათებელი, რომ ჩვენ გვაქვს ერთიანი ინფორმაციის მართვის სისტემა პროფესიული განათლებისთვის, უნივერსიტეტებისთვის და ამ შემთხვევაში აი ამ თვალსაზრისით ჩვენ შეგვიძლია დავაკავშიროთ დიდი მონაცემთა ბაზა, ყველა საგანმანათლებლო მონაცემებს და ეს ინფორმაცია შეგვიძლია დავაკავშიროთ საგადასახადო ინფორმაციას და ამქედან ჩვენ ვიცით, რომ რა ტიპის ტრეინინგი, რა ტიპის კურიკულუმი არის საჭირო ბაზრის მოთამაშეებისთვის. მაგალითად, შიდა კომპანიის ტრეინინგები, როცა ჩვენ არ ვართ დაინტერესებული დეტალებში, სანამ არ დავინახავთ, რომ რამე ხდება. თუ ტრეინინგი არის სასარგებლო, ჩვენ შეგვიძლია გავზომოთ ეს ინფორმაცია. ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ მაგალითად ხელფასები იზრდება თუ არა ამა თუ იმ თანამდებობაზე, ასევე გვყავს სხვადასხვა რეფერენციული ჯგუფები და თუ ხედავთ მაგალითად
თუ მაგალითად პოზიციები იცვლება დასაქმებული ადამიანების. ეს არის ძალიან კარგი საშუალება, რომ მოხდეს მონიტორინგი, ტრეინინგის სხვადასხვა ვარიანტების, ასევე დავაფინანსოთ ის ტრეინინგები, რომლებიც მართლაც სასარგებლო გახდეს. დაფინანსეს ტრეინინგის პროგრამები და დავაფინანსოთ ის ადამიანები, რომლებიც მონაწილეობას იღებენ ამ პროგრამებში. სწორედ ასე მოქნილად შეგვიძლია მოვახდინოთ ადაპტაცია მაღალ ტექნოლოგიურ რევოლუციასთან. კი ბატონო, რაც უფრო მეტი ტრეინინგი იქნება, მით უფრო დაეჭირება მხარი იმას, რომ დასაქმებულებმა შეიძინონ სათანადო უნარ-ჩვევები. ჩვენ საუბრობთ ჯანდაცვის სისტემაზე, ასევე კლიმატურ ცვლილებებზე, სხვადასხვა დაავადებებზე, ასევე საუბრობთ, გასაგებია ეს ყველაფერი, ამ შემთხვევაში ზოგჯერ ხშირად გვსმენია ხოლმე ის რისკები, რომელიც შეიძლება თან ახლდეს ხელოვნურ ინტელექტს, მაგალითად დისკრიმინაციას, ასევე მიკერძოების გაზრდა და ასე შემდეგ, ასევე უსაფრთხოებასთან და კონფიდენციალურობასთან დაკავშირებული საკითხები. თუ შეიძლება ისაუბროთ, თუ რა საქმიანობას ეწევით ამ მიმართულებით. ძალიან დიდი მადლობა კითხვისთვის. რასაკვირველია, ხელოვნურ ინტელექტს გააჩნია უზარმაზარი შესაძლებლობა და პოტენციალი, რომ დაგვეხმაროს ვიცხოვროთ უფრო ჯანსაღი ცხოვრებით და უფრო ვიცხოვროთ უფრო კეთილდღეობით და რასაკვირველია ასევე შეიძლება ამ ყველაფერს თან ახლდეს უფრო გრძელვადიანი საფრთხე, მაგრამ დაუყოვნებლივი საფრთხე, რასაც ახლა ხედავთ, გარდა იმისა, რომ შეიძლება რაღაც სამუშაო ჩანაცვლება მოხდეს, ასევე ჩვენ მოვისმინეთ მთელი სიცოცხლის განმავლობაში სწავლებაზე. ანუ ამ ეტაპზე ჩვენ გვაქვს რომ როგორ შეიძლება იქნეს გამოყენებული ეს ტექნოლოგია ბოროტი მიზნებისთვის, მაგალითად დანაშაულისთვის და ტერორიზმისთვის. ჩვენ სამი კატეგორია დავყავით. ჩვენ ვსაუბრობთ ციფრულ დანაშაულზე. ახლა გვაქვს კიბერდანაშაული, რომელიც მართლაც ყველას დღის წესრიგშია, მაგრამ როცა საუბარია კიბერდანაშაულზე და კიბერდანაშაულობაზე ხელოვნური ინტელექტის სფეროში, ჩვენ ამ შემთხვევაში გვყავს ის პროგრამები, რომლებიც არასდროს არ იღლება, ასევე ჩვენ გვაქვს ის მიდგომები, რომ წვდომა გქონდეს სისტემასთან. მეორე კატეგორია დანაშაულისა გახლავთ ფიზიკური დანაშაული. ჩვენ საუბრობთ კომბინაციაზე ხელოვნური ინტელექტი და რობოტიკა, ან მაგალითად დრონები, ან კომბინაცია დრონისა და ხელოვნური ინტელექტის, ასევე ასე სხვადასხვა ასაფეთქებლებისა და ფაქტობრივად ეს ყველაფერი მართლაც სახიფათო ხდება. წარმოიდგინეთ დრონი სახის-ამოცნობის ტექნოლოგიით, რომ დავალებული აქვს რომ სამიზნე მოკლას და ასე შემდეგ. და ფაქტობრივად ეს არის ის საფრთხე, რასაც ჩვენ ძალიან სერიოზულად მოვიაზრებთ და მესამე გახლავთ პოლიტიკური დანაშაული. ხელოვნური ინტელექტი შეიძლება გამოყენებული იქნეს პოლიტიკური პროცესების მანიპულაციისთვის. არსებობს სხვადასხვა საკითხები, რომელიც უნდა იქნეს განხილული, მაგალითად ფეიქ ახალი ამბები, გაყალბებული ახალი ამბები, ასევე მანიპულირება ხელოვნური ინტელექტის ვიდეოს მეშვეობით და ასევე ხმით, რომ მაგალითად დავადგინოთ ასევე დეტექციის ტექნოლოგიები, აღმოჩენის ტექნოლოგია. ეს მართლა ძალიან რთული საკითხები გახლავთ, მაგალითად ჩვენი შეზღუდული რესურსებით და ის შესაძლებლობები, რაც გვაქვს, ძალიან მარტივი გახლავთ თქვენი ვიდეო შექმნათ, როგორც რომ აკარგოთ თქვენი სახით, თქვენი ხმით. და ფაქტობრივად თქვენ იქნებით გმირი საქართველოში, მაგრამ თქვენ შეიძლება არ იყოთ გმირი, ხო? მაგრამ ანუ მიხვდით ხო, ყველაფრის გადაკეთება შეიძლება. ანუ ჩვენ ვქმნით პლატფორმას ინტერპოლთან ერთად და ჩვენ ვიწვევთ სამართალდამცავ უწყებებს მთელს მსოფლიოდან, ვუზიარებთ მათ გამოცდილებას და ვიწყებთ კონკრეტულ პროგრამებს, როგორ უნდა დავადგინოთ ასეთი საშიში სიტუაციები და როგორ უნდა იქნეს მინიმუმამდე დაყვანილი ხელოვნური ინტელექტის ბოროტი მიზნებისთვის გამოყენება. კიდევ ერთი საკითხი, რაც სურს დავამატო გახლავთ ის, რომ მაგალითად როგორ გამოიყენებენ სამართალდამცავი უწყებები ხელოვნურ ინტელექტს და მნიშვნელოვანი გახლავთ, რომ აუცილებელი იქნეს გათვალისწინებული მათი როლიც, რასაკვირველია ჩვენ არ გვსურს, რომ თვალყურის სისტემები, მიყურადების სისტემები თუ სხვა რამე რაღაც უარყოფით ჭრილში იყოს გამოყენებული, ასე რომ მათი როლიც, სამართალდამცავი უწყებების როლიც ძალიან მნიშვნელოვანი გახლავთ.
ძალიან დიდი მადლობა იმაზე, რომ გაამახვილეთ ყურადღება, როგორ შეიძლება ხელოვნური ინტელექტი იმ რისკის მინიმუმამდე დაყვანა, რომელიც უკავშირდება ხელოვნური ინტელექტის ბროტი მიზნებისთვის გამოყენებას. თქვენ რა სიტყოდით, თქვენ იმ საკითხებთან დაკავშირებით, რომელიც წინა მოხსენებელმა აღნიშნა. ხელოვნური ინტელექტი შეიძლება იყოს გამოყენებული ისე, რომ მან შეიძლება გამოიწვიოს ზიანი, ან შეიძლება პირიქით ზიანი შეამციროს. მაგალითად, ბელგიაში ჩვენს პარტნიორებთან ერთად ჩვენ შევძელით, რომ დაგვედგინა ყველა ის მცდელობა, რომელიც უკავშირდებოდა გადასახადების თავიდან არიდებას და ფაქტობრივად ამ შემთხვევაში 1 მილიარდზე მეტი ევროს თანხის დაზოგვა მოხდა. ამ შემთხვევაში ხელოვნურ ინტელექტს გააჩნია კარგის და ცუდის კეთების უნარის და მთავარია შენ როგორ გამოიყენებ მას. ჩემ პირადი გამოცდილებიდან აღნიშნავდი, რომ ჩვენ გვაქვს სხვადასხვა პროექტი განხორციელებული ხელოვნური ინტელექტის მიმართულებით და სანამ დავიწყებ რაიმე პროექტს, მე უნდა შევხვდე კომიტეტს, რომელიც არის შიდა ორგანო Microsoft-ში, რომელიც შედგება მარეგულირებლებისგან, აუდიტორებისგან და იურისტებისგან და მათ უნდა დაადასტურონ თითოეული პროექტი, რომელშიც მე უნდა ჩავერთო, არის თუ არა ის შესაბამისობაში და ის რამე ზიანს ხომ არ აყენებს ადამიანებს, რომლებიც მის გამოყენებას აპირებენ. მაგალითად, ესტონეთში ვახორციელებთ დიდ პროექტს და ჩვენ გსურს, რომ მოვახდინოთ პროგნოზირება თითოეული კვლევისა და ჩვენ ამ შემთხვევაში ავტომატურად აქ საუბარი არის სასამართლო სისტემის, სასამართლო მოსმენებზე და სანამ დავიწყებდი ამ პროექტში ჩართვას, მე მთელი რიგი სერიოზული კითხვარის შევსება მომიწია, რათა დარწმუნებული ვიყავით, რომ ამ პროექტს უარყოფითი გავლენის მოტანა არ შეეძლო ადამიანებზე. ასევე ჩვენ გვაქვს ციფრული დანაშაულის გუნდი, რომლებიც ადგენენ შესაძლო საფრთხეებს, რომელიც შეიძლება შეიქმნას ამა თუ იმ ვებგვერდზე და ჩვენ რეაგირებას ვახდენთ პროაქტიულად ამ საფრთხეებზე. და რა შეგვიძლია გავაკეთოთ? ჩვენ შეგვიძლია გამოვიყენოთ ხელოვნური ინტელექტი შესაძლო ან პოტენციური რისკების დადგენის მიმართულებით. მაგალითად, აზიაში მოღვაწე პირებმა შეიძლება რაღაც ახალი ბიზნესი წამოიწყონ ამერიკაში და ამ შემთხვევაში შეიძლება შეფერხდეს ის პროცესები, რომელიც უკავშირდება საბაჟო საქმიანობას მაგალითად. მაგალითად, როცა საუბარია ხელოვნურ ინტელექტზე, ხელოვნური ინტელექტი რასაკვირველია, ეს ეხება, რომ ადამიანები მოღოს თავიანთ უნარს იყენებენ სხვადასხვა პროგრამებში, ცოტა მართლა ძალიან რთულია, რომ თავარი აზრი გახლავთ ის, რომ პანიკაში არ ჩავარდეთ, ეს არის ახალი ტექნოლოგია და ყველაფერი უნდა იყოს გამოყენებული ადამიანების მიერ და მთავარი გახლავთ ის, როგორ გამოვიყენებთ ამ მოდელს. ამ შემთხვევაში ადამიანები ქმნიან ამ ყველაფერს და ადამიანების მიერ მოხდება მათი გამოყენება მომავალში. თქვენ წამოჭერით ეს კითხვა რა რეაქცია აქვს საზოგადოებას, მაგრამ ეს დამოკიდებულია იმაზე, თუ ჩვენ როგორ ჩამოვაყალიბებთ ინსტიტუციურ ჩარჩოს გლობალურ დონეზე, როგორ მოვახდენთ ხელოვნური ინტელექტის გამოყენების დარეგულირებას. სწორედ ამიტომ, მაგალითად 24 ქვეყანა მოქმედებენ, ოპერირებენ და თითოეულ მათგანს აქვს თავიანთი მოსაზრება და თავიანთი აზრი, როგორ უნდა იყოს გამოყენებული ხელოვნური ინტელექტი. მაგალითად, ევროკავშირშიც ჩარჩოს მიუხედავად არსებობს ევროკავშირის გაიდლაინები და ამ შემთხვევაში რისკი არსებობს ის, რომ შეიძლება ხელოვნური ინტელექტთან დაკავშირებული რეგულაციები და მხოლოდ ნაწილი იქნეს გამოყენებული და არა სრულად. სწორედ ამიტომ აუცილებელი გახლავთ უნივერსალური მიდგომა იქნეს გამოყენებული, ვიპოვოთ საერთო ენა, როგორ უნდა მოხდეს ხელოვნური ინტელექტის უსაფრთხოდ გამოყენება. ასევე ეს კულტურა როგორ უნდა იყოს გამოყენებული აგრეთვე, მაგალითად როგორ უნდა იყოს ჩვენი დღის წესრიგი და კურიკულუმი, მაგალითად მოვიწვიოთ მეცნიერები, უნდა გვესმოდეს ეთიკური გამოყენება, ასევე უნდა გავიაზროთ ხელოვნური ინტელექტის გამოყენების გარდაუვალი შედეგები. აი პირადად თქვენ რა დღის წესრიგი გაქვთ? გეთანხმებით, რომ ძალიან ბევრი მოსაზრება არსებობს იმასთან დაკავშირებით ხელოვნური ინტელექტი კარგია თუ ცუდი, რამდენად
უპირატესობა აქვს თუ დადებითი აქვს უფრო მეტი თუ უარყოფითი, მაგრამ საბოლოო ჯამში ფაქტობრივად შეიძლება რაღაცა სწორად ვერ შევაფასოთ, ყველაფერი სწორად შეიძლება ვერ შეაფასოს, მაგრამ როგორ ვიყენებ ჩვენ ხელოვნური ინტელექტს საგანმანათლებლო პროცესში, მაგალითად ის, რომ უკვე არსებობს მისი გამოყენების პრეცედენტი საგანმანათლებლო სისტემაში, ის იწყება მაგალითად იმით, რომ რაღაც ადმინისტრაციული ფუნქციები ჩამოყალიბდეს, ასევე აკადემიური პროცედურების შესაქმნელად და ხელოვნური ინტელექტს შეუძლია მოახდინოს სხვადასხვა პროცედურების მონიტორინგი უნივერსიტეტში, ასევე მას შეუძლია საგანმანათლებლო ინსტრუმენტთან ნაკრები შესთავაზოს სტუდენტებს, მაგრამ ასევე მნიშვნელოვანი გახლავთ ის, რომ როცა საუბარი გახლავთ საკითხები, რომელიც უკავშირდება სამუშაო ადგილების ჩანაცვლებას და ასევე სამუშაო ძალის დაკარგვას, ამ შემთხვევაში ხელოვნური ინტელექტი აკეთებს ორ რამეს. პირველ რიგში გახლავთ ის, რომ სტუდენტზე ორიენტირებული მიდგომა სწავლებაში, უფრო მაღალი პერსონალიზაცია სისტემისა თავად არანაირი ანუ ორი სტუდენტი არ არსებობს სოფლიოში, რომელსაც ერთი და იგივე მოთხოვნა აქვს განათლების მიმართ, ან ერთი და იგივე სწავლების საჭიროებები აქვს. და ამ შემთხვევაში ხელოვნური ინტელექტი განათლების გამოცდილებას უნიკალურს ხდის სტუდენტისთვის და ძალიან მნიშვნელოვანი გახლავთ. მაგალითად, როცა საუბარია იმაზე, რომ ჩვენ გვჭირდება უნარიანი და გამოცდილი სამუშაო ძალა მომავალში, ამ შემთხვევაში კითხვა წამოიჭრება, როგორ უნდა მივაღწიოთ ამ მიზანს. ის მიდგომა რაც შეიძლება კონდეს უნივერსიტეტებს ან სკოლებს უკვე 100 წელი არის კი ის რელევანტური და შესაბამისი 21 საუკუნეში, მაშინ როცა საუბარია დიგიტალიზაციის ერაზე და ეპოქაზე. სწორედ ამიტომ სწორედ ამ მიმართულებით შეიძლება ყურადღება მიმართულებით შეიძლება იქნეს გამოყენებული ხელოვნური ინტელექტი, რომ ხელოვნური ინტელექტი შეუძლია პერსონალიზირებული მიდგომა და სტუდენტზე ორიენტირებული მიდგომა რომ გამოვიყენოთ. ასევე ინკლუზიური განათლება არის ის, რაც უმაღლესი განათლებით დაწესებულებებს ამ პრობლემის წინაშე ვაწყდებით. ინკლუზიურობა არის ერთ-ერთი პრობლემა. მაგალითად, მაღალი შემოსავლიანი ოჯახების შვილები უფრო კარგ განათლებას იღებენ, თუ შევადარებთ იმ ოჯახებს, რომელთაც დაბალი შემოსავალი აქვთ. სწორედ ამიტომ ხელოვნური განათლების ინტეგრირება თუ მოხდება საგანმანათლებლო სისტემაში, ეს საკითხიც იქნება დაბალანსებული. იმ ინიციატივის გამო, რომელიც სამინისტრომ გამოაცხადა ერთი თვის წინ, ეს ინიციატივა მართლაც შესანიშნავი და სარგებლის მომტანი იქნება. მე მაგალითად წარმოვადგენ ერთ უნივერსიტეტს, მაგრამ ყველა უნივერსიტეტის წარმომადგენელი დამეთანხმება, რომ ეს არის სწორი მიმართულება და სწორედ ამის მეშვეობით მივიღებთ საუკეთესო შედეგებს. მე მგონი ახლა უკვე დრო არის, რომ შევხედოთ აი ამ გამოკითხვის შედეგებს და ვნახოთ, რომ კენჭისყრა როგორი შედეგი დასრულდა. Zero votes, I think, by the looks of it. There we go. ნული ხმა არის? აი, გამოჩნდა უკვე შედეგები. კეთილი, ამ კითხვაზე პასუხი, რომელიც უკავშირდება რეგულაციებს და სტანდარტებს ხელოვნური ინტელექტის ეპოქაში, 91% ფიქრობს, რომ სრულიად ახალი მიდგომა არის საჭირო, 11% ფიქრობს, რომ ყველა ქვეყანამ ან რეგიონს უნდა გააჩნდეს საკუთარი რეგულაციები და სტანდარტები და 8% ფიქრობს, რომ არსებული საერთაშორისო რეგლამენტები და სტანდარტები არის საკმარისი. თუ შეიძლება 3 წუთი რო გამოვყოთ, თითო წუთით რო ვისაუბრობთ აი ამ შედეგებზე. ასევე აუდიტორიაში რო გაეცეს კითხვას პასუხი მშობლებისთვის, რომელი განათლება, რომელი პროფესია იქნება ყველაზე საჭირო. ამ შემთხვევაში ის კატეგორია, რომელიც ფიქრობს, რომ არსებული რეგულაციები და სტანდარტები სრულიად საკმარისია, შეგიძლიათ დამისახელოთ ერთ-ერთი რეგულაცია სტანდარტი, რომელიც თავშოთ მოგწონთ და ფიქრობთ, რომ ეს კმაყოფილია. გასაგებია, მოსაზრებები განსხვავდება ერთმანეთისგან, მაგრამ მე აღნიშნავდი, გავიმეორებდი იმას, რომ არ უნდა მოვახდინოთ პრევენცია უფრო მეტი პრინციპებისა, თუ გვინდა რომ ყველაფერი სწორად წარიმართოს. სწორედ ამიტომ ჩვენ უნდა დავაკვირდეთ ჩვენს აღქმა
ხმას, მაგალითად რობოტებთან მიმართებით რა აღქმა იყო თავდაპირველად და როგორი აღქმა ახლა. ჩვენ არ უნდა შეგვეშინდეს ახალი რეგულაციების, მაგალითად სოფლის მეურნეობა არის მთავარი სექტორი და დარგი, სადაც ხელოვნური ინტელექტი ძალიან კარგად მუშაობს და ძალიან კარგი წარმატებული მაგალითი მოიყვანა ქალბატონმა ნინომ ინდოეთის შემთხვევაში, რომ ხელოვნური ინტელექტი მართლაც ეფექტიანად გამოიყენება სოფლის მეურნეობის სფეროში. და ფაქტობრივად ჩვენ გვჭირდება ძალიან ნათელი მიდგომები ამ მიმართულებით და ვფიქრობ, რომ სრულიად ახალი ის ადამიანები, რომლებიც ვფიქრობენ, რომ სრულიად ახალი მიდგომა არის საჭირო, ახალი მიდგომა შედარებით ზომიერად უნდა განვითარდეს. ჩვენ ძალიან დიდი მოცულობის მონაცემების შეგროვება მოვახერხეთ, მაგრამ მეორე მხრივ ძალიან დიდი სიფრთხილით უნდა მოვეკიდოთ ამ ყველაფერს და სიჩქარე შეიძლება ესე რომ ვთქვათ, მთლად კარგი გამოსავალი არ იყოს. მაშინ რომ თუ მაგალითად 30 წლის უკან დაბრუნდებით, ფაქტობრივად აი მაგალითად 30 წლის მერე შეიძლება სრულიად ახალი საგნები გამოჩნდეს მაღალი ტექნოლოგიური რევოლუციების წყალობით. იგივე კითხვით თუ შეიძლება მოკლედ რომ უპასუხოთ, მე შევადარებ ხელოვნურ ინტელექტს. მე ვფიქრობ, რომ ეს არის ახალი ძალა. დგავს ბირთვულ ძალას, რომლის გამოყენებაც ხდება და ამიტომ როგორც ბირთვული იარაღი შეიძლება საშიში იყოს, ასევე შეიძლება იყოს საშიში ხელოვნური ინტელექტის გამოყენება. სწორედ ამიტომ რეგულაციები, რეგლამენტები და სტანდარტების შემოღება გახავთ უკიდურესად მნიშვნელოვანი. მაგალითად ტერორისტებსაც შეუძლია გამოიყენონ ხელოვნური ინტელექტის სხვადასხვა მიმართულებით. ხო, სწორედ ამიტომ უნდა გვესმოდეს არსებული საფრთხეები და უნდა უზრუნველყოთ, რომ ყველა ქვეყანა, ყველა ერი იყენებს ამ ძალაუფლებას სწორად და გამოიყენება მხოლოდ კარგი მიზნებისთვის და არა ბოროტი მიზნებისთვის. რაც შეეხება სამომავლო პროფესიებს, რა სიტყვოდით? ხელოვნური ინტელექტის ინჟინერი შეიძლება იყოს ერთ-ერთი სამომავლო პროფესია. მე B ვარიანტს მივცემდი ხმას, მაგრამ ეს არ არის წინააღმდეგობრივი პირველი და მესამე პასუხი. ანუ სრულიად ახალი მიდგომა საჭირო არის ყველა ქვეყანაში, ესეთ იქნებოდა ჩემი პასუხი. ვინაიდან ვფიქრობ, რომ უნდა იყოს ასევე კონკურენცია და კონკურენცია ძალიან კარგი გახლავთ. ჩვენ ჩამოვაყალიბებთ კოალიცია უნგრეთში და ჩვენ მხარს ვუჭერთ კონკურენტუნარიანი გარემოს შექმნას. ჩვენ ვცდილობთ, რომ მაღალი და დამატებული ღირებულების სამუშაო ადგილების შექმნა ჩვენი საზოგადოებისთვის. და სრულიად ახალი მიდგომაზე როცა საუბარი, ჩვენ უნდა დავუბრუნდეთ საწყისებს, რატომ ვაკეთებთ ამ ყველაფერს, იმისთვის, რომ უკეთესი ცხოვრება შევქმნათ ჩვენს საზოგადოებას. სწორედ ამიტომ შეიძლება არ დაგვჭირდეს სრულიად ახალი მიდგომა, არამედ ჩვენ შეიძლება შევარჩიოთ ის ღირებულებები და ფასეულობები, რომლებიც მნიშვნელოვანია ჩვენს ცხოვრებაში. ასევე როცა საუბარია სამომავლო პროფესიებზე, მე ვფიქრობ, რომ რენესანსის ადამიანები, რომლებიც ლექსიკურად აგრეთვე ძალიან განათლებულები არიან, ასე რომელთაც შეუძლია გადაჭრან პრობლემები და ითანამშრომლონ სხვებთანაც, ეს იქნებოდა სამომავლო პროფესიები, ანუ კომუნიკაციის უნარი, ვისაც აქვს. და მოკლედ უპასუხე თუ შეიძლება ბატონო ირაკლი, მეც ასევე გამახვილებდი ყურადღებას აი ამ გამოკითხვაზე, ანუ 80% ფიქრობს, რომ რეგულაციები საჭირო და სტანდარტები და ზოგი ფიქრობს, რომ არსებული საკმარისია, მაგრამ ხელოვნური ინტელექტი ძალიან სწრაფად ვითარდება, სწორედ ამიტომ ჩვენ უნდა ვიყოთ დარწმუნებული, გვჭირდება საერთაშორისო ქარტია ან კონვენცია, როგორ უნდა მოხდეს ამ ყველაფრის დაჩქარება. ჩვენ გვაქვს საერთაშორისო დისკუსიები, რომ ესე რომ ვთქვათ, დავტესტოთ და შევამოწმოთ ერთგვარი ვიწრო მმართველობა. მაგალითად, როგორ შეუძლია მთავრობას როგორ უნდა იქნეს გამოყენებული ხელოვნური ინტელექტი ტრანსპორტის სექტორში, ასევე ენერგოს სექტორში. და ასე რომ უნდა დავაკვირდეთ აი ამ ვიწრო გამოყენებას ხელოვნური ინტელექტისა ამა თუ იმ დარგში და ეს მოგცემს საშუალებას მოვახდინოთ სწორი პროგნოზირება. რაც შეეხება სამომავლო პროფესიებს, აუცილებელი გახლავთ, რომ იყოს ორიენტირებული ისეთი პროფესიების მიღება, რომლებიც იქნებოდა ორიენტირებული მაღალ ტექნოლოგიურ გამოყენებაზე. ძალიან მოკლე პასუხი, თუ შეიძლება.
მარკ ჩვენ გავაკეთეთ ერთ-ერთი პროექტი და პროექტის ფარგლებში აღნიშნული იყო, რომ ხელოვნური ინტელექტი საერთოდ არ არის რისკის შემცველი. გეთანხმებით, რომ ადამიანებმა უნდა შეამოწმონ ეს ყველაფერი, მაგრამ როცა საუბარია შედეგებზე, მე ფაქტობრივად ვეთანხმები თქვენს განაცხადს, რომ თქვენ უნდა იპოვოთ უნიფიცირებული და ერთიანი მიდგომა ინდუსტრიებში. რასაც ახლა ვხედავ, მაგალითად, ჩემს დიდ მომხმარებლებთან მაქვს ხოლმე პრობლემა, რომ მათ უნდათ განახორციელონ პროექტი, მაგრამ ასევე მაგალითად სლოვენიაში და ასევე მექსიკაშიც. მაგრამ ამ შემთხვევაში, მაგრამ იმ ქვეყანაში აკრძალულია კლაუდის გამოყენება. სწორედ ამიტომ უნდა ვიპოვოთ ერთგვარი საფუძველი, რომელიც იქნება გამოყენებული, რომელიც იქნება გაზიარებული სხვადასხვა ქვეყნების მიერ. მთავარი საკითხი გახლავთ დაკავშირება რეგიონებისა და ამ ქვეყნების დაკავშირება ერთმანეთთან. ამ შემთხვევაში ყველაზე საუკეთესო მიდგომა იქნებოდა ხელოვნური ინტელექტის გამოყენება საომავლო პროფესიებშიც. მაგალითად, მე მაქვს პატარა ინსტრუმენტთა ნაკრები და მეც მყავს მაგალითად შვილი და გეთანხმებით, რომ უნდა ვიფიქროთ იმ საომავლო პროფესიებზე, რომლებიც შეიძლება ჩვენმა ამომავალმა თაობამ შეარჩიოს. ჩვენ გვჭირდება მრავალდარგობლივი მიდგომა, ხელოვნური ინტელექტი ეს არის ტექნოლოგია, სოციოლოგია, ფსიქოლოგია, ასე რომ მრავალი ასპექტები, მაგრამ საბოლოო ჯამში მე ვურჩევდი, რომ აირჩიე ის, რაც იქნება შენთვის ძალიან დიდი სტიმული. ერთი სიტყვით თუ შეიძლება, ნინო. მე ვფიქრობ, რომ მე ახალი მიდგომა საჭირო გახლავთ, თუ მაგალითად კვლევებზე ვსაუბრობთ, არ არსებობს ცდომა იმ მონაცემებზე, რომლებიცაც ატარებენ, რომლებიც აქვს სხვადასხვა ქვეყნებს, მაგალითად ჩინეთში ყველაზე დიდი მონაცემთა ბაზაა, მაგრამ კვლეველებისთვის ეს არის ძალიან კარგი შესაძლებლობა, რომ ცდომა გქონდეთ ამ მონაცემებზე. სწორედ ამიტომ აუცილებელი გახლავთ ახალი ინოვაციური იდეების განხორციელება, მაგრამ ამისთვის ჩვენ გვჭირდება ახალი რეგულაციები და ახალი რეგლამენტები, რადგან არ მახსენდება რომელიმე თუ არსებობს. რაც შეეხება სამომავლო პროფესიებს, არ ვიცი, მე ერთი შვილი მყავს, რომელსაც უნდა რომ გახდეს ტრაქტორის მძღოლი და ანუ ვეტყოდი მას, რომ უკეთესია, შეიძლება უკეთესი იყოს მისთვის, რომ ოფისში იჯდეს და იყოს კომპიუტერული მეცნიერი და აი ამ მიმართულებით, აი ამგვარად დაეხმაროს ტრაქტორს გადაადგილებაში გზაზე. აი ამ რჩევას ვეტყოდი. ვფიქრობ, მართლაც შესანიშნავი დისკუსიები გამოგვივიდა, მართლაც უზარმაზარი შესაძლებლობა აქვს საზოგადოებას იხილოს ხელოვნური ინტელექტის შესაძლებლობები, ასევე ის მას შეუძლია კეთილდღეობას შეუწყოს ხელი და ნარატიული კუთხით ვიტყოდი, რომ აუცილებელი გახლავთ ეკოსისტემის შექმნა, ასევე თანამშრომლობის მხარის დაჭერა, ასევე მონაცემთა ბაზაზე წვდომა, ასევე თუ ადამიანები რომელთაც გააჩნიათ სხვადასხვა ნიჭი გამოიყენონ სათანადოდ და ასევე ყველაზე მნიშვნელოვანი გამოწვევების გადაჭრაზე როცა საუბარი აუცილებელი გახლავთ ნდობის შექმნა ტექნოლოგიის მიმართ და ასევე არსებობს მთელი რიგი შესაძლებლობები ამ მიმართულებით. ასევე ჩვენ სარგებელი რასაკვირველია რომელსაც მომდევნო მომავალი თაობები მიიღებენ, მართლაც მნიშვნელოვანი გახლავთ და 20-25 წლის შემდეგ ადამიანები ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ დღევანდელი დისკუსიები მოემსახურა სწორედ აი ამ პროგრესს, რომელიც მიღწეული იქნა. ასე რომ აუცილებელი გახლავთ, რომ მოვუსმინოთ იმ საჭიროებებს, რომლებიც არსებობს საზოგადოებაში. მართლაც ძალიან დიდი მადლობა ჩვენს მომხსენებელს და პანელის წევრებს, ასევე მადლობა აუდიტორიას ყურადღებისთვის. მე მგონი ყავის შესვენების დროა და ძალიან დიდი მადლობა კიდევ ერთხელ ამ სესიის მოსმენისთვის.
Are we ready, ladies and gentlemen? მზად ვართ ხალბატონებო და ბატონებო. ძალიან კარგი, ძალიან დიდი მადლობა. ფიქრობ, რომ მზად ვარ დავიწყოთ. მე გახდა ჯულიეტ ფოსტერი, მოგესალმებით ტრანსპორტის დაკავშირებულობაზე და ტრანსპორტირებაზე აბრეშუმის გზის გასწრებ. სანამ განვიხილავთ საკითხს, მინდა პანელი წაგიდგინოთ. ხალბატონ ნათია თორნავას იგი გახლავთ ეკონომიკისა და მigranტი განვითარების მინისტრი საქართველოს. ნათია 2019 წელს დაინიშნა ამ თანამდებობაზე. წინვალე სამუშაო და გამოცდილება აქვს, რომელზე ვისაუბრებთ მოგვიანებით. ნათია მოგესალმებით, მადლობ დროისთვის. ასევე იამაიარის მინდა მივესალმო. კარგად დაუკრათ დაში, თუ შეიძლება. იამარი გახლავთ ეკონომიკისა და მigranტი უკაცრავად. ტრანსპორტის მინისტრი გახლავთ ავღანეთის ისლამური რესპუბლიკის და 2018 წელს დანიშნამდე იგი გახლავთ სამოქალაქო სამუშაოების მინისტრი და განახორციელა ფუნდამენტალური რეფორმები 5 წლიანი გეგმით დეტალები გაქვთ მოცემული და მისი მიღწევები მნიშვნელოვანია მივესალმოთ ნამინ გულიზადეს იგი გახლავთ ტრანსპორტის, კომუნიკაციისა და მაღალი ტექნოლოგიების მინისტრი აზერბაიჯანის რესპუბლიკის. 2016 წლიდან მუშაობს ამ თანამდებობაზე. მადლობთ რომ შემოგვიერთდით, ასევე მივესალმოთ როსენ ჯილიაზოვს, ტრანსპორტის მინისტრი, ინფორმაციის და ტექნოლოგიებისა და კომუნიკაციების ბულგარეთის რესპუბლიკის. ასევე ევროპულ ინსტიტუტში, საჯარო ადმინისტრაციის ინსტიტუტში მაასტრიხტში, ნიდერლანდებში წარმოადგენს თავის ქვეყანას. ასევე მივესალმოთ მემედ ჯაჰიდ თურხანს. იგი გახლავთ ტრანსპორტისა და ინფრასტრუქტურის მინისტრი თურქეთის რესპუბლიკის. მისი პროფესიული კარიერა დაიწყო თურქეთის მარეგულებებში თურქული ტრასების ვლადისლავ კრიკრი გახლავთ უკრაინის ინფრასტრუქტურის მინისტრი, ასევე საინვესტიციო საბანკო სექტორში მუშაობდა აქციებისა და ფასიანი ქაღალდების. ასევე არა მინისტრი ვყავს ტრანსპორტო დეპლეტო უმბერტო გახლავთ საერთაშორისო საგზაო სატრანსპორტო კავშირის გენერალური მდივანი 2013 წლიდან და თქვენი ამოცანა 2020 წლისთვის გახლავთ რომ ეს ორგანიზაცია გახდეს სატრანსპორტო ინდუსტრიის ლიდერი, ინოვაციების მაქსიმალური გამოყენებელი იმ შესაძლებლობების, რომელიც არსებობს და გისურვებთ წარმატებას. ეს გახლავთ პანელის წევრები. კითხვა ისმის, რატომ ვიყოფებით აქ. მე კონტექსტში ჩავსვავ, იმიტომ რომ 6 წლის წინ, როგორც ვიცით, ჩინეთმა დაიწყო მრავალ მილიარდია დოლარიანი სარტყელი და გზის ინიციატივა, რომელმაც ევროპა აზიასთან უნდა დაუკავშიროს და ბიძგი მისცეს ეკონომიკურ ზრდას ორი კონტინენტს საზღვრებს მიღმა. საერთო ინიციატივის თვალსაზრისით სატრანსპორტო მიერთებულობა უნიშნელოვანესი საკითხია. და ეს გახლავთ უმთავრესი ტერმინი ექსპერტებს შორის და ეს გამომდინარე იქიდან მიერთებას როგორ ახსნით, ეს მოიცავს ტრანსპორტს, ენერგეტიკას, ციფრულ და ადამიანურ ქსელებს. ანუ შეგვიძლია ვთქვათ, რომ დაკავშირებულობა გახლავთ ის, რომელიც ადამიანებს შესაძლებლობებს აჯერებს და მნიშვნელოვანია, რომ პოლიტიკის გადამწყვეტილების მიმღებებმა გონიერად მართონეს, რათა ამან ეფექტიანურად იმურთავს, რაც შეიძლება მოითხოვოს საერთაშორისო შეთანხმებული პრაქტიკები, კონვენციები, ტექნიკური სტანდარტები, რომელსაც გლობალური ორგანიზაციები უჭერენ მხარს, რომელიც გვაძლევს საშუალებას თავსებადობას, ქსელებისა და ვაჭრობას საზღვრებს მიღმა. 2040 წლისთვის გლობალური
7.1 ტრილიონით გაიზრდება ყოველ წელიწადში 76 მილიონი ადამიანი ამოვა უკიდურეს სიღარიბედან და 30 მილიონი შედარებითი სიღარიბიდან. ურთიერთდაკავშირებულობა არ გახლავთ იაფი, საინვესტიციო გეგმა TNT არ გახლავთ იაფი, ეს პრიორიტეტული პროექტია სომხეთში, ბელარუსში, მოლდოვის რესპუბლიკაში, უკრაინაში, რომელიც ითხოვს დაახლოებით 13 მილიარდი ევროს ინვესტიციას, რომელიც მოიტავს 4500 კილომეტრ გზას, რკინიგზისა და სახმელეთოს ექსპორტს და 11 ლოგისტიკურ ცენტრს. კითხვა ისმის ინიციატივა როგორ უნდა დაფინანსოს და რა კრიტერიუმები არსებობს, როგორ განსაზღვრავთ, რა სატრანსპორტო პროექტი უნდა იყოს პრიორიტიზირებული სხვებთან შედარებით და როგორ უნდა მოხდეს, რომ ეს პროექტები იყვნენ არა მხოლოდ მდგრადები, არამედ მედეგები და რა IT გადაწყვეტილებები არსებობს, რათა აი ამ სატრანსპორტო დერეფნების საჭიროებები მოგვარდეს. ჩვენას არ უნდა დაგვავიწყდეს, რომ ხარისხი ამ ფართომასშტაბიანი პროექტი შეიძლება იყოს არათანაბარი, შეიძლება შექმნას ბარიერები, რომელმაც ხელი შეუშალო რკინიგზას, რომ ფუნქციონიროს რბილად და ასევე ძირი გამოუთავროს მგზავრებისა და ტვირთების გადატანას, ასევე ხაზს უსვამს ინვესტიციების საჭიროებას, რომელიც აი ამ პრობლემას მოაგვარებს და ასევე სარგებლის დისტრიბუცია, მაგალითად სტომა სხვადასხვა ბაზრებზე, დიდ ქალაქებსა და პორტულ რეგიონებზე, ისინი მიიღებენ ყველაზე დიდ უპირატესობას დაკავშირებულობისაგან და ანუ ბევრი რამეა საფიქრალი და ბევრია რამე ჩვენთვის სალაპარაკოდ. მაგრამ მოდით გეტყვით რა მოხდება შემდეგ. ანუ თითოეულ მონაწილეს 5 წუთით შეუძლია გააკეთოს განცხადება განხილვის თემასთან დაკავშირებით. დრო შეზღუდულია, ამიტომ ძალიან დიდ ხორნა 5 წუთით რომ 5 წუთით რომ შემოვიფარგლოთ. ვერ გავექცევით ამას 5 წუთიანი წამზომი გვაქვს ჩართული. და თუ შეიძლება ეს მოთხოვნა დავაკმაყოფილოთ. აუდიტორია უნდა იყოს ჩართული. ვებგვერდზე და მობილურზე ნახოთ. ტრანსპორტი, SRF-ი გახლავთ კოდი. აი ამ კითხვაზე მიგეყვეთ. თქვენი თვალსაზრისით, რა შეადგენს ძირითად გამოწვევს რეგიონალური მიერთებულობისთვის? დაკავშირებულობისთვის. ანუ ეს გახლავთ განსხვავებული მარეგულირებელი ჩარჩოები, პოლიტიკები და მიდგომები, ფიზიკური ინფრასტრუქტურული წვეტები. თუ შეიძლება ხმა მივცეთ ამას და ჩვენ გავაჟღერებთ 10 წუთით პანელის დამთავრებამდე ბარიშული გამოკითხვის შედეგებს. და პირველი განცხადება კაპიტანი ნათია თურნავასი, საქართველოს ეკონომიკის და მდგრადი განვითარების მინისტრის, დიდი მადლობა საქართველოს მთავრობას ჩვენი მიღებისთვის, რომ წვრილი სამუშაო ჩაატარეთ. კითხვა რომელიც მინდა დაგისვათ, საქართველოს რას აკეთებს იმისთვის, რომ შეასრულოს ტრანსპორტის დაკავშირებულობის ხედვა. Thank you very much. Ladies and gentlemen, distinguished ძალიან დიდი მადლობა ქალბატონებო, პატივცემულო სტუმრებო, როგორც თანაორგანიზატორი დღევანდელი ღონისძიების, მადლობას გიხდით ყველა თქვენთაგანს. participating in this very important ძალიან მნიშვნელოვან ღონისძიებაში მონაწილეობისთვის თბილისის აბრეშუმის გზის ფორუმით, რომელიც საქართველოს პრემიერ-მინისტრის პატრონაჟით ხორციელდება, გისურვებთ წარმატებულ დისკუსიებს 2 დღის განმავლობაში და მინდა გამოვიყენო შანსი და მადლობა გადაუხადო გუნდს, რომელიც ჩართული იყო მომზადების პროცესში. ძალიან დიდი მადლობა წინვარი სამუშაოსთვის, რომელიც ჩაატარეთ. დიდი მადლობა, რომ აღნიშნული ღონისძიება განახორციელეთ. დღეს ჩვენ საუბრობთ მიერთებულობაზე, დაკავშირებაზე. სატრანსპორტო კავშირზე, რომელიც აძლიერებს ვაჭრობას, ინვესტიციებს, ეკონომიკურ განვითარებას და გასაოცარი არ გახლავთ, რომ სატრანსპორტო კავშირი გახლავთ ყოველთვის ცენტრში ჩვენი განხილვებისა, რომელიც რეგიონალურ ინტეგრაციას და საერთაშორისო თანამშრომლობას ეხება.
ancient times was known უხსოვარი დროიდან საქართველოს ცნობილია როგორც საკონტაქტო ბუნებრივი საკონტაქტო წერტილი დასავლეთსა და აღმოსავლეთ შორის და მოხარულები ვართ რომ ხედავ დღესდღეობით როდესაც ეკონომიკური ურთიერთდამოკიდებულება ხდის დღის ეს რიგში აყენებს ძლიერ სატრანსპორტო ინფრასტრუქტურის საკითხს ევროპასა და აზიას შორის საქართველოს აგრძელებს ხიდის მშენებლის ხიდის როლის თამაშს სოფლიოს სხვადასხვა ქვეყნებს შორის ნაწილებს შორის ჩატარდა ინტენსიური რეფორმები რომელსაც ახორციელებს საქართველოს მთავრობა აღნიშნული წლების განმავლობაში რათა გაგვიძლიერებინა სატრანსპორტო ინფრასტრუქტურა და უზრუნველყო უკეთესი ინტეგრაცია ჩვენი ქვეყნის სატრანსპორტო ქსელის გლობალურ და რეგიონალურ ღირებულების ჯაჭვად რაც შეეხება მყარი უზრუნველყოფის ინფრასტრუქტურას, მყარი ინფრასტრუქტურას უზარმაზარი ინვესტიციები განხორციელდა საქართველოს მთავრობის მიერ ამ წლების განმავლობაში. რამდენიმე მნიშვნელოვან პროექტს აღნიშნავ, რომელსაც არა მხოლოდ ადგილობრივი გავლენა ჰქონდა საქართველოს ტრანსპორტის სისტემაზე, არამედ ასევე ძალზე პოზიტიური და მნიშვნელოვანი გავლენა მთელ განახლებულ მიმართულებაზე აბრეშუმის გზის მოდერნიზაცია საქართველოს რკინიგზის ახალი ბაქო-თბილისი ყარსის რკინიგზის გახსნა მშენებლობა აღმოსავლეთ დასავლეთის ჩქარშნული მაგისტრალის ანაკლის ღრმა წყლოვანი პორტის განვითარება ქუთაისის საერთაშორისო აეროპორტის შესაძლებლობის გაფართოება ეს გახლავთ რამდენიმე მაგალითი უზარმაზარი ინფრასტრუქტურული პროექტების რომელიც მცირე პროექტებთან ერთად გაუმჯობესებს ჩვენი ადგილობრივი სატრანსპორტო ქსელის მუშაობის ხარისხს და ასევე გაზრდის კონკურენტულობას მთლიანად აბრეშუმის გზის მიმართულების რათა გაიზარდოს სანდოობა და შესაძლებლობა ჩვენი ერთიანებული საგზაო შემთხვევით გარდა ინფრასტრუქტურული პროექტებისა დიდი ყურადღება ექცევა ასევე დაახლოებას ჩვენის კანონმდებლობისა ევროკავშირის სატრანსპორტო აკი კომუნიტართან და შესაბამის სტანდარტებთან უნდა აღნიშნო რომ 100 მეტი სამთავრობოთა შორისო სატრანსპორტო ხელშეკრულება დაიდო, რომელმაც სოლიდური საფუძველი შექმნა საქართველოს იურიდიული და პროცედურული ინტეგრაციისთვის რეგიონში. ამ წერილში მინდა მოგახსენოთ, რომ საქართველოს დიდი ძალისხმევა ჩადო იმისთვის, რომ უზრუნველყოფილი ყოფილიყო საზღვრების ეფექტიანი მართვა, ასევე საბაჟო პროცედურები, რათა უზრუნველყოფილი ყოფილიყო რბილი და გამჭვირვალე მოძრაობა, როგორც საკონლის ასევე მგზავრების ჩვენ ასევე საკმაოდ კარგად ვართ ინტეგრირებული რეგიონალურ ინიციატივაში ტრანსეკას კარეკის ლაპის ლაზულიში შუა ტერეფნის ინიციატივაში საქართველოს ერთ-ერთი პირველი ქვეყანა იყო რომელმაც გამოხატა ძლიერი მხარდაჭერა ჩინური სარტყლისა და გზის ინიციატივისა მოაწერა რა ურთიერთგაგების მემორანდუმს 2014 წელს BRI-ს ამ დროს პირველი რკინიგზის ტრანსპორტირება განხორციელდა ჩინეთიდან საქართველოსკენ რამაც რეალური მაგალითი შექმნა შუა ლედური ტერეფნის განვითარებისა. და საქართველოს სატრანსპორტო მიმართულებები სარგებლობს აზრს არა მხოლოდ იმ ქვეყნებს, რომელსაც გასავალი არ აქვს გზა ზღვაზე, ცენტრალური აზიის რეგიონისა და სხვა რეგიონებს შორის და ასევე ჩინეთს, რომელიც ახალ ბაზრებს იკვლევს. აქ მინდა ასე აღნიშნა სატრანსპორტო ქსელის TNT-ის გაფართოების აღმოსავლეთ პარტნიორობის ქვეყნებისთვის, რომელიც პირველ რიგში ქმნის კეთილგანწყობილ ბაზას შემდგომი განვითარებისა და საერთო საქონელ ბრუნვის გაზრდისთვის ჩვენსა და ევროკავშირს შორის, თუმცა მას გააჩნია უფრო სერიოზული შედეგები მთელი გზისა და სარტყლის მიმართულებით, იმისთვის რომ გაუმჯობესოთ კავშირები შავი ზღვის პორტებთან, რათა უზრუნველყოს რომ გადაადგილება
ტვირთისა ევროკავშირში და ევროკავშირიდან საქართველოს სპორტების თვალსაზრისით რბილად ხორციელდება მინიმალურ დროში, შესაძლებლად მინიმალურ დროში. უნდა აღნიშნოთ, რომ ბოლო დროს ჩვენ დავიწყეთ ახალი ინიციატივა, ახალი მომსახურება ბათუმისა და კონსტანცას სპორტშეტებს შორის, რაც ძალზე ასევე მნიშვნელოვანი განვითარებაა, მაგრამ საკმარისი არ გახლავთ და ჩვენ უფრო მეტის გაკეთება ხელგვეწიფება, რათა გამოვიყენოთ მეტი შესაძლებლობები მზარდი კავშირისა დაკავშირებულობისა შავი ზღვის რეგიონში. ჩვენ მუშაობთ იმისთვის, რომ დამატებითი შესაძლებლობები ვნახოთ, როგორ გავზარდოთ და განავითაროთ დაკავშირებულობა შავი ზღვის რეგიონში. ძალიან საინტერესო დისკუსიები ჰქონდა ამ დღეებში ჩვენ კოლეგებთან გუშინ ბულგარელ კოლეგასთან განვიხილეთ, როგორ გავზარდოთ სიხშირე საბორნო გადასასვლელისა ბულგარულ პორტებსა და საქართველოს შავი ზღვის პორტებს შორის და ვიველით შემდგომ თანამშრომლობას. ასევე საინტერესო დისკუსია გაიმართა ჩემ უკრაინელ კოლეგასთან განვიხილეთ, როგორ მოვახდინოთ უფრო მეტი ინტეგრირება ევროკავშირის საზღვაო ინიციატივის, საწყალსო ინიციატივის, რომელიც ქმნის შესაძლებლობებს არა მხოლოდ საქართველოსთვის, არამედ სხვა მონაწილეებისთვის სარტყლისა და გზის ინიციატივაში. და როდესაც შავი ზღვის სპორტების შესაძლებლობის გამოყენებაზე უკეთესად ვსაუბრობთ, ხაზი უნდა გაუსვათ მნიშვნელობა სტრატეგიული პროექტის, შავი ზღვის ღრმა პორტის, ღრმაწყლოვანი პორტის, ანაკლის სპორტის მშენებლობისა, რაც მოგცემს საშუალებას პანამაქსისა და პოსტპანამაქსის ხომალდები მივიღოთ. როდესაც ასეთ პროექტებს სჭირდება დრო, კარგი სტრუქტურირებისთვის იმედი მაქვს, რომ გაერთიანებული ძალისხმევით მალე შევძლებთ სტრუქტურიზაციის პროცესიდან გადავიდეთ ძირითადი სამშენებლო სფეროზე, რადგანაც აღნიშნული პორტები საჭირო არა მხოლოდ საქართველოსთვის, არამედ მას პოზიტიური ზეგავლენა ექნება კონკურენტუნარიანობისთვის მთელი გზის და ანაკლია სპორტი ძირითადად ფოკუსირდება და აქცენტირდება კონტეინერულ ტვირთზე. დრო მთავრდება, მაგრამ როგორც თანაორგანიზატორი ფორუმის მინდა დავამატო, რომ კონტეინერიზაციის მიმართულებით ჩვენ მივიღეთ ძალიან პოზიტიური შედეგები, რეკორდული მოცულობა კონტეინერების, რომელსაც ამუშავებს 2018 წელს ქართული პორტები 450,000 ტონას გადააჭარბა და 50% გვანახებს ყოველწლიური ზრდისა, წინა წელს თუ შევადარებთ. ასევე მიმდინარე წელს პირველ 8 თვის 37% უპრეცედენტო ზრდა გახლავთ, რაც ასევე ქმნის დამატებით დასაბუთებას კომერციული სიცოცხლის უნარიანობის დამატებითი ღრმაწყლოვანი პორტის შესაძლებლობისა შავ ზღვაზე. ბოლო, მაგრამ არა უკანასკნელი, მინდა შევეხო განვითარებასა და ძალისხმევას ადამიანთა შორისო ურთიერთობების და საჰაერო ხაზების ხარდაჭერისთვის, საჰაერო დაკავშირებულობის. იმიტომ რომ ტურისტული ინდუსტრია საქართველოში გახლა ერთ-ერთი მომგებიანი და მიმართულება სერიოზული სტიმული ჩვენი ეკონომიკისთვის და ძალიან მნიშვნელოვანია გავაგრძელოთ ღია-ცის პრინციპი, რომელიც მთავრობამ წარმოადგენა 20 წლის წინ და მოიტანა ახლა ბევრი პოზიტიური შედეგი და დავასრულებ იმის თქმით, რომ ჩვენ საერთო დერეფანს მრავალი უპირატესობა და შესაძლებლობა აქვს სხვა ალტერნატიულ მარშრუტებთან დაკავშირებით, მაგრამ არსებობს ერთი გამოწვევა, სხვადასხვა მოთამაშე არის შესული ამ დერეფანში, მხოლოდ გაერთიანებული ძალისხმევით და ძლიერი ინტეგრაციით და პროცედურების ჰარმონიზაციით შევძლებთ დაუძლიოთ არსებული გამოწვევა და ჩვენი კონკურენტუნარიანობა მაღალ დონეზე გაგვაჩნდეს. მადლობა ველი საინტერესო დისკუსიებს. იამი იარი, ავღანეთის ტრანსპორტის მინისტრი, ძირითადი რაც გახლავთ, ეს გახლავთ კონკურენტუნარიანობის გამაღლება განსაკუთრებული ქვეყნებისთვის, რომელსაც ზღვაზე გასავალი არ აქვთ.
მადლობ ჯულიეტ. Ჩვენთვის დიდი პატივია ვიმყოფებოდა თქვენთან გამოჩენილი და მნიშვნელოვანი პანელში. მე მაღალ შეფასებას ვაძლევ საქართველოს მთავრობას და ყველა ორგანიზატორებს. ასევე მსურს გავაჟღერო ეს თემა, რომელიც უკავშირდება აბრეშუმის გზის ფორუმს, რომელიც მართლაც შეესაბამება იმ ხედვებს და მიმართულებებს, რომელიც გააჩნია ჩვენს მთავრობას. ბოლო რამდენიმე წელია, განსაკუთრებით კი ბოლო 5 წელია, ჩვენი სამთავრობო ადმინისტრაცია განსაკუთრებულ ყურადღებას ვამახვილებთ ტრანსპორტთან დაკავშირებულ საკითხზე. უკვე მრავალი ათწლეულია ჩვენ გვჯერა რომ ფაქტობრივად არახელსაყრელ პირობებში ვიყოფებოდით, თუმცა ახლა ახალი ხედვების წყალობით, რომელიც პრეზიდენტს გააჩნია და მომდევნო 20 წლის განმავლობაში ჩვენი ადგილმდებარეობა იქნება მართლა მიმართული იმისთვის, რომ გამოყენებული იყვნენ სტრატეგიული რესურსების სათანადოდ. ამისთვის ჩვენ გვჭირდება რასაკვირველია ძალიან ბევრი შრომა მიზნების მისაღწევად, ასევე შრომა და თანამშრომლობა ჩვენს მეზობელ ქვეყნებთან რეგიონში. სანამ დავიწყებ იმ საკითხების განხილვას, რომელიც უკავშირდება ინტეგრაციას რეგიონულ დონეზე, ჩვენ გვჭირდება განსაკუთრებით განვიხილოთ, მოვაგვაროთ ისეთი პრობლემები და გამოწვევები, რომელიც გვაქვს ქვეყანაში, მაგალითად ფრაგმენტაცია ტრანსპორტის სექტორის და დარგის. ქვეყანაში ჩვენ გვაქვს არაერთი ორგანო, რომელიც ფუნქციონირებს სარკინიგზო მიმართულებით და ყველა ეს ორგანო ფუნქციონირებს დამოუკიდებლად და ამიტომ ჩვენ გვაქვს ჰარმონიზაციასთან და ინტეგრაციის დაგეგმარებასთან დაკავშირებული საკითხები განსახილველი და რაც განვახორციელეთ გახლავთ შემდეგი რომ ჩვენ დავიწყეთ ინსტიტუციური რეფორმა, განვახორციელეთ ინსტიტუციური რეფორმა და ჩემი ქვეყნის ისტორია ხასიათდება იმით, რომ ტრანსპორტთან დაკავშირებული ორგანოები მოექცნენ ერთი ქოლგის ფარგლებში, რომელიც გახლავთ უკვე ტრანსპორტის სამინისტრო და მე ჩემ პატივი მაქვს, რომ ვიმსახურო ამ სამინისტროში. ჩვენ კარგად გვესმის რომ იმის აუცილებლობა, რომ სრულად გავიაზროთ ჩვენი ეკონომიკური შესაძლებლობები და დავწმუნდეთ, რომ ჩვენი ბუნებრივი რესურსები, რომელიც მართლაც უხვად გვაქვს რეგიონში და ასევე მსოფლიოშიც უხვად არსებობს, იქნება ეს რკინა, სპილენძი, ურანი. ეს არის ის რესურსები, რომელიც გვაქვს უხვად ჩვენს ქვეყანაში, თუმცა თუ შევძლებთ მის მოპოვებას, აუცილებელი გახლავთ, რომ უზრუნველყოთ მისი სათანადო გამოყენება, მაგალითად ტრანსპორტის მდგრადი განვითარების კუთხით. სწორედ ამიტომ ძალიან რთული რეფორმის მიღმა მოხდა მთელი რიგი დისკუსიების განხილვა ადმინისტრაციული პერსპექტივით, ასევე სამართლებრივი პერსპექტივით და ფაქტობრივად ეს ერთგვარ გამოწვევას წარმოადგენდა და ჩვენ მოგვიწია ამ გამოწვევების განხილვა და შესაბამისი გამოსავლის გზების პოვნა. ჩვენ მართლაც გვაქვს შესანიშნავი პლატფორმა თანამშრომლობისა, მაგალითად კარეკი, რომელიც გვეხმარება, რომ განვავითაროთ ჩვენი დერეფანი უფრო მეტად და 3 დერეფანი გადის ავღანეთზე. და ერთ-ერთი მიუხედავად იმ გამოწვევებისა, რომელსაც ჩვენი ქვეყანა აწლდება სხვადასხვა ფაქტორების გამო იქნება რეგიონული, გლობალური თუ ეროვნული, ჩვენ მაინც ვახერხებთ, რომ მოვახდინოთ პროგრესი და განვახორციელოთ რეფორმები, რომელიც დგას ჩვენი დღის წესრიგში. ჩვენ შევქმნით ახალი დერეფანი, ყველაზე გამორჩეული გახლავთ ლაპისლაზული. და ჩვენ გვაქვს საქონლის გადაადგილება ხდება, უკვე ტვირთის გადაადგილება გზების გამოყენებით, ასევე ჩვენ სარკინიგზო დერეფანი ჩირეთთან გვაქვს უკვე ტვირთი გადაადგილდება ავღანეთიდან და ჩადის ჩინეთში 10 დღეს არ ჭირდება ამ ტრანსპორტის გადაზიდვას.
და ჩვენ გვაქვს მეზობელ ქვეყნებთან თანამშრომლობა ირანთან და ჩვენ ვხედავთ უკვე რომ ტვირთის გადაზიდვა ხდება ავღანეთიდან ინდოეთის მიმართულებით ასე რომ ჩვენ არაერთ მხრივ გავაქტიურდით და ჩავერთეთ მთელ რიგ საკითხებში ჩვენს კოლეგებთან ერთად ასევე გენერალურმა მდივანმაც აღნიშნა ეს საკითხი დასაკვირველია მომავალში შეგვიძლია განვაგრძოთ ამ მიმართულებით სვლა მაგრამ ასევე მსურს აღნიშნო რომ ჩვენ გვჭირდება რომ მოვიძიოთ როგორც შიდა რესურსები ასევე გარე რესურსები და უნდა მოვახდინოთ შერწყმა ამ შიდა და გარე რესურსებისა ჩვენ დასაკვირველია ვერ ვიქნებით მხოლოდ ორიენტირებული ჩვენ საკუთარ ინტერესებზე ჩვენ საკუთარ ინტერესებზე ვიქნებით მხოლოდ ფოკუსირებული ამ შემთხვევაში წარმატებულები ვერ ვიქნებით. ჩვენ გვჭირდება პოლიტიკური ნება, გვჭირდება აგრეთვე ტექნიკური რესურსების შესაძლებლობების შექმნა, ამ ყველაფერს გავიზიარებთ და ეს იქნება წინაპირობა წარმატებისა. ძალიან დიდი მადლობა. რომ თავარი გზავნილი, რომელიც თქვენ გააჟღერეთ, გახავთ ის, რომ თქვენ უნდა დაიწყოთ თავდაპირველად შიდა სამუშაოების ჩატარება და შემდეგ შეგიძლიათ გადახვიდეთ უკვე გარე შესაძლებლობებზე, რაც გულისხმობს თანამშრომლობებს და პარტნიორებს. ახლა უკვე გადავცემთ სიტყვას რამინ ოგლუგულუძაძეს, ტრანსპორტის მინისტრს. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა. ძვირფასო მოდერატორო, ძვირფასო მინისტრებო, ძვირფასო შეხვედრის მონაწილეებო, მივესალმები ყველა მონაწილეს თბილისის ფორუმის აბრეშუმის გზის მონაწილეებს, რომლის მონაწილეებს დიდი მადლობა საქართველოს მთავრობას მოწვევისთვის და რთული მიღებისთვის. ეფექტური ინტეგრირება ქვეყნების საერთაშორისო ეკონომიკურ თანამეგობრობა შეუძლებელია სანდო სატრანსპორტო კომუნიკაციების გარეშე, რომელსაც შეუძლია დააკმაყოფილონ გადაზიდვების საჭიროებები. ამ თვალსაზრისით რაციონალური ორგანიზება საერთაშორისო ტრანსპორტირების გახლავთ უმნიშვნელოვანესი ამორჩევა და რეალიზება პრიორიტეტული პროექტების შექმნა ეფექტური სატრანსპორტო ლოგისტიკური სისტემის და მიღწევა კოორდინირებული გახლავთ კითხვა, რომელიც საკითხი, რომელიც ეხოს განსაკუთრებულ ყურადღებას დაარსების დღიდან ძველი აბრეშუმის გზა იყო არა მხოლოდ კონტაქტის საშუალება, რომელიც უზრუნველყოფდა ეფექტურ გადაზიდვას, არამედ აერთებდა ცივილიზაციებს, კულტურებს და ახლოვებდა ქვეყნებსა და ერევს. მე ვთვლი, რომ თანამედროვე პირობებში მიდგომა ტრანსპორტის დანიშნულებასთან დაკავშირებით უნდა ჩათვლილი იყოს როგორც სისტემა უფრო გლობალური მოქმედებისთვის, ინსტიტუციური რეფორმები, ლოგისტიკური კონცეფციების გამოყენება, იურიდიული ბაზის გაუმჯობესება, განახლება ინფრასტრუქტურის ტექნოლოგიების გამოყენება ტრანსპორტზე გახლავთ საფუძველი აზერბაიჯანის რესპუბლიკის სატრანსპორტო პოლიტიკის პრეზიდენტის ბატონი ხამალიევის ხარდაჭერით სატრანსპორტო სექტორი აზერბაიჯანის იძენს უფრო მაქსიმალურ უზრუნველყოფას ეკონომიკის ზრდისა და მდგრადი განვითარების თვალსაზრისით. გახლავთ რა სერიოზული მიმართულება ახალი აბრეშუმის გზის მარშრუტისა აზერბაიჯანი დიდ ყურადღებას აპყრობს რეგიონალურ და უფრო ფართე თანამშრომლობას. უკანასკნელი ათწლეულების განმავლობაში აზერბაიჯანი გახლავთ ინიციატორი და აქტიური მონაწილე რიგი პროექტების ევრაზიული სატრანსპორტო გადაზიდვების მიმართულებებით კავკასიის რეგიონზე გამავალი. მინდა აღნიშნო ბაქო-თბილისი ყარსის რკინიგზის შეყვანა ექსპლუატაციაში და ბაქოს სავაჭრო პორტის ფუნქციონირება ეს ყველაფერი ხდება მჭიდრო თანამშრომლობით სხვა პარტნიორებთან ჩვენი ქვეყნების მინდა ხაზი გაუსვა პარტნიორულ ურთიერთობას კოლეგებთან მეზობელი ქვეყნებისა რომლებიც აქ იმყოფებიან მაგრამ ჩვენი საპარტნიორო ქსელი კიდევ უფრო მეტად მოიცავს სხვა ქვეყნებს ჩვენი რეგიონის რის შედეგადაც შეგვიძლია ეფექტიანი თანამშრომლობა სატრანსპორტო თანამშრომლობა რომელიც დგას ყარ ფუნდამენტალურ და კეთილმეზობლურ ურთიერთობებზე ჩვენ ქვეყნებს შორის მიღწეულია ძალისხმევითა და სანდო ურთიერთობებით ჩვენი ქვეყნების ხელმძღვანელების მიერ და ვითარდება დღეს და თამაშობს მნიშვნელოვან როლს ჩვენ ეკონომიკურ კავშირებში ძვირფასო მონაწილეობა ფორუმის საშუალებას გვაძლევს გაუზიაროთ ყველაზე თანამედროვე გამოცდილებას ერთო მიდგომების გამომუშავებაზე და
ნაბიჯების შემოთავაზება ჩვენ ერთობლივ საქმიანობაში იმედი გვაქვს, რომ ჩვენი თანამშრომლობა, რომელიც ემყარება სიღრმისეულ ნდობას, მომსახურება ხანგრძლივ განვითარებას, ჩვენ ქვეყნების აყვავებას და მეგობრული ურთიერთობის გამყარებას ჩვენ ქვეყნებს შორის. მადლობთ ყურადღებისთვის. Большое спасибо. Передаем слово нашему следующему спикеру. Ministry ახლა უკვე თუ შეიძლება ვისაუბროთ, რატომ არის თქვენი ქვეყანა სტრატეგიულად მნიშვნელოვანი? Thank you, dear moderator, dear colleagues, Mr. Debreto. I've got 5 minutes. მე მაქვს სულ 5 წუთი, როგორც მახსოვს, ბენჯამინ ფრანკლინის სიტყვებს თუ შევიხსენებთ. $100 ბანკნოტი განიცადა და მან თქვა, რომ დრო ფულია. შესაბამისად, დროს უნდა მივყვე, იმ დროს, რაც მაქვს გამოყოფილი. ჩვენს ქვეყანაში დრო არის უკვე ფული და დრო არ არის განახლებადი რესურსი, ასე რომ ტრანსპორტში და პოლიტიკაში, რომელიც უკავშირდება ტრანსპორტს, სატრანსპორტო სისტემას და ასე შემდეგ, ჩვენ ყურადღება უნდა გავამახვილოთ დროზე. ჩვენ გვაქვს დღეს ძალიან საინტერესო დისკუსიები ქონდა ჩემს კოლეგებთან, მაშინ როცა საუბარია ბულგარეთის და საქართველოს ურთიერთობის გაღრმავებაზე, რათა შეგვემუშავებინა შემდგომი ნაბიჯები. ვინაიდან ფაქტობრივად 2 დღე სჭირდება 100 მცურავი საშუალებების ტრანსპორტირებას და ამ შემთხვევაში უკვე შეიძლება დრო განსხვავდებოდეს, მაგრამ ფასი შეიძლება იგივე იყოს. თუ რაღაც 2 დღეში ხდება ტვირთის გადაზიდვა რაღაც კონკრეტულ ფასად, ამ შემთხვევაში შეიძლება რაღაც 4 დღეზე გაიზარდოს დრო, მაგრამ შეიძლება ფასი იგივე იყოს. ამიტომ დროს და თანხას დიდი ყურადღება ექცევა. ბულგარეთი ფაქტობრივად ისტორიულად ამჟამად სუმცირე 4 დერეფანი არსებობს. ერთ-ერთი მათგანი გახლავთ დანიო, ასევე მეორე, რომელიც არის ძალიან მნიშვნელოვანი სამხრეთით, რომელიც გადის ბულგარეთს, თურქეთს, საბერძნეთს და უკვე ხდება გაფართოება დასავლეთ ბალკანეთში, სერბეთში და მაკედონიისკენ. და რასაკვირველია, შავი ზღვა საქართველოსთვის ძალიან მნიშვნელოვანი გახლავთ, იგივენაირად როგორც ჩვენთვის ეს პორტები. მე აქ წარმოდგენილი გახავთ მხოლოდ რამდენიმე წევრი ქვეყნები, მაგრამ ეს არ არის შემთხვევით. ბულგარეთი არის ერთგვარი ფაქტობრივად ჩვენ გახლავართ ერთგვარი ჰაბი და ერთგვარი ცენტრი ევროპასა და აზიას შორის. ბულგარეთიც სარგებლობს სტრატეგიული გეოგრაფიული ადგილმდებარეობით, ასე რომ ჩვენ ვცდილობთ, რომ დავიცვათ და შევინარჩუნოთ ჩვენი სატრანსპორტო პოტენციალი. სწორედ ამიტომ ჩვენ მონაწილეობას ვიღებთ სხვადასხვა მრავალმხრივ ფორმატში. უკვე გაჟღერებული გახლდათ აღმოსავლეთ პარტნიორობა, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანი ფორმატი გახლავთ, ვინაიდან ტრანსევროპული სატრანსპორტო ქსელის გაფართოება გახლავთ ერთ-ერთი ნაწილი ასეთი ინიციატივისა და სწორედ ამიტომ შავი ზღვის ეკონომიკური თანამშრომლობა არის მნიშვნელოვანი და ეს არ გულისხმობს მხოლოდ ქვეყნების შეკრებას, შავი ზღვის გარშემო მყოფი ქვეყნების შეკრებას, არამედ ისეთი ქვეყნებისთვისაც მნიშვნელოვანი, როგორც არის გერმანია, შეერთებული შტატები და ასე შემდეგ, ასე რომ რათა მათაც დაინახონ ის პოტენციალი, რაც ჩვენთანაც ამ შავი ზღვის რეგიონში არსებობს. რასაკვირველია, შავი ზღვის ქვეყნებისთვის ეს უფრო მნიშვნელოვანია, მაგრამ ეს კავშირი და სატრანსპორტო კომუნიკაცია არის ერთ-ერთი საშუალება იმისა, რომ მოგვარდეს ყველა პოლიტიკური საკითხი, რომელიც რომლის წინაშეც შეიძლება დღეს ქვეყნები იდგნენ და იმედი მაქვს, რომ ჩვენ ახლოს მომავალში არსებულ გამოწვევებს თავს გავართვებთ. კიდევ ერთი ინიციატივა, რომელშიც ჩვენ აქტიურად მონაწილეობთ, ეს
გახლავთ ინიციატივები ძალიან მნიშვნელოვანი დერეფნების მეშვეობით ჩვენ ვცდილობთ განვავითაროთ შავი ზღვის ასევე კასპიის ზღვის სატრანსპორტო დერეფანი და ჩვენ ამ კუთხით მჭიდროდ თანამშრომლობთ პარტნიორებთან ვინაიდან დერეფანი არ გახლავთ მხოლოდ რაღაც ინფრასტრუქტურული საკითხი არამედ ეს არის პოლიტიკური გაგებასაც უკავშირდება ეს არის ფიზიკური და არაფიზიკური ბარიერების მოხსნა ვინაიდან დრო ფულია. დიდი მადლობა. მართლაც საინტერესო იყო იმის ფრაზა რომ დრო ფულია ამ ცნებას როგორ იყენებს თავად ბულგარეთი სატრანსპორტო დერეფნის კუთხით და ეს დაეხმარება თუ სხვა ქვეყნებსაც დაინახონ რა დგას ეს კონცეფცია ამ კონცეფციის მიღმა. ახლა გადავცემ სიტყვას ჰამიდ თურმანს რომელიც გახლავთ ტრანსპორტის და ინფრასტრუქტურის მინისტრი თურქეთის და ფაქტობრივად თქვენ რას ფიქრობთ და რა არის ის მთავარი ასპექტები, რომლის აღიარებას შეგიძლიათ თქვენ როგორც თურქეთის მინისტრს? Ülkem adına en içten duygularla ve saygıyla selamlıyorum. Bu vesileyle de bu önemli etkinliğe 3. defa başarıyla ev sahipliği yapan Gürcü makamlarına gösterdikleri misafirperverlik için teşekkür ediyorum. Bildiğiniz gibi 30 yıllık თქვენ მოგეხსენებათ, რომ 30 წლიანი გლობალიზაციის პირობებში დღესდღეობით მოვედით იმ ეტაპზე, რომ უზარმაზარ სატრანსპორტო და სავაჭრო ზომებს და ციფრებს მივახციეთ. რეგიონალური ეკონომიკის გაქაჩვის ღვედი, ასე ვთქვათ, არის ძალიან ძლიერი და ეკონომიურად ძალიან დიდი საჭიროება იმისა, რომ ჩვენ გავზარდოთ ჩვენ შორის, ასე ვთქვათ, ეკონომიური ურთიერთობები. ჩვენ იმ პერიოდში ცხოვრობთ, როდესაც უსწრაფესად ვითარდება ეკონომიურ და სავაჭრო ურთიერთობები ქვეყნებს შორის. აზიის რეგიონში 50%-ია დღეს შიდა პროცენტი საერთაშორისო ეკონომიკის და უმოკლეს ვადებში ველოდებით, რომ 350%-მდე გაიზრდება აღნიშნული რიცხვი. ჩვენი მიზანია, რომ რეგიონში მივახციოთ უფრო ხარისხიან ტრანსპორტირებას და გადაადგილება, ასე ვთქვათ, იყოს უფრო ხარისხიანი. რაც შეეხება საზღვაო გადაზიდვებს, ეს არის ერთ-ერთი გზა, რომელიც უფრო ხშირად გამოიყენება. თუ გადავხედავთ იმას, რომ ქვეყნებს შორის უფრო და უფრო იზრდება ყოველ დღე სავაჭრო ურთიერთობები, აქ როგორც საზღვაო, ასევე საჰაერო გადაზიდვების გაზრდა ძალიან მნიშვნელოვანია. გარდა ამისა, აქვე მინდა აღვნიშნო და გამოვკვეთე რკინიგზის და კომბინური გადაზიდვის სისტემების განვითარება და მათი ხელშეწყობა. გარდა ამისა, გაერთიანებული ერების ორგანიზაციის მიერ ჩატარდა გარკვეული სამუშაოები, სადაც განიხილა ასევე ჩვენი რეგიონი, სადაც უნდა განვითარდეს უფრო მეტი ინფრასტრუქტურა საერთაშორისო გადაზიდვების თვალსაზრისით. ჩვენც როგორც თურქეთმა სატრანსპორტო კავშირების განსავითარებლად როგორც ფიზიკური, ასევე არაფიზიკური პრობლემების და ბარიერების გადასალახად უამრავი ნაბიჯები გადავდგით. თურქეთმა ბოლო წლებში ინფრასტრუქტურულ პროექტებში 140 მილიარდი დოლარის ინვესტირება განახორციელა. სატრანსპორტო ინვესტიციების მთავარი მიზანი იყო ჩვენთვის ევროპასა და აზიას შორის სატრანსპორტო კვანძების განვითარება და უფრო მალე ტვირთების გადაზიდვა. ჩვენი მიზანი იყო ჩვენი რეგიონის საერთაშორისო ჰაბად გადაქცევა. თურქეთი ძალიან სწრაფად ვითარდება და აგრეთვე სავაჭრო ეკონომიკურ ურთიერთობებს დის თავის მეზობელი და პარტნიორ ქვეყნებთან. რაც შეეხება ერთი სარტყელის და ერთი გზის პროექტს, ამ გეოგრაფიაში ეს პროექტი უმნიშვნელოვანია და ეს თვითონ უმნიშვნელოვანესი
ინიციატივაა. ამიტომაც კავკასიის რეგიონში შესაბამისი პროექტების განვითარებაც უდიდეს მნიშვნელობას იძენს. ჩინეთიდან შუა აღმოსავლეთში და იქიდან კიდევ კასპიის ზღვისკენ ტვირთების გადმოსატანად უმნიშვნელოვანესი პროექტები ხორციელდება. მოდერნიზებული აბრეშუმის გზის მისაღებად და ამ კონტექსტში წარმატების მისაღწევად ჩვენთვის საჭიროა სანდო ტრასების, სანდო სატრანსპორტო ქსელების აგება. და ამისათვის ყოველთვის ჩვენი სატრანსპორტო ქსელები უნდა იყოს წარმატებული და მდგრადი. აქვე აღნიშნავ მარმარაის პროექტს, ასევე ბაქო-თბილისი-ყარსის რკინიგზის პროექტების დასრულებით აი ეს კორიდორი უფრო გახდება მიმზიდველი. თურქეთი, აზერბაიჯანი და თურქეთს, საქართველოს და აზერბაიჯანს შორის როგორც სარკინიგზო, ასევე სხვა სფეროებში, სატრანსპორტო სფეროში არსებული პარტნიორული ურთიერთობებით პეკინიდან ლონდონამდე უწყვეტი რკინიგზის ხაზის აშენება იქნა შესაძლებელი და ეს უკვე მიღწეულია. თურქეთის და ამ ქვეყნების მეშვეობით უამრავ რეგიონს შეიძლება მივაწვდინოთ ჩვენ ტვირთები. თურქეთის შესაბამისად დღესდღეობით უამრავ სხვა მსოფლიოს ქვეყნებს წვდება შესაბამისი კორიდორით. აღნიშნული კორიდორის მეშვეობით ჩვენ შეგვიძლია მომავალში უკვე აფრიკაშიც გადავზიდოთ ტვირთები, რა თქმა უნდა, სხვა პროექტების დამატებით. ევრაზიის ტუნელი, ოსმანგაზის ხიდი სტამბულში, მაღალსიჩქარიანი რკინიგზის ხიდის პროექტის განხორციელება სტამბულში, აგრეთვე სწრაფი მატარებლის ეგეოსის ზღვის პროექტის განხორციელება, 1915 ჩანაქალე იზმირისა და სტამბულის შორის არსებული ხიდის პროექტის განხორციელება არის უმნიშვნელოვანესი ჩვენი კორიდორის უფრო მიმზიდველობისათვის. და მე მინდა რომ ეს პროექტები, რომლებიც ვითარდება, რა თქმა უნდა, შევთავაზოთ ჩვენ პარტნიორებს და ზოგადად საზოგადოებას, რომელიც ჩვენ რეგიონშია. ჩვენს მიერ გაწეული მუშაობები, სამუშაოები და ჩვენს მიერ გაწეული სამუშაოების მიზანი არ არის მხოლოდ რეგიონის ქვეყნებისთვის, არამედ რეგიონის და მსოფლიოსთვის მშვიდობის და კეთილდღეობის მოტანა, ხალხის ერთმანეთთან დაკავშირება და ხალხების ერთმანეთთან უფრო ახლოს გაცნობა. ბოლოს მინდა დავამატო, რომ მოდერნიზებული აბრეშუმის გზის განვითარებისათვის ჩვენს რეგიონში ეკონომიური, პოლიტიკური და კულტურული ურთიერთობების განვითარება არის მნიშვნელოვანი. ამას შეუძლია ჩვენ მოგვიტანოს რეგიონალური სიმშვიდე, რისიც მჯერა და ამის გაზიარება მინდოდა თქვენისათვის. გარდა ამისა, რომელიც საშუალება საუბრისთვის, ამისთვის მადლობას გიხდით. ძალიან მეხეთ ჯახით ფორხანი რაც გახლავთ თურქეთის ტრანსპორტსა და ინფრასტრუქტურის მინისტრი, ძირითადი საკითხები თურქეთის ეკონომიკური ზრდისა და ბიზნეს თვალსაზრისით ძალიან აქტიურად მუშაობს. და მინდა ეხლა გადავაგდო ბურთი ვლადისლავ კრიკლის მიმართულებით, რათა თქვენი აზრი გავიგო უკრაინის პერსპექტივის თვალსაზრისით. მადლობთ ძირფასო ჯულია, მინდა მივესალმო აუდიტორიას და ვთქვა, რომ ძალიან მოხარული ვარ, რომ ვიმყოფები ჩემ კოლეგებთან ერთად აღნიშნულ პანელზე და მინდა მივესალმო მასპინძლებს ჩვენ მართლაც ჩვენთვის დიდი პატივია. ფაქტობრივად ორი ახალი ამბავი გვაქვს მონაწილეებისთვის და გსურს რომ გაგიზიაროთ შედეგები. ჩვენ ფაქტობრივად ჩვენ უკვე აღარ ვიგონებთ ესე რომ თქვა ტელეპორტაციას, ჩვენ გვჭირდება რომ განვიხილოთ სატრანსპორტო დერეფანი, აბრეშუმის ზრდა და ფაქტობრივად ერთი და იგივე ეტაპზე ვიმყოფებით. მეორე გახლავთ ის რომ ჩვენ კარგად გვესმის, რომ
გვესმის ტემპი, რაოდენიმე მნიშვნელოვანი გახავთ სწრაფი განვითარება და ასევე სწრაფი ეკონომიკის ზრდა. საჭირო განაპირობებს იმას, რომ პარტნიორობა გახავთ აუცილებელი და ჩვენ რასაკვირველია გვჭირდება, რომ ყოფილი ძველი პროცედურები, რომელიც უკავშირდება სიახლეებს, რომ გარდაიქმნას ძველი პროცედურები, გარდაიქმნას ახალ პროცედურებად. ფაქტობრივად მე ვეთანხმები ბულგარეთის წარმომადგენელს სრულიად, რომ დრო ფულია და ფული დრო არის, ამიტომ ჩვენ გვჭირდება, რომ დავზოგოთ ეს დრო და მთავარი ორი მიზანი, რომელსაც ჩვენ მივაღწევთ ინფრასტრუქტურით, გახლავთ ის, რომ გავგზავნოთ ტვირთი შესაბამის დანიშნულებას და შესაბამის დანიშნულების ადგილზე და ეს იყოს ხელმისაწვდომ ფასებად და ასევე შეძლებისაგვარად სწრაფად. სურს გავაგიზიაროთ გამოცდილება, უკრაინის გამოცდილება. ჩვენ გვაქვს ფაქტობრივად უნიკალური სიტუაცია. ჩვენ გვყავს ახლახან არჩეული პრეზიდენტი, ახლახან არჩეული პარლამენტი, მინისტრთა კაბინეტი და ჩვენ გვაქვს ძალიან სასარგებლო სამკუთხედი, ასე რომ ვთქვათ, რომელიც ამჟღავნებს უნიკალურ შესაძლებლობას და პარტნიორობას, თანამშრომლობას, არანაირი პოლიტიკური დებატები არ არსებობს და ფაქტობრივად ჩვენ მძიმედ შრომობთ ეკონომიკური განვითარებისთვის და რასაკვირველია ეკონომიკური განვითარების საფუძვლელი გახდათ ინფრასტრუქტურა და ტრანსპორტი. ექსპორტი, იმპორტი ყოველთვის ამოკიდებულია ინფრასტრუქტურაზე, გვინდა თუ არ გვინდა და ტრანსპორტზე. თვენახევრის განმავლობაში ჩვენმა პარლამენტმა კენჭი და მხარი დაუჭირა ფაქტობრივად ყველაზე დიდი ხმები მოიპოვა ამ რეფორმებმა და რასაკვირველია მთელი რიგი საკანონმდებლო ცვლილებები, რომელიც შევიმუშავეთ, ეს არის პირველ რიგში დათმობა, კონცესია. ჩვენ აშკარად გვესმის, რომ სახელმწიფომ უნდა შეიმუშაოს სახელმწიფო პოლიტიკები, მაგრამ საუკეთესო გზა შედეგების მიღწევისა გახლავთ თანამშრომლობა ბიზნესთან, ბიზნეს კავშირებთან ურთიერთობები და ბიზნეს ადმინისტრაციებთან თანამშრომლობები. სწორედ ამიტომ ჩვენ მზაობას ვაცხადებთ, რომ ვითანამშრომლობთ კერძო საჯარო პარტნიორობის ფარგლებში. ჩვენ ფაქტობრივად გვაქვს პროექტები სარკინიგზო ტრანსპორტისთვის და ასევე რომელიც გავლენას მოახდენს სატრანსპორტო ლანდშაფტზე აბრეშუმის გზის და რატომ? ვინაიდან ამ შემთხვევაში თუ ვისაუბრებთ ჩვენს პოლონელ პარტნიორზე, ამ შემთხვევაში წყალი აკავშირებს უკრაინას, პოლონეთს ერთმანეთთან. ჩვენ შეგვიძლია ბალტიის ზღვას დავუკავშირდეთ, კასპიის ზღვას და ასევე შავ ზღვას. და რასაკვირველია, ეს ფაქტობრივად საკმაოდ დიდი გამოწვევა, მაგრამ ჩვენ მზად ვართ თავი გავართოთ ამ გამოწვევას. ჩვენ უკვე დავიწყეთ პროცედურები, ფორმალური პროცედურები და უკვე გადავდივართ შემდგომი წლიდან მეორე ეტაპზე. და ჩვენ შევძლებთ, რომ სატრანსპორტო საზღვაო ტრანსპორტს დავუჭიროთ მხარი. რაც შეეხება სარკინიგზო ტრანსპორტს, ფაქტობრივად ჩვენ გვსურს, რომ შევქმნათ სამი სხვადასხვა ოპერატორი, რომელიც გულისხმობს ინფრასტრუქტურას და ასევე ტვირთის გადაზიდვას. აქ არ არის არაპროფილირებული აქტივები, ჩვენ გვსურს, რომ გავაკეთოთ პრივატიზაცია. უბრალოდ მარტივი მაგალითი, ჩვენი მთავარი სარკინიგზო სადგურს გასულ წელს $2 მილიონიანი დანაკარგი ჰქონდა. მაგრამ ეს არის, მაკდონალდი მდებარეობს ზუსტად აი ამ სარკინიგზო სადგურის გვერდით. ეს არის ერთ-ერთი ყველაზე ხშირად ისეთი ადგილი, სადაც ყველაზე ხშირად სტუმრობს ხოლმე ხალხი, მაგრამ როგორ უნდა ახსნათ ეს? რასაკვირველია, ჩვენ გვსურს, რომ გავუზიაროთ ჩვენი გამოცდილება და მივცეთ შესაძლებლობა კერძო ინვესტორებს, რომ ჩამოვიდნენ ჩვენს ქვეყანაში, მოახდინონ ინვესტიცია. ჩვენ მზაობას ვაცხადებთ, რომ გავზარდოთ ეს კოლგა თანამშრომლობის და შევქმნათ უკეთესი საკანონმდებლო საფუძვლები და რასაკვირველია, ჩვენ მხარს დავუჭერთ თქვენ, დაგიჭერთ მხარს თქვენ შეძლების დაგვარად.
და რათა იმისთვის რომ განვითარდეს სატრანსპორტო დერეფნები ჩვენ უნდა დავიწყოთ პროცედურები რომ ცვლილებები უნდა მოხდეს გაცვლა არა მხოლოდ დოკუმენტების არამედ მონაცემების მაშინ როცა საუბარია ციფრულიზაციაზე და დიგიტალიზაციაზე ჩვენ აღნიშნავთ რომ ფაქტობრივად დოკუმენტირება არის ფაქტობრივად როგორც თანხის დაკარგვა ასევე დროის დაკარგვა სწორედ ამიტომ აუცილებელი გახავთ ციფრულ მიდგომაზე გადასვლა რათა შევიმუშაოთ უნიკალური და ორმხრივად სასარგებლო ციფრული პროცედურები, სადაც ჩვენ შეგვიძლია გავცვალოთ არა მხოლოდ მონაცემები და ამ შემთხვევაში არც ადამიანები იჯდებიან ესე ვთქვათ ოფისებში და არ გაივლიან ამ ბიუროკრატიულ ნაბიჯებს, არამედ მხოლოდ კომპიუტერის მეშვეობით შესრულდება ეს სამუშაო. ჩვენ მზაობას ვაცხადებთ ახალი გამოწვევებისთვის, ჩვენ ვიღებთ ამ ახალ გამოწვევებს და მოხარული ვიქნებით თუ გაგიზიარებთ ჩვენს გამოცდილებას და ასევე გელით რომ მოახდინოთ ინვესტირება უკრაინაში. დიდი მადლობა. გადავიდეთ უკვე ჩვენს საბოლოო მოხსენებაზე უმბერტო დე პრეტოზე და საინტერესოა გახლავთ ის რომ ჩემი პერსპექტივიდან გახლავთ ჩემი პერსპექტივა, თქვენი პერსპექტივა როგორია 2020 წლისთვის, თქვენ ხართ გენერალური მდივანი საერთაშორისო საგზაო ტრანსპორტის ორგანიზაციისა AIRO. ჩემთვის დიდი პატივია რომ ვიმყოფებ მინისტრების გვერდით ფაქტობრივად მართლაც საინტერესო მოსაზრებები და განცხადებები მოვისმინეთ და ასევე მოვისმინეთ გლობალიზაციის შესახებ, ასევე მოვისმინეთ სატრანსპორტო კომუნიკაციის საკავშირის შესახებ. მე როგორც უკრაინაში მიგიწვიეს ინვესტირებისთვის, მეც მოგიწევთ ჟენევაში ერთ ჭიქა ყავაზე, რათა ვისაუბროთ გლობალიზაციაზე და ერთ ფინჯან ყავასთან ერთად აგიხსნით რაოდენ აუცილებელი გახლავთ გლობალიზაციურ თემებზე საუბარი. თქვენ რამდენი მომხმარებელი გყავთ? რამდენი მიმწოდებელი გყავთ? მაგალითად 29 კომპანია მომწოდებელი, მაგრამ რამდენი მათგანი ამზადებს, რამდენი მათგანი არის მანქანის მწარმოებელი? ძალიან ახლოს ხართ 29 არა 29000 და დავიბენი ანუ 30000 ზუსტად ამას ნიშნავს კავშირი და კომუნიკაცია უკეთესი კავშირი თუ არა ხარ დაკავშირებული თანამედროვე მსოფლიოში ფაქტობრივად შეიძლება ითქვას რომ დაკარგული ხარ ამიტომ კავშირი და კომუნიკაცია გახავთ ერთ-ერთი წინაპირობა წარმატებისა ავღანეთის მინისტრმა აღნიშნა რომ ავღანეთი სარგებლობს გეოგრაფიული ადგილმდებარეობით და უპირატესად იყენებს ამ სიტუაციას გეოგრაფიულ ადგილმდებარეობა რომ გამოიყენოს სასიკეთოდ. ამიტომ უნდა გვისმოდეს ეს მიდგომები არა მაშინ როცა საუბარია მაგალითად იმ ქვეყანაზე რომელიცაც მხოლოდ ხმელეთი არ ტყეა გარშემო რა მიდგომები უნდა გამოიყენოს ამ ქვეყანამ ტრანსპორტის კუთხით ასე რომ სხვადასხვა ვარიანტები უნდა იყოს განხილული. მე მომწონს დისკუსია რომელიც უკავშირდება ინფრასტრუქტურას. როცა გზები შენდება ჩვენ ბედნიერები ვართ რადგან ეს საშუალებას გვაძლევს ჩვენი საქმიანობა უფრო დავხვეწოთ მაგრამ მაშინ როცა საუბარია ასობით კილომეტრის მაგისტრალის მშენებლობაზე უნდა მხედველობაში უნდა მივიღოთ რომ ამ შემთხვევაში უკავშირებთ ქვეყნებს ერთმანეთს და ფაქტობრივად ასევე გზების მშენებლობა მხარს უჭერს დროის დაზოგვასაც და ამ შემთხვევაში დრო უკვე ფულია. სწორედ ამიტომ აუცილებელი გახლავთ გვესმოდეს როცა საუბარია ახალ ინფრასტრუქტურულ პროექტებზე ასევე გზების მშენებლობაზე რომელიც ყველაფერი ემსახურება პროცესების დაჩქარებას დრო უკვე ფულია და შესაბამისად ამ გზების მშენებლობის და ინფრასტრუქტურული პროექტების განხორციელებით ხდება საბოლოო ჯამში დროის და თანხის დაზოგვა. ჩვენ უკვე გვესმის მდგრადი განვითარების მიზნები, არაერთხელ გაჟღერდა მდგრადი განვითარების მიზნები და როცა საუბარი გახლავთ იმ რას ნიშნავს ზოგადად რეალურად და წინამძღოლში მდგრადი განვითარების მიზნები. ამ შემთხვევაში ჩვენ თუ არ გვექნება სტიმული ამ შემთხვევაში ფაქტობრივად ვერ მოხდება მდგრადი განვითარების მიზნების მიღწევა. ამ შემთხვევაში როცა საუბარია მდგრადი განვითარების მიზნებზე, მდგრადი განვითარების მიზნები უნდა აისახებოდეს ყველა მოქალაქის საბოლოო კეთილდღეობაზე. სწორედ ამიტომ
ამ შემთხვევაში აუცილებელი გახავთ რომ მაგალითად მძღოლები რომლებიც გადაადგილდებიან მაგისტრალებზე რომ გაუმარტივდეთ ეს პროცედურები და საზღვრის გადაკვეთა ხდებოდეს უფრო კომფორტულად და ასევე რომ არ დაჭირდეს დაუშვათ საათობით დგომა და იმისთვის რომ გაიაროს პროცედურები ეს უკვე ნიშნავს რომ თუ ეს ყველაფერი საათობით გრძელდება და ამ შემთხვევაში ადგილი ექნება უკვე რიგების ჩამოყალიბებას ამ შემთხვევაში ესაკვირველია ვერ ვიტყვით რომ მდგრადი განვითარების მიზნებია და ვერ ვიტყვით რომ ეკონომიკა სწრაფად ვითარდება სწორედ ამიტომ აუცილებელი გახლავთ რომ გამარტივდეს და გაუმარტივდეს საბაჟო პროცედურები და ამ შემთხვევაში არ შეფერხდეს ტრანსპორტის გადაადგილება მხოლოდ იმიტომ რომ საზღვარზე არსებობს პროცედურები და ამ შემთხვევაში ამ პროცედურების გავა ძალიან დიდ დროს საჭიროებს და საბოლოო ჯამში ფაქტობრივად ძალიან დიდი დრო არის საჭირო იმისთვის რომ გაიაროს საბაჟოს პროცედურები რათა და ასევე რომ გადაიკვეთოს საზღვარი. სწორედ ამიტომ როცა საუბარია კავშირზე სატრანსპორტო კომუნიკაციაზე და სატრანსპორტო კავშირზე უნდა ვიფიქროთ როგორ უნდა იყოს ეს ყველაფერი მაქსიმალურად მოქნილად შესრულებული და ასევე რომ ეს აისახოს ყველას კეთილდღეობაზე დადებითად. ძალიან დიდი მადლობა. სანამ დავიწყებთ პანელის კითხვებს, მე უბრალოდ შეგახსენებთ, რომ არის გამოკითხვა არის ნაჩვენები ეკრანზე. რომელსაც დაუბრუნდებით, კითხვა გახლავთ ესეთი თქვენი აზრით, რა წარმოადგენს ყველაზე დიდ გამოწვევას რეგიონალური კავშირის და კომუნიკაციის კუთხით. ეს აქ არის მოცემული ორი შესაძლო ვარიანტი ამ კითხვებზე და ფაქტობრივად 65% ფიქრობს, რომ აუცილებელი გახლავთ სხვადასხვა მარეგულირებელი ჩარჩოს პოლიტიკა და მიდგომები და 35% ფიქრობს, რომ ფიზიკური ინფრასტრუქტურის ნაპრალი უნდა ამოვისოს და ფიზიკური ინფრასტრუქტურული ნაპრალი ეს წარმოადგენს ყველაზე მთავარ გამოწვევას. თქვენი პერსპექტივით რა პირობები არსებობს, როგორია იდეალური პირობები იმისთვის, რომ განვითარდეს მდგრადი ინფრასტრუქტურული პირობები და უფრო ზუსტად როგორ უნდა მოახერხოთ ამ ყველაფრის მიღწევა, რადგან ჩვენ მოვისმინეთ, რომ ეს ძალიან რთული თემა გახლავთ, განსაკუთრებით როცა საუბარია თავისუფალ კავშირზე და თავისუფალ კომუნიკაციაზე. პირველ რიგში აქ როლს თამაშობს კეთილმეზობლური ურთიერთობები, რომელიც ეწყობა ქვეყნებს შორის. ჩვენ მაგალითად ძალიან კეთილმეზობლური ურთიერთობა გვაქვს ჩვენ მეზობელ ქვეყნებს შორის და ყოველივე ამის გამოყენებით ჩვენ ვართ მონაწილეები მრავალი პროექტის, მათ შორის სატრანსპორტო სფეროშიც მინდოდა გამომეყო ის რაც გვაკავშირებს ჩვენ მეზობლებთან ეს გახლავთ ბაქო-თბილისი ყარსისა და სხვა პროექტები. ყოველივე ამას უნდა უმადლოდეთ რომ ჩვენ შეგვიძლია დინამიურად განმოვითაროთ მომავალში სატრანსპორტო სფერო. და მეორე პრინციპი ბიზნეს შემადგენლობა არის ძალიან მნიშვნელოვანი. ჩვენ უნდა ვნახოთ საერთო ეფექტი რომელსაც მოიტანს აღნიშნული პროექტი რეგიონალურ და გლობალურ მასშტაბში და მესამე რა თქმა უნდა ჩვენი აზრით ეს გახლავთ სტაბილური დაფინანსება პროექტის ეს ასევე ძალზე მნიშვნელოვანი ასპექტია ვთვლი რომ სამთავრობო და კერძო პარტნიორობის საჯარო და კერძო პარტნიორობის მექანიზმის გამოყენება ძალიან მნიშვნელოვანია ამ საკითხებში. The translation was slightly behind you, sir, but we get the gist of this. And let me move this same question to Nadia. დავიბრუნდები იგივე კითხვას იდეალურ პირობებთან დაკავშირებით, როგორ ვაღწევთ სტაბილურ ფინანსურობას. ძალიან მარტივი გახლავთ, ძალიან რთული გახლავთ ამ ყველაფრის მიღწევა. ჩემი მოსაზრებით, როცა საუბარი გახლავთ დიდ ინფრასტრუქტურულ პროექტებზე და მდგრადობაზე, ნებამომეცით ცოტა განსხვავებულად წარმართო ეს საუბარი. ვფიქრობ, რომ ამ საკითხს აქვს ორი მთავარი განზომილება და პირველი გახლავთ, რომ თუ განვიხილავთ
გარემოს მდგრადობის კუთხით და ასევე კლიმატური ცვლილების კუთხით ეკონომიკის სამინისტრო და ეკონომიკის მდგრადი განვითარების სამინისტრო ყურადღებას სახელწოდება ყურადღებას ამახვილებს მდგრად განვითარებაზე. ჩვენ ყოველთვის გვაქვს დღის წესრიგში საკითხები და სადაც შესაძლებლობა გვეძლევა ჩვენ ყურადღებას ვამახვილებთ უფრო მეგობრულ ეკოლოგიურად სუფთა ტექნიკურ გადაწყვეტილების გზებზე და ასევე ისეთი ტრანსპორტის შექმნაზე, როგორც არის მაგალითად სარკინიგზა, ასევე მგზავრთა ტრანსპორტირება საქართველოს სარკინიგზო ტრანსპორტით ჩვენ ტურისტული ქვეყანა ვართ, ამიტომ აუცილებელი გახლავთ რომ შევინარჩუნოთ და დავიცვათ ჩვენი ბუნებაც. ეს არის პირველი განზომილება და კიდევ მეორე განზომილება, რომელიც თქვენ აღნიშნეთ, ასევე აზერბაიჯანელმა კოლეგამ აღნიშნეს, გახლავთ ეკონომიკური მდგრადობა, ინფრასტრუქტურული პროექტების არასაკვირველია ასეთი ტიპის პროექტები საჭიროებს უზარმაზარ ფინანსურ რესურსებს და გრძელვადიან ინვესტიციებს და რასაკვირველია უნდა გავხადოთ ეს ყველაფერი ეკონომიკურად და ფინანსურად სიცოცხლის უნარიანი და მდგრადი და ამისთვის ჩვენ გვჭირდება რომ ჩავატაროთ ძალიან დეტალური ტექნიკური, ფინანსური, კომერციული კვლევები პროექტთან დაკავშირებით და ასევე ტექნიკური და საინჟინრო კვლევები, ვინაიდან უმეტესობა ეს პროექტები ძალიან რთული გახავთ საინჟინრო თვალსაზრისით. კვლევები შეიძლება ტარდება, მაგრამ 100% გარანტია შეიძლება არ იყოს, რომ პროექტი მდგრადი იქნება. ჩემმა აზერბაიჯანელმა კოლეგამ სწორად აღნიშნა, რომ აუცილებელია ჩარჩო, რომელიც გულისხმობს კერძო საჯარო პარტნიორობას. ჩვენ გვაქვს კანონი კერძო საჯარო პარტნიორობის შესახებ, რომელიც ძალად შევიდა 2017 წელს, რაც საშუალებას გვაძლევს, რომ საშუალება მივცეთ კერძო ბიზნესებს შეფასდეს ბიზნესის სათანადო და ბისკის გაზიარების მექანიზმი არსებობს. და ჩვენ თავაზობთ ასეთი ტიპის ტრანზაქციულ სტრუქტურას კერძო ბიზნესებს, რაც საშუალებას აძლევს კერძო ბიზნესს, რომ შემოაბიჯონ ასეთი ტიპის პროექტებში, რაც საშუალებას მისცემს საზოგადოებას, რომ უფრო მეტი ფონდები იყოს ხელმისაწვდომი ინფრასტრუქტურის განვითარებისთვის. ვფიქრობ, რომ ეს არის მხოლოდ ერთადერთი გზა ამ გამოწვევების გასაზიარებლად. ასევე საუბარი არის კონკრეტულად ტრანსპორტის კომუნიკაციას და კავშირზე აბრეშუმის გზაში, რადგან ეს საუბარი არის საერთაშორისო საზოგადოებაზე, რომელიც ქმნიან შესაბამის პირობებს ტრანსპორტირებისა და საქონლის და ტვირთის გადაზიდვისთვის. თქვენი მოსაზრებით რა ნაბიჯები უნდა იყოს გადადგმული ამ მიმართულებით? ასაკვირველია ჩვენ გვჭირდება თანამშრომლობა, ჩვენ საერთაშორისო ფინანსურ ორგანიზაციებთან, ჩვენ ვამაყობთ მათი მხარდაჭერით და მოხარულები ვართ, რომ მათაც სურთ განაგრძონ თანამშრომლობა ახალი პროექტების ფარგლებში, ახალი გეგმების ფარგლებში. პირველ რიგში ასაკვირველია მთავრობას სჭირდება, რომ შექმნას საფუძველი მხარდაჭერის და თქვენც უნდა გჯეროდეს, თქვენც უნდა იყოთ მზად ახალი გამოწვევების გასამკლავებლად, იქნება ეს რაღაცა ფინანსური საკითხები თუ ტექნიკური საკითხებთან დაკავშირებული სირთულეები. მაშინ როცა საუბარი გახლავთ ტრანსპორტზე, ინვესტიცია სატრანსპორტო კომუნიკაციაში და კავშირში, ეს ცალ-ცალკე ვერ მოიაზრება, რა და რას გულისხმობ? თუ თქვენ ავითარებთ გზებს, ამ შემთხვევაში თქვენ უნდა განავითაროთ ავიაცია, უნდა განავითაროთ ფაქტობრივად სხვა სექტორიც. ეს არის ერთი ცოცხალი ორგანიზმი, რომლიდანაც ფაქტობრივად ადამიანის სხეულს შეიძლება შევადაროთ, რომ ყველა ორგანო თანაბრად მნიშვნელოვანია. სწორედ ამიტომ აუცილებელი გახლავთ, რომ შეიქმნას ერთი ლოგიკური საფუძველი, რომ განვითარდეს ეს პროექტები. ჩვენ გვაქვს მხოლოდ რამდენიმე ციფრები, მაგალითად, ჩვენ გვაქვს 11 ერთობლივი პროექტი ევროპის საინვესტიციო ბანკთან, EBRD-სთან, ასევე მსოფლიო ბანკთან, სადღაც 3 მილიარდ ამერიკულ დოლარზეა საუბარი. და ისინი ხედავენ, ჩვენ ვიწყებთ ყოველთვის ახალ მიდგომებს, მაგალითად ჩვენ მიზნად ვისახავთ, რომ მომდევნო 5 წლის განმავლობაში აღვადგინოთ და ავაშინოთ 20,000 კილომეტრის გზა. ამ შემთხვევაში გზების მშენებლობა არ გახლავთ მხოლოდ ის, რომ აშენო გზები
რაღაც მოკლე ან გრძელვადიან პერიოდში ისინი ის გახდება საჭირო ხდება ამ გზების შეკეთება და ჩვენ გადავწყვიტეთ რომ შევცვალოთ ეს მიდგომა და წელს ვიწყებთ უბრალოდ მაგალითის სახით რომ მოვიყვანოთ ჩვენ ვახდენთ ინვესტირებას ავტომატიზირებულ სისტემაში რომელიც დაგვეხმარება ჩვენ რომ გადავარჩინოთ გზები გრძელვადიან პერსპექტივაში და არ დაზიანდეს. საკურველია ასეთი გადაწყვეტილება არის უფრო გარემოს მხრივ მეგობრული ასევე დაფინანსებულია მთავრობისგან და რასაკვირველია ყოველთვის მხარდაჭერილი გახავთ ევროპის და სხვა საერთაშორისო ინსტიტუტების მიერ. საკმაოდ ამბიციური გახლავთ ეს მიმდინარე პროექტები, რომელიც გააჟღერეთ. მოდი ავიღოთ ეს კონცეფცია და მეც მსურს ახლა უკვე საუბრობთ აბრეშუმის გზის ინიციატივებზე და ახლა უკვე ბულგარეთის ჭრილში ვისაუბროთ. აბრეშუმის გზია, რომელიც უკავშირდება ჩინეთი, თურქეთი და ევროკავშირი. ეს არის საზღვაო მარშრუტი ასევე აფრიკიდან ევროპაში და ფაქტობრივად ეს არის ის მარშრუტი, რომელიც ქმნის ერთგვარ მისწრაფებას იმისთვის, რომ განვითარდეს ინფრასტრუქტურა, ასევე და საბოლოო ჯამში მხარი დაეჭიროს სავაჭრო ზრდას. თქვენი პერსპექტივით რა არის მთავარი კომპონენტები, რომელიც აუცილებელი გახავთ გზის ინფრასტრუქტურებისთვის და რა იქნებოდა ის ნაბიჯები, რომლის მეშვეობითაც თქვენ მიაღწევდით ამ მიზნებს და ფაქტობრივად იმ ამბიციურ გეგმებს, რომლებიც თქვენ გაგაჩნიათ. რა ნაბიჯები უნდა გადაიდგას აი ამ მიზნების მისაღწევად? სურს დაუბრუნდე თქვენს შეკითხვას, რომელიც ასევე გავცემ კითხვაზე პასუხს, რომელიც უკავშირდება მთავარ გამოწვევებს. ახლა უკვე მუშაობს მიკროფონიც. ასაკვირველია, როცა საუბარი გახლავთ რეგიონულ მიდგომაზე, ჩვენ გვაქვს მნიშვნელოვანესი როლი ინფრასტრუქტურის კუთხით, სწორედ ამიტომ ინფრასტრუქტურა, როგორც არის კავშირი, კომუნიკაცია, იქნება სახმელეთო თუ საზღვაო, შავი ზღვის რეგიონში თანამშრომლობა, ეს არის განვითარების ეტაპზე მყოფი და სახმელეთო კავშირი თურქეთთან მაგალითად. ჩემმა კოლეგამ მოიხსენია შესანიშნავი კავშირი, რომელიც გვაქვს გზების კუთხით, ასევე სარკინიგზო გზების კუთხით, ასევე მშენებლობა საგზაო კავშირისა ბულგარეთიდან სტამბულის მიმართულებით და ჩვენ ფაქტობრივად ჩვენი ნაწილი უკვე აშენებულია და ჩვენ გქონდა შესაძლებლობა რომ სერბეთის საზღვარი გადაკვეთით ფაქტობრივად არის 200 კილომეტრი არის მოცულობის დისტანცია. და ჩვენს მრავალმხრივ ინიციატივების ფარგლებში ჩვენ საუბრობთ შავი ზღვის რეგიონზე, შავი ზღვის პარტნიორობის ფარგლებში. აქ არის საუბარი მაგისტრალების მშენებლობაზე, აგრეთვე ინიციატივა, რომელიც მაგისტრალების მშენებლობას უკავშირდება, ასე რომ ეს არ არის მხოლოდ პოლიტიკური ინიციატივები, ეს არის შესაძლებელი ინიციატივები, რომელიც ადვილად მიღწევადი შეიძლება იყოს პარტნიორობის კუთხით. ანუ ინფრასტრუქტურა, ასევე დამატებითი ტვირთის შემსუბუქება, როგორც არის ადმინისტრაციული ტვირთი, მაგალითად საზღვრის გადაკვეთის და დაკავშირებული ესა თუ ის ტვირთი, სიმძიმე, ანუ ნებისმიერ დაბრკოლება, რაც შეიძლება უკავშირდებოდეს გადაადგილებას. საკურველია არსებობს ზღვარი smart მობილურობისა. ჩვენ ახლა ვსაუბრობთ ასევე ისეთ ტრანსპორტზე, რომელსაც არ დაჭირდება მძღოლი და ფაქტობრივად ჩვენ ვსაუბრობთ smart მობილურობაზე და smart მანქანებზე. გამოქვეყნებული იქნა ანგარიში საერთაშორისო სამოქალაქო საავიაციო ორგანიზაციის მიერ, რომელიც აღნიშნავს პრობლემას, რომელიც შეინიშნება, რაც უკავშირდება ინტერესის ნაკლებობას პილოტებისგან, ვინაიდან პენეტრაცია
გულისხმობს ძალიან ბევრ ავტომატიზირებულ საინფორმაციო სისტემას თვითმფრინავებში, მაგრამ ეს არის ერთგვარი შეშფოთების საგანი. ჩვენ უნდა მოვახდინოთ ადაპტირება მობილურობის ეპოქაში, რადგან შეიძლება მომავალში იყოს უპილოტო ფრენებიც და სწორედ ამიტომ ანალოგის ნაცვლად შეიძლება ციფრულ ერაზე გადავიდეთ, ციფრულ მიდგომაზე. ციფრული საკითხი დღის წესრიგში დგას აქტიურად, ეს ეხება არა მხოლოდ პროცესებს, არა მხოლოდ ინფრასტრუქტურას და ავტომობილო საშუალებებს, ეს ეხება ყველაფერს. ფაქტობრივად შეიძლება რაც ახლა ფანტაზიის დონეზე იდგეს, ვინაიდან ტექნოლოგიები ძალიან სწრაფად ვითარდება და ამიტომ დღეს რაც ფანტაზია შეიძლება ხვალდაზე უკვე რეალობად იქცეს. უბრალოდ გამოვიდეთ აი ამ განხილვის ახლა უკვე ვისაუბრებ იარის უკითხავ, ანუ ინოვაცია არის თუ არა იმის გარანტია, რომ გვექნება უკეთესი სატრანსპორტო კომუნიკაცია და კავშირი და ტრანსპორტის დაგეგმარება როგორ უნდა იყოს უზრუნველყოფილი იმისთვის, რომ კარგი შედეგი მივიღოთ საბოლოო ჯამში. Teşekkür ederim Sayın Foster. Günümüzde მადლობას გიხდით პირველ რიგში ბატონო წამყვანო. დღესდღეობით მინდა ვთქვა, რომ გლობალურ სამყაროში გარკვეული პრობლემები წარმოშობილი არის სატრანსპორტო გაზიდვებში. იცით, რომ დღესდღეობით გარემოსდაცვით პრობლემები არის წარმოშობილი, აქ იქნება ნამწვავი თუ გამონაბოლქვი, გარკვეული პრობლემებს ქმნის, ამიტომ დღესდღეობით ჩვენი მიზანია, რომ ახალი ინიციატივები წარმოდგეს, ახალი სისტემები იქნეს დანერგილი, მაგალითად როგორც არის რკინიგზა. ამიტომაც ელექტროსისტემების გამოყენება, ახალი ტექნოლოგიებზე გადასვლა და გადაზიდვის სექტორებში ახალი სისტემის გამოყენება მნიშვნელოვანია, მე ასე ვფიქრობ. ამის გამო უახლესი ტექნოლოგიების გამოყენება ძალიან დიდ საუკეთ შესაძლებლობას მოგცემს, რომ ჩვენ გადაზიდვები განვახორციელებთ და უფრო ჩქარად შევძლებთ გადაზიდვების განხორციელება. ჩვენ როგორც თურქეთი, როგორც ტექნოლოგიურ ინოვაციებში, ასევე გადაზიდვების სისტემებში და ჯერ კიდევ დაგეგმილ განახლებად პროექტებში ძალიან დიდ ინვესტიციებს ვახორციელებთ. ჩვენთვის მნიშვნელოვანია, რომ ერთმანეთზე მისადაგებული პროექტები იქნეს განხორციელებული და გარკვეულ ქვეყნებს შორის, კონტინენტებს შორის უკვე მოხდეს ახალი ჭკვიანი ელექტროსისტემით კავშირის აღდგენა და ასე ვთქვათ, გადატანა, ტვირთების გადატანის განხორციელება. ჭკვიანური აპარატურების თუ მანქანების თუ დანადგურების გამოყენებით ჩვენ შეგვეძლება მომავალში სერიოზული წარმატებებს მივაღწიოთ და პრინციპში დიდი სარგებელი მოვუტანოთ ეკონომიკურ ურთიერთობებს. ადგილობრივი ეკონომიკის, მსოფლიო ეკონომიკის ინტეგრაციისათვის ახლებურ ინიციატივების წარმოსაქმნელად ახლებურ ტექნიკების გამოყენება ძალიან მნიშვნელოვანია. მე მინდა აქ რამდენიმე პროექტს გავუსვა ხაზზე და რამდენიმე პროექტი ვახსენო. აზიასა და ევროპასა და აზიას შორის იაუს სულთან სელიმის ხიდის მნიშვნელობა მინდა გამოყვა, რომელიც სტამბოლში შენდება, რომელიც იზმირს აკავშირებს სტამბოლთან. ეს იქნება დღესდღეობით ერთ-ერთი უგრძელესი ხიდი მთელ მსოფლიოში, რომელიც აგებული იქნა. ამის გარდა სტამბოლში, ყურეში ჩვენ ვაშენებთ ასევე ყურის ქვეშ, წყლის ქვეშ ახალ ორსართულიან სატრანსპორტო გვირაბს. მადლობას გიხდით. Thank you very much. თუ შეიძლება იარს თუ დაუბრუნდები კითხვით, თქვენი პერსპექტივით, როგორ უნდა დაიგეგმოს ორგანოს მიერ, სახელმწიფო ორგანოების მიერ თანამედროვე ინოვაციების გამოყენება და თანამედროვე ტექნოლოგიების გამოყენება ისე, რომ ეს მოემსახუროს საკეთილდღეოდ მოქალაქეების კეთილდღეობას. ფაქტობრივად ეს მხარს უჭერს
არსებობს რამდენიმე ასპექტი, რომელსაც ფაქტობრივად ცოტა თხილად უნდა მოვეპყროთ, რომელიც ვინაიდან ზოგიერთი მათგანი შეიძლება იყოს გარანტია როგორც სატრანსპორტო კავშირი და კომუნიკაცია, მაგრამ უნდა გავიაზროთ ასევე ის რისკი, რაც შეიძლება არსებობდეს. ეს დამოკიდებულია თავად ქვეყანაზე, მაგალითად, ეკონომიკური განვითარების რა ტემპი არსებობს ამა თუ იმ ქვეყანაში და სწორედ ამიტომ უნდა მოხდეს ტექნოლოგიის და ინოვაციების ისე გამოყენება, რომ გათვალისწინებული იყოს და მხედველობაში იქნეს მიღებული ქვეყნის ამა თუ იმ ქვეყნის ეკონომიკური განვითარების ტემპი. მაგალითად, უკეთესი გამჭვირვალობა და ეფექტიანობის კუთხით ჩვენ მაგალითად დავიქირავეთ გერმანული ტექნოლოგია, ვიქირავეთ იმისთვის, რომ არჩევნები ყოფილიყო უფრო გამჭვირვალე და სამართლიანი. სწორედ ამიტომ აი ამ მიზნით სამართლიანი არჩევნების ჩატარების მიზნით ჩვენ ფაქტობრივად გამოვიყენეთ თანამედროვე ინოვაციები და ეს არის ერთ-ერთი მაგალითი იმისა, რაც ზრდის ქვეყანათა შორის კავშირს და რაც მიუთითებს იმაზე, რომ თანამედროვე უმაღლეს ტექნოლოგიები უნდა იყოს გამოყენებული ქვეყნის საკერთხიდეოდ. რაც შეეხება ხელისუფლებას, ხელისუფლება გულწრფელი და პატიოსანი გულწრფელი უნდა იყოს მოქალაქეების წინაშე. მაგალითად, ჩემი სამინისტრო, რასაც ჩვენ თავაზობთ, არის ის, რომ ჩვენ შევქმნით ტექნოლოგიური ჰაბი, ეგრეთ წოდებული ცენტრი. და მაგალითად ტექნოპარკი, სადაც მართლაც შესანიშნავი ადგილი გახლავთ ინოვაციური იდეების გაზიარების მიზნით, სხვადასხვა კომპანიები იკრიბებიან და საკვირველია შეიძლება საპილოტო პროგრამები დაიწყოს ტექნოლოგიების გამოყენების მიზნით სატრანსპორტო დარგში. ჩვენ ვიყენებთ ინოვაციურ მეთოდებს, მაგალითად ავიაციო დარგში. და ჩვენი კომპანიები ამ მიმართულებით მართლა წარმატებულები არიან. ჩვენ უნდა გქონდეს ერთიანი, ეგრეთ წოდებული ჰოლისტიკური მიდგომა იმასთან დაკავშირებით, თუ როგორ უნდა გამოვიყენოთ თანამედროვე ინოვაციები და თანამედროვე ტექნოლოგია. ასაკვირველია, მხედველობაში უნდა მივიღოთ ის რისკები ან საფრთხეები, რაც შეიძლება ახლდეს ამა თუ იმ მიდგომას და მაგრამ საფრთხეების გამორიცხვით და საფრთხეების მინიმუმამდე დაყვანით შევძლებთ საუკეთესო შედეგების მიღწევას. ძალიან დიდი მადლობა. თქვენი პერსპექტივით რას აღნიშნავდით? ჩვენ მოვისმინეთ მაგალითად ის თურქეთი როგორ იყენებს ჭკვიან ტექნოლოგიას, რათა მხარი დაუჭიროს კავშირს, მაგრამ დიგიტალიზაციას რა როლი აკისრია, მათ შორის აბრეშუმის გზის კონტექსტში, როგორია თქვენი გამოცდილება აი ამ ჭკვიანი ტექნოლოგიის კუთხით? ვფიქრობ, რომ ძალიან კარგი შეკითხვაა. მარტივი მიზეზის გამო მე აღვნიშნე რაღაც ერთი ფინჯანი ყავა ჩემი წინა გამოსვლის დროს, მაგრამ ასევე ჩვენ უნდა გავიზიაროთ ჩვენი რეალობა. მე მყავს 22 წლის ბიჭი და ასევე გოგონა მყავს. ფაქტობრივად ეს წარმოიდგინეთ, რომ ეს მობილური მოწყობილობა ძალიან მნიშვნელოვანია მათთვის. კომპანია როგორც არის Uber-ი, Amazon-ი, ისინი არ იღებენ სამიზნეში, არ გვიღებენ ჩვენ. ისინი სამიზნეში იღებენ ახალ თაობას, ვინაიდან ისინი არიან მომავალი თაობა და ფაქტობრივად თუ არ აპირებ რომ არ გადახვიდეთ ციფრულ მიდგომაზე, ფაქტობრივად შეიძლება ითქვას, რომ მალე განადგურდები. ბატონმა მინისტრმა ყველაფერი ჩაინიშნა თავის iPad-ში, მე ჩავინიშნე ფურცელზე გავაკეთე ეს ჩანაწერები. კი ბატონო, გასაგებია, მაგრამ უბრალოდ იმის აღნიშვნა მსურს, რომ ყველაფერი გადადის ციფრულ რეჟიმზე. ფაქტობრივად მადლობა ღმერთს, რომ ჩემს შვილს ძალიან კარგად ესმის თანამედროვე რეალობა და ასევე თქვენც უკრაინის წარმომადგენელს ძალიან კარგად ესმის, როგორია თანამედროვე რეალობა და უნდა ვაღიაროთ, რომ თუ არ იქნება აღიარებული ციფრული ერა და ციფრულ მიდგომებზე გადასulis საჭიროება, ამ შემთხვევაში შეიძლება ითქვას, რომ წინ ვერ წავიწევთ. მაგალითად, შეიძლება ვიღაცამ თქვას, რომ იცით რა, მე ეს მჭირდება, ეს განსაკუთრებულია, ჩვენ დავფრინავთ, ჩვენ გზებზე დავდივართ, მაგრამ ეს ფაქტობრივად უაზრობაა.
თუ არ იქნება მიუხედავობაში მიღებული ჭკვიანი ტექნოლოგიების გამოყენება. მნიშვნელობა არ აქვს რა რეჟიმში ვართ, უნდა ვიცოდეთ როგორ მუშაობს ეს ინტერფეისი. ჩვენ ფაქტობრივად ასობით მილიონს ვხარჯავთ იმისთვის, რომ მქონდეს ის სისტემა, რომელიც ეძღვნება რეალურ დროში ინფორმაციის მიღებას, მაგალითად საბაჟოებზე. ამიტომ საბაჟო უწყებებს უკვე შეუძლიათ სათანადოდ შეაფასონ რისკი სწორედ ამ რეალურ დროში მიღებული ინფორმაციის წყალობით. საკურელია ეს არის ასევე მხარდამჭერი და ერთგვარი სტიმული ვაჭრობის ზრდისთვისაც. როცა იწყებთ სატრანსპორტო მოძრაობას, ჩვენ საუბრობთ ასევე გადაადგილებაზე და ტვირთის გადაზიდვაზე, სასაკვირველია. ამ შემთხვევაში მხოლოდ ორმა ქვეყანამ მოახერხა ამ CMR-ის პროტოკოლის გათვალისწინება, მაგრამ როცა საუბარი გახლავთ ინსტრუმენტებზე, როცა საუბარი გახლავთ სამართლებრივ ჩარჩოებზე, აუცილებელი გახლავთ გათვალისწინებული იყოს სამართლებრივი ჩარჩოები და სამართლებრივი ჩარჩოების გათვალისწინების ფონზე გადავიდეთ უკვე ციფრულ მიდგომებზე. ფაქტობრივად აუცილებელი გახლავთ გავიაზროთ ის ქვეყნების მოთხოვნები, მაგალითად ზოგ ქვეყანას ურჩევნია რომ დარჩეს მხოლოდ დოკუმენტების დონეზე და მხოლოდ დოკუმენტებზე იყოს დაყრდნობილი თავისი მუშაობის დროს, მაგრამ ახლა უკვე გადავდივართ დოკუმენტების მიდგომიდან და ქაღალდის მიდგომიდან გადავდივართ უკვე ელექტრონულ მიდგომებს და სწორედ ამიტომ სოციალური მედია ძალიან ბევრ რამეს აკეთებს ამ მიმართულებით, რომ მოხდეს წახალისება ჭკვიანურ ტექნოლოგიების გამოყენებისა. მეც დაგიკრათ ტავში სიამოვნებით. სანამ მეორე კითხვაზე გადავალთ, გთხოვთ მე მოვუწოდებ აუდიტორიას, რომ მიიღონ მონაწილეობა კენჭის კლასში, რომელიც ეკრანზე არის ნაჩვენები, ის კითხვა. ფაქტობრივად მე მგონი ცვლილება არის ციფრებში. კითხვა, რომელიც უკავშირდება თუ რა წარმოადგენს მთავარ სირთულეს რეგიონული კავშირის და კომუნიკაციის კუთხით, ახლა უკვე ციფრები განსხვავებულია და 39% გახდა უკვე მეორე ვარიანტის მხარდამჭერების რაოდენობა. ახლა ვისაუბროთ მეორე კითხვაზე. მეორე კითხვაც ასევე ეხება იარის თქვენი პერსპექტივით ჩვენ გვაქვს ერთგვარი სუსტი კავშირი გლობალურ ბაზართან და მთავრობებმა როგორ უნდა გაართვან თავი აი ამ ცვალებადობას, განსაკუთრებით მაგალითად უფრო მეტი უნდა დახარჯონ ნაღდი ფული, უფრო ყურადღება უნდა გაამახვილონ მომსახურებებზე თუ ინფრასტრუქტურულ ნაპრალზე, რომელიც არსებობს. რაზე უნდა გაამახვილოს მთავრობებმა ყურადღება? მე ვფიქრობ, რომ ეს დამოკიდებულია მსოფლიოს რა ნაწილში ცხოვრობ და როგორი ისტორია გაქვს ამ რეგიონს, როგორი ისტორია აქვს, საიდან მოდიან და როგორია მათი წარსული გამოცდილება. ეს არის ის საკითხი, პრობლემები, რაც უნდა იქნეს გადაჭრილი და მოგვარებული მეზობელ ქვეყნებს შორის რეგიონში. და ფაქტობრივად ჩვენ ამის მიღწევას ვცდილობთ აქტიურად. ჩვენ ვიხილეთ შესანიშნავი ინტეგრაცია და თანამშრომლობა ჩვენს ჯილოერ მეზობლებთან. ახლა უკვე მეტი ვარიანტები გვაქვს იმისა, რომ უფრო დაუკავშირდეთ მსოფლიოს. გავამტკიცოთ კავშირი ჩვენს ჯილოერ მეზობელთან. ფაქტობრივად ამ ყველაფერს მივაღწიეთ დიალოგის მეშვეობით. და გვესმის ის, რომ ჩვენი კეთილდღეობა და ეკონომიკური ზრდა, ასევე უსაფრთხოება არის ურთიერთდამოკიდებული ერთმანეთთან. ჩვენ ის გაკეთებასაც ვცდილობთ გახავთ ის, რომ ჩვენ მოვუწოდებთ ჩვენს მეზობელ ქვეყნებს, რომ შემოგვიერთდნენ ამ დიალოგში და ერთობლივად ვისაუბროთ, როგორ უნდა გავუხსნათ ჩვენს ეკონომიკურ შესაძლებლობებს გზა ერთობლივი და საერთო პროექტების განხორციელების მეშვეობით. მაგალითად, ნავთობსადენი, მაგალითად, გაზის მილსადენი თურქმენეთთან თანამშრომლობა, რომელიც გადის ავღანეთში, პაკისტანში, შემდეგ ინდოეთში. ეს არის ერთ-ერთი დიდი რეგიონული პროექტი, რომელიც განხორციელდა. ასევე ჩვენ გვაქვს მეორე პროექტი ელექტროენერგიასთან დაკავშირებით ენერგოსექტორში, სადაც მოდის ელექტროენერგია ტაჯიკეთიდან პაკისტანში. და ეს ფაქტობრივად არის პოლიტიკური ნება გახლავთ, უკავშირდება პოლიტიკურ ნებას. ასევე
გაჟღერდა რაოდენ აუცილებელი გახავთ მომავალ თაობებსაც ესმოდეთ მჭიდრო თანამშრომლობის აუცილებლობა, რაც იქნება წინაპირობა კეთილდღეობისა. შეგვიძლია გავაგრძელოთ საუბარი? მაგრამ სიამოვნებით, მაგრამ დროში შეზღუდულები ვართ და თუ შეიძლება მოკლედ რომ გადმოსცეთ თქვენი მოსაზრება. რასაკვირველია? ჩვენი გამოცდილება გახლავთ ისეთი, რომ ათასობით სატვირთო ავტომობილი დგას რიგში დღეების განმავლობაში, რათა გაიაროს, გადაკვეთოს საზღვარი. საბედნიეროდ ჩვენ დავიწყეთ მეზობელ ქვეყნებთან, ამ შემთხვევაში ეს უკავშირდება პაკისტანს, დიალოგი. ასეთი სამწუხარო სიტუაციის მიუხედავად, რასაკვირველია, ასეთი სამწუხარო სიტუაცია უარყოფით გავლენას ახდენს რეგიონზე და ჩვენ ფაქტობრივად შევთანხმდით, რომ მოვახდენთ საბაჟოს და სასაზღვრო პუნქტების პროცედურების დახვეწას. და იმედი გვაქვს, რომ ეს სარგებელს მოუტანს იმ ადამიანებს, რომლებიც ახორციელებენ ტვირთების გადაზიდვას სატვირთოებით. კიდევ ერთი საკითხი, რომელიც უკავშირდება რეგულაციების და რეგლამენტების გამარტივებას, ბოლო 4 წლის განმავლობაში ჩვენმა მთავრობამ თითქმის 100 საკანონმდებლო ცვლილება შეიმუშავა და ფაქტობრივად ისტორიული გახლავთ ეს ჩემი ქვეყნისთვის და მთავარი მიზანი გახდათ ის, რომ მხარი დაუჭიროს უკეთეს ვაჭრობას და უკეთეს გადაადგილებას და უკეთესი მომსახურებების მიწოდებას საზოგადოებისთვის. თუმცა ძალიან დიდი გზა გვაქვს კიდევ გასავლელი, ძალიან ბევრი რამ გვაქვს გასაკეთებელი. ჩვენ უნდა გავზარდოთ ჩვენი კულტურული ცნობადობა და ცნობიერება, მაგრამ ჩვენ მზაობას ვაცხადებთ, რომ ვიმუშაოთ და ვითანამშრომლოთ ჩვენს მეზობელ ქვეყნებთან. ძალიან კარგი მართლაც ფასეული მაგალითია, რაოდენ აუცილებელი გახავთ პარტნიორებთან თანამშრომლობა. ახლა დაუბრუნდები როსენ ჯელიასკოვს, რომ ვისაუბროთ ბულგარეთის პერსპექტივაზე შავი ზღვის კონტექსტში. ჩვენ ფაქტობრივად თუ შეიძლება მოგვახსენოთ სტრატეგიული მნიშვნელობა შავი ზღვისა იმ მიზნით, რომ მიაღწიოთ დასახულ იმ გაგებით, რომ მიაღწიოთ დასახულ მიზნებს. შავი ზღვის როლი რასაკვირველია არ გულისხმობს მხოლოდ საზღვრის არსებობას სხვადასხვა სახელმწიფოებს შორის, შავი ზღვის სატრანსპორტო დერეფანი საზღვრების გარეშე. როცა საუბარი გახავთ საზღვრებზე, მე სრულიად ვუჭერ მხარს განაცხადს, რომ ეს რიგები და რომელიც დღეები გრძელდება, მართლაც სერიოზულ პრობლემას წარმოადგენს საზღვრის გადაკვეთა. ამიტომ საინფორმაციო სისტემა, რომელიც უკავშირდება, ეს არის ელექტრონული სისტემა, რომელიც საშუალებას იძლევა, რომ საზღვრის გადაკვეთა უფრო გამარტივდეს და უფრო დაჩქარებულ რეჟიმში განხორციელდეს. ეს არის იმაზე მიმანიშნებელი, რომ გავიზიაროთ საუკეთესო პრაქტიკა ბალტიის ქვეყნების. ეს შეცდომა განზრახ დაუშვი ბალკანეთის ქვეყნები რომ ახსენე ბალტიის მაგივრად. რასაკვირველია, დღესდღეობით აღნიშნავ, რომ შავი ზღვა არ გახლავთ მხოლოდ სატრანსპორტო დერეფანი. ეს გახლავთ ძალიან მნიშვნელოვანი აქტივი, ესე რომ ვთქვათ. არსებობს სხვადასხვა პოლიტიკური სიტუაციები და საკითხები შავ ზღვაში და ამიტომ ახლა ჩვენ საუბრობთ როგორც სატრანსპორტო დერეფანზე, მაგრამ ჩვენ ნამდვილად უნდა გამოვიყენოთ შავი ზღვის შესაძლებლობა. წელს მონტენეგრო 400 გემის გადაადგილება განხორციელდა, მაგრამ ჩვენ უნდა გავაძლიეროთ აი ამ ბუნებრივი რესურსების გამოყენება სასიკეთოდ. რასაკვირველია ჩვენს მეზობელ ქვეყნებთან. ჩვენ გვაქვს უზარმაზარი კონკურენცია ჩვენს პორტებზე, მაგრამ ჩვენ ვცდილობთ ახლა რომ
გადავიდეთ კერძო საჯარო პარტნიორობაზე, კონცესიის მართვით და ეს მართლა ხო ძალიან კარგი მაგალითი, კარგი მართლობისა. ჩვენ მოვახდინეთ ინტეგრირება ჩვენი ელექტრონული სისტემისა, ცურავის საშუალებების მართვასთან დაკავშირებით, პორტების მართვასთან დაკავშირებით, ურთიერთთავსებადობის კუთხით, რომელიც უკავშირდება გზების მართვის სისტემას, ასევე მცურავის საშუალებების გადაადგილებას. ასე რომ მიდგომა, რომელიც გულისხმობს კერძო საჯარო პარტნიორობას, შეიძლება იყოს მოყვანილი როგორც საუკეთესო მაგალითი პორტის ინფრასტრუქტურების განვითარების კუთხით, რაც როგორც ეს არის საქართველოში. დიდი მადლობა. და ახლა უკვე ვუბრუნდებით დაფინანსების კუთხებასაც, ასევე ღირებულების დანახარჯების გაზიარებას ინდივიდუალურ პროექტებზე და ახლა უკვე თუ ვისაუბროთ, როცა საუბარია კომუნიკაციის ინიციატივებზე, თქვენ როგორ განსაზღვრავთ, რომელი სატრანსპორტო პროექტი რომელი ღირს რომ დაფინანსდეს? აი, პირადად თქვენ როგორ აღნიშნავთ, რომელი უნდა დაფინანსდეს? Teşekkür ediyorum tekrar. უღრმესი მადლობა კიდევ ერთხელ. ძალიან დიდ მადლობას გიხდით. თურქეთი, რა თქმა უნდა, ევროპისა და აზიის გზაგასაყარზე მდებარეობს და ეს შუა აზიისათვის და ასევე რუსეთისათვის მნიშვნელოვან ადგილს წარმოადგენს დღეს თურქეთი. ამის გამო ჩვენთვის ინფრასტრუქტურული პროექტების განხორციელება უმნიშვნელოვანესია. შესაბამისად, ჩვენი ინფრასტრუქტურული პროექტები ხორციელდება ისე, როგორც ეს შესაბამება ჩვენი ქვეყნის გამოწვევებს და ჩვენი ქვეყნის შესანიშნავ გეოგრაფიულ მდგომარეობას. ჩვენ როგორც ვიცით ყველა, დღესდღეობით გადაზიდვის კორიდორებში ძალიან დიდი პოტენციალი არსებობს. ამიტომაც ინდივიდუალურად გადაზიდვა ყველასთვის შეუძლებელი. აქ საჭიროა რეგიონალური თანამშრომლობა. ამისათვის საჭიროა რომ საკითხი შევხედოთ უფრო ფართოდ და უფრო ფართო სპექტრის გადაზიდვები მოახერხოთ, უფრო დიდი ტვირთების გადაზიდვა მოახერხოთ და ჩვენ ამას როგორც თურქეთი ძალიან დიდ მნიშვნელობას ვანიჭებთ. გარდა ამისა, უფრო მყარი, უფრო განვითარებადი მოდელის გზებია განსავითარებელი და ჩვენ ამ მხრივ მაგალითად რკინიგზის პროექტებს დიდ მნიშვნელობას ვანიჭებთ. ამ შემთხვევაში ჩემ საუბარში მინდა გამოვკვეთე, როგორც მე უკვე შევეხე, საერთაშორისო ურთიერთობისათვის ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენს მიერ მარმარაის პროექტის განხორციელება, უკვე განხორციელება და აგრეთვე ბაქო-თბილისი-ყარსი რკინიგზის გახსნა, რომელიც უკვე გაიხსნა. იმიტომ რომ შესაბამისად ეს პროექტები ჩვენ დაგვაკავშირებს კასპიის ზღვასთან. კასპიის ზღვასთან და შესაბამისად ამ რეგიონთან კავშირი თურქეთისთვის ძალიან მნიშვნელოვანია და უპირატესობას წარმოადგენს. გარდა ამისა, მე მინდა ვახსენო საგზაო ინფრასტრუქტურების განვითარება. ჩვენთვის საგზაო ინფრასტრუქტურის განვითარება რეგიონალურ ურთიერთობებში, რეგიონალურ ეკონომიკის განვითარებისთვის ძალიან მნიშვნელოვანია და ცხოვრებისეულ მიზანს ატარებს. იმიტომ რომ მსგავსი პროექტების განხორციელება ეს არის კეთილდღეობა, ეს არის უმეტეს სამუშაო ადგილი. თურქეთი ამ საკითხში სხვა პარტნიორებთან თანამშრომლობაში მზად არის და შესაბამისად ახორციელებს პროექტებს. რაც შეეხება ინოვაციურ პროექტებში, ინოვაციებს, თურქეთი აქ საკმაოდ ინოვაციურ პროექტებს ახორციელებს. თურქეთი თავის ინფრასტრუქტურულ პროექტებში საკმაოდ დინამიურ თანამშრომლობას ამჟღავნებს კერძო სექტორთან. და შესაბამისად აქ არის ფინანსური მოდელის სამოსი შერჩეული, რომელიც შეძლებს რომ ჩვენ უკეთესი კავშირი გქონდეს კერძო სექტორთან. აქ შესაბამისად მე მინდა ვახსენო სახმელეთო გზებზე და საჰაერო გზებზე, ავიამომოსვლის გზებზე ამ საკითხებში კერძო სექტორთან ურთიერთობები. და ჩვენ უფრო ინოვაციურ პროექტებს წარმოადგენს შესაბამისად კერძო სექტორთან თანამშრომლობით. უღრმესი მადლობა. Thank you very much for that, Mehmet. ძალიან დიდი მადლობა. ფაქტობრივად ძალიან მოკლედ შეიძლება ითქვას, რომ
თურქეთი რადგან იმყოფება გასაყარზე ევროპისა და აზიის მნიშვნელოვანი გახავთ რომ ინოვაციური პროექტები განხორციელდეს. როგორ უნდა გავხადოთ ეს ყველაფერი უფრო სარგებლის მომტანი? ჯულია, მე დავუბრუნდები ციფრულ ერას, დიგიტალიზაციას, გაციფრულოვნებას. ხედელობაში არ გამოგრჩეს ყურადღებიდან რომ ერთ დღესაც ყველანი გადავა ამ მიდგომაზე. ჩვენ უნდა ვისაუბროთ ციფრულ მიდგომაზე, ციფრულ სისტემაზე. ციფრული, მაგალითად, ყველა კომბინაცია არის 0 და 1. ეს არის მარტივი კოდი, რომელიც დაეხმარება სატრანსპორტო დერეფანს, რომ უფრო დაჩქარდეს გადაადგილება, რომ უფრო სწრაფად მოხდეს ტვირთის გადაზიდვა, უფრო ეფექტურად და უფრო მოხერხებულად. რეალურ მაგალითს გეტყვით. ჩვენ გვაქვს კავშირი ბალტიის და შავი ზღვის. თუ ჩვენ გვსურს, რომ გამოვიყენოთ სარკინიგზო ტრანსპორტი, ამ შემთხვევაში ჩვენ გვჭირდება 9 სხვადასხვა ტიპის ტრანსპორტი, როცა საუბრობთ გადავაადგილდებით ამ დერეფანში. ყველა ეტაპზე თქვენ გჭირდებათ რაღაც ინფორმაცია. თქვენ უნდა ჩადოთ რაღაც ინფორმაცია შეიყვანოთ და ასევე მიიღოთ რაღაც ინფორმაცია. ეს გულისხმობს დროის დაკარგვას, გულისხმობს თანხის დაკარგვას და რასაკვირველია, გულისხმობს პირველ რიგში იმ პოზიციის დაკარგვას, რომ ფაქტობრივად თქვენ ხართ მკვდარი სატრანსპორტო სისტემის კონტექსტში. თუ არ გააკეთებთ ამ ყველაფერს უკეთესი გზით. ჩვენ გვაქვს სპეციალური პროგრამა, რომელიც მხარდაჭერილი გახავთ პრეზიდენტის და პრემიერ-მინისტრის მიერ. ეს არის სმარტფონი. ეს არის ძალიან დიდი პროგრამა, რომელიც გაგრძელდება 2 წლის განმავლობაში და ყველა ადმინისტრაციული თუ სახელმწიფო სერვისები უნდა იყოს გაციფრულოვნებული. რასაკვირველია, თუ ვიღაცას ჭირდება რაღაც დოკუმენტი და ფურცელი, კი ბატონო, გამოიყენოს ფურცელი, მაგრამ ამ შემთხვევაში მაინც ყველაფერი გადადის ციფრულ სისტემაზე. გვახსოვს ხო ის დერეფანი, რომელიც მოიხსენია, რომელიც აკავშირებს ბალტიისა და შავი ზღვის რეგიონს. წარმოიდგინეთ, რომ ჩვენ გამოვიყენეთ ელექტრონული პორტირების სისტემა და ასევე ელექტრონულად გავაკეთეთ საბაჟო პროცედურების გავლა და ეს ძალიან უფრო სწრაფად მოხდა. რასაკვირველია, ბიზნესები აკეთებენ სათანადო არჩევანს. და როცა საუბარი გახავთ, მაგალითად, კითხვა როცა არის არჩევანის წინაშე როცა დგებიან, სად მოახდინონ ინვესტიცია, რასაკვირველია, რომ დროის დაზოგვის მიზნით მოხდება ციფრულ მიდგომაზე არჩევანის გაკეთება. ეს არის ახალი მიდგომა, ჩვენ აღმოვაჩინეთ ეს მიდგომა და ეს განვახორციელეთ ახალი ინსტრუმენტები, ახალი ციფრული მიდგომა თავდაპირველად, რომელიც უკავშირდება არა ფურცლების, არამედ ციფრულ სისტემაზე გადასვლას. ქალბატონებო და ბატონებო, ძალიან დიდი მადლობა თქვენი მოთმინებისთვის, რადგან დავაგვიანეთ. ქალბატონო ნათია, როცა საუბარი გახლავთ საბაჟო პროცედურებზე, უფრო კონკრეტულად ის ეფექტი, რაც მას აქვს ტრანსპორტის საკომუნიკაციო სტანდარტებზე, სხვადასხვა დერეფნებს შორის, ქართული პერსპექტივით, როგორია ეს საბაჟო პროცედურების გავლა. ვინაიდან დრო ძალიან ცოტა გვაქვს, მე ვერ ჩამოთვლი იმ გრძელ სიას რეფორმებისა, რომელიც განხორციელებულია საქართველოს მთავრობის მიერ და უბრალოდ აღვნიშნა, რომ შედეგები ამ რეფორმებისა გახავთ ის, რომ სასაზღვრო პროცედურები და საბაჟო პროცედურებს მხოლოდ 45 წუთი ჭირდება, ექსპორტის 4 წუთი სჭირდება და ასევე გააჩნია იმპორტს ან ექსპორტს. რასაკვირველია, ეს არ არის საკმარისი, მაგრამ მე აღნიშნა იმ საკითხს, რომელიც ბულგარელმა კოლეგამ აღნიშნა, როცა საუბარია უმძღოლო მანქანებზე, ჩვენ ყურადღებას ვამახვილებთ უქაღალდო პროცედურებზე და სრულ ციფრული სისტემის გამოყენებაზე, როცა საუბარია საცვლის გადაკვეთაზე, ასევე მე მსურს გავიმეორო ის საკითხი, რომელიც უკრაინელმა კოლეგამ გააჟღერა
მაშინ როცა საუბარია იმ გამოკითხვაზე, რომელიც აუდიტორიამ დაუჭიროს მხარი, ვხედავთ ბიუროკრატიას, რომელიც წარმოდგენილია აბრეშუმის გზაში და ეს არის მართლა ძალიან დიდი გამოწვევა, ეს არის ერთგვარი ნაპრალი ფიზიკური ინფრასტრუქტურისა, ძალიან ბევრ ქვეყანას გააჩნია ფიზიკური ინფრასტრუქტურის ნაპრალი, მაგრამ იმისთვის, რომ მოვაშოროთ მარეგულირებელი ბარიერები, აუცილებელი გახლავთ პოლიტიკური ნება და ერთობლივი ძალისხმევა. მე შევუერთდები ჩემს უკრაინელ კოლეგს და მოვუწოდებ ყველას, რომ გადავიდეთ ციფრულ მიდგომაზე სამომავლოდ. ფაქტობრივად თქვენ წამოჭერით ეს საკითხი და თქვენ ხართ პასუხისმგებელი ამ ციფრული ერაზე ტერმინის ციფრულის გამოყენებაზე. TI არის როგორ შეამცირებს დროს და ღირებულებას ტრანსპორტირებისა აბრეშუმის გზის კუთხით. საუბარი გახლავთ სატვირთო ავტომობილების გადაადგილებაზე ჩინეთიდან ევროპისკენ და ვხედავთ რა გამოწვევებს აწყდებიან ისინი, მაგალითად დასავლეთ ჩინეთიდან ევროპაში 12 დღეში გადაადგილება და ეს არის მართლაც პრობლემა. ასევე გვაქვს გადაადგილება 16 დღე სამხრეთ ჩინეთიდან სამხრეთ ესპანეთში. აი შეადარეთ ახლა წარმოედგინეთ თუ საზღვაოზეა საუბარი რაღაც 45 დღეზე შეიძლება იყოს საუბარი საზღვაო გადაადგილებით, მაგრამ მაგალითად 2 კვირა პორტში და კიდევ 2 კვირა რომ მივიდეს საბოლოო დანიშნულების ადგილამდე, ასე რომ არის უზარმაზარი დრო საჭირო ამისთვის და როგორც კიდევ ერთხელ რომ გავიმეოროთ, დრო არის ფული. ამ შემთხვევაში თუ შევადაროთ მაგალითად სარკინიგზო უნდა გაიზარდოს სარკინიგზო ქსელი, რადგან ამ შემთხვევაში სუბსიდირება ხდება ჩინეთის მთავრობის მიერ სარკინიგზო ქსელში. ფაქტობრივად ჩინეთიდან რომ გაგზავნოთ ევროპაში იგივე დროს ჭირდება ამ სატვირთოს თუ შევადარებთ თვითმფრინავს. თითქოს ფაქტობრივად იგივე დროს ჭირდება, მაგრამ საჰაერო ტრანსპორტი რასაკვირველია 10-ჯერ უფრო ძვირი ღირს სარკინიგზო ტრანსპორტთან და საგზაო ტრანსპორტთან შედარებით. რასაკვირველია, ეს იმას არ ნიშნავს, რომ გადაადგილება, სატვირთო გადაადგილება და გადაზიდვები ყოველთვის უნდა მოხდეს გზებით, მაგრამ უნდა ვიფიქროთ იმაზე, რა ტიპის ტვირთის გადაზიდვა ხდება, როგორია ტვირთის კატეგორია და ამ შემთხვევაში ამასაც ძალიან დიდი ყურადღება ექცევა, რა კატეგორიის ტვირთის გადაზიდვა ხდება და ამ შემთხვევაში ამ ტვირთის კატეგორიის მიხედვითაც შეიძლება იქნეს შერჩეული გადაზიდვის საშუალებაც. აი მაგალითად გაჩვენებთ, რამდენად სერიოზულად უყურებს ჩინეთი კონვენციის განხორციელებას, მაგალითად მოხდება შემოწმება სატრანსპორტო საშუალებისა, რომელიც უნდა მიუახლოვდეს საბოლოო დანიშნულების ადგილს. ძალიან დიდი თანხები იხარჯება აი ამ მონიტორინგის კუთხით, მაგრამ ამ შემთხვევაში უნდა ვიფიქროთ იმაზე, დრო როგორ შეიძლება დაიზოგოს და სწორედ ამიტომ ჩვენ გვჯერა, რომ განსაკუთრებით თურქეთს მოვუწოდებ მოусმინოს 1200 საბაჟო ოფიცერი ყავთ. წარმოედგინეთ, რამდენად სერიოზულ ყურადღებას ამახვილებენ მონიტორინგზე და ასევე იმაზე, რომ მოხდეს სატრანსპორტო კავშირის უზრუნველყოფა უსაფრთხოდ და გამჭვირვალედ. საბოლოო კითხვა თუ შეიძლება რამინამი გულუზაძეზე ტექნოლოგია როგორ ქმნის პლატფორმას თანამშრომლობისა და არის თუ არა ეს კატალიზატორი ინტეგრირებული ეკონომიკისა სხვადასხვა სატრანსპორტო დერეფანში. Thank you. დიდი მადლობა კითხვისთვის. სამინისტრო, რომელსაც მართავთ, ასევე ამემართულებაზე აგებს პასუხს და ასევე ინფორმაციულ საკომუნიკაციო ტექნოლოგიების ჩართვაში და დანერგვაში. ჩვენ ნერგავთ არა მხოლოდ ამ კომუნიკაციების და ტექნოლოგიების სატრანსპორტო სფეროში, მაგრამ ყველა სფეროში. დღესდღეობით ტრანსპორტი გაციფრულების გარეშე აზერბაიჯანში ჩვენ მუშაობთ ამ მიმართულებით გაციფრულება
მოთხოვნა მოიცავს ყველა სფეროს. ბოლო დროს ვაწყდებით ტრანსპორტის გაციფრულების საკითხებს და ეს გაციფრულება ეხება ყველა ასპექტს სატრანსპორტო სექტორს, ავტომატიზაციის, გადაზიდვების ავტომატიზაციის თვალსაზრისით ვითვალისწინებთ რომ სატრანსპორტო დერეფანი დაკავშირებულია მონაცემთა დამუშავებაზე, ციფრული ტექნოლოგიები ტრანსპორტზე და ლოგისტიკურ სფეროში გაგვიუმჯობესებს ეფექტიანობას გადაზიდვების, სამთავრობო და სახელმწიფო და სხვა მომსახურების გაწევა სატრანსპორტო სფეროში. მნიშვნელოვანია სატრანსპორტო სფეროს მუშაკების ჩართვა ციფრული ინიციატივის სფეროში და ციფრული სატრანსპორტო დერეფნის შექმნაში თანამედროვე სისტემების გამოყენებით, რომლებიც უზრუნველყოფს უწყვეტ მონიტორინგს საქონელბრუნვის, ელექტრონული ურთიერთობის, სატრანსპორტო კომპანიებისა და სახელმწიფო კონტროლის ორგანოებს შორის. მადლობთ. Thank you very much. ძალიან დიდი მადლობა. კეთილი, ფაქტობრივად, რის თქმაც შემიძლია არის ის, რომ შედეგები, რომელიც გამოკითხვის შედეგად გვაქვს, განსხვავება არის კითხვა, რომელიც უკავშირდება რა წარმოადგენს მთავარ გამოწვევას სატრანსპორტო კომუნიკაციის და კავშირის კუთხით. უკვე ვხედავთ, რომ ორი პასუხი არის. ის პირველი გულისხმობს სხვადასხვა მარეგულირებელი ჩარჩოებს, პოლიტიკებს და მიდგომებს. ამ ფაქტორს მხარს უჭერს 54% და 46% ფიქრობს, რომ მთავარ გამოწვევას წარმოადგენს ფიზიკური ინფრასტრუქტურული ნაპრალები. თქვენ რა სიტყვით? რასაკვირველია, თუ თქვენ დაიწყებთ პროცედურებით, ფაქტობრივად გექნებათ უკეთესი ვაჭრობა. თუ გააუმჯობესებთ პროცედურებს საბაჟოზე, მაგალითად, ეს დადებითად დაისახება ვაჭრობაზეც. ჩემი ყველაზე დიდი იმის გაცრუება არის ის, რომ ყველა ინსტრუმენტის საშუალებას გვაძლევს, რომ გავაუმჯობესოთ და მოვახდინოთ ჰარმონიზება პროცედურებისა საზღვარზე, მაგრამ არ ხდება მისი გამოყენება სათანადოდ. მაგრამ აქ რო იყოს ჩართული ციფრული მიდგომა, ამ შემთხვევაში უფრო იქნებოდა აღმოფხრილი ეს პრობლემა. ასევე მარეგულირებელი ჩარჩოც არანაკლებ მნიშვნელოვანია. თუ მხოლოდ თუ მაგალითად მხოლოდ ერთი სწორი პასუხია, მე ავირჩევდი მარეგულირებელ ჩარჩოს, მაგრამ ფიქრობ, რომ ორივე ერთმანეთთან დაკავშირებულია. ასე რომ ეს არის მონეტის ორი მხარე. მაგრამ ინფრასტრუქტურის ნაკლებობა არის, ესე რომ ვთქვათ, ყოველთვის მოყავთ ხოლმე ეს მიზეზი. ინფრასტრუქტურის ნაკლებობას მოიხსენიებენ ხოლმე, რომ ეს არის ერთ-ერთი მიზეზი გამოწვევისა. Biliyorum. Özellikle son yıllarda bölge ülkelerin altyapı geliştirme konusunda attığı მე მინდა დავეთანხმო ჩემ ბულგარელ კოლეგას, იმიტომ რომ ბოლო ხანებში ყველა განვითარება მოსაჩვენებს, რომ ძალიან სწრაფი განვითარება საჭირო, ტექნოლოგიების გამოყენება საჭირო. თუ შევხედავთ იმ პროექტებს, რომლებიც უნდა განხორციელდეს, მე ვფიქრობ, რომ რეგიონის ქვეყნებისათვის საჭირო არის საკანონმდებლო დონეზე ეკონომიკური განვითარების ხელშეწყობა. დიდი მადლობა. Thank you very much. And Natia Turnova, your response to that figure? As we can see from the results of voting, soft and hard infrastructure bottlenecks are equally important and challenging for the countries. However, I would vote for the regulatory framework as the interoperability and integration of our procedures is very, very important. I guess more important than building physical infrastructure and requires more efforts. Okay, and Ramin Namig Ogluzade, your response to that figure, please. 54% against 46. Спасибо большое. К вопросу регионального сообщения у нас должен... ჩვენ ვიყენებთ აი კომპლექსურ მიდგომას, იმიტომ რომ ყველა რეგიონალური ელემენტი ურთიერთდაკავშირებულია რეგიონალური კავშირების და ჩვენ წარმოქმნილ საკითხებს ოპერატიულად წყვეტ ურთიერთგაგების საფუძველზე. Thank you. And This time I want to
ახლა ვისაუბროთ ციფრულ მიდგომაზე კიდევ? კარგი, ციფრულზე აღარ ვილაპარაკებ და გამონაკლისს გავაკეთებ. ეს გამოკითხვა გვაჩვენებს ორ რამეს. რაღაც კონკრეტული ანუ რეგიონული სიტუაცია ქვეყნისა, ვინაიდან როცა საუბარი გახლავთ პოლიტიკაზე, ჩარჩოზე, მარეგულირებელ ჩარჩოზე, მაგრამ ქვეყანაში თუ გზები არ არსებობს, ამ შემთხვევაში მათ წარმოდგენა არ აქვს ჩარჩოზე საერთოდ. მათთვის მთავარი პრობლემა არის უკვე ინფრასტრუქტურა. ეს არის სიგნალი იმისა და ნიშანი იმისა, რომ მოქალაქეებს ჯერათ მხოლოდ რომ სახელმწიფომ უნდა შექმნას პირობები სათანადო. მე ვფიქრობ, რომ ორივე ელემენტი გახლავთ თანაბრად საჭირო და მნიშვნელოვანი. ძალიან დიდი მადლობა და ბოლოს მე ვუპასუხებ საშუალებას მივცემ იამი იარის უპასუხოს ამ საკითხსაც. მე ვფიქრობ, რომ პასუხი ამ კითხვასთან დაკავშირებით გარკვეულწილად ფაქტობრივად პასუხი შეიძლება ვიპოვოთ იმ ფორუმის სახელწოდებაში, რომელსაც ჩვენ ვესწრებით აბრეშუმის გზა. ადამიანები გადაადგილდებიან სხვადასხვა კონტინენტზე. და ამ ყველაფერს თავისი წვლილი შეაქვს ბევრ ქვეყანაში. მაგალითად, ჩვენ მოვისმინეთ მაგალითად თურქეთში მიმდინარე პროექტების შესახებ, ასევე მოვისმინეთ ძალიან კარგი მაგალითები, რომელიც უკავშირდება მიმდინარე პროექტებს. ფაქტობრივად ადმინისტრაციული საზღვრები კიდევ ერთი ცალკე თემაა. მნიშვნელოვანია რომ ვიყოთ ნაკლებად ბიუროკრატიულები და ფაქტობრივად ჩვენ ქმნით ახალ შესაძლებლობებს და ფაქტობრივად შეუძლებელია თანამედროვე ინფრასტრუქტურის გარეშე მხარი დაეჭიროს სატრანსპორტო კავშირს და კომუნიკაციებს. ამიტომ ნაკლები ბიუროკრატია მნიშვნელოვანი გახლავთ. ვფიქრობ, რომ ამ კითხვაზე პასუხი ცხადი და ნათელია. ჩვენ გვჭირდება ადმინისტრაციული ბარიერების მოხსნა. დიდი მადლობა. ფაქტობრივად დასკვნის სახით შეიძლება ვთქვათ, რომ დიგიტალიზაცია იყო ერთ-ერთი დომინანტური თემა, რომელიც ამ პანელიდან გამოიკვეთა. ასევე კითხვა, რომელიც დისკუსიის დასაწყისში წამოვჭერით, რომ ქვეყნებმა თავი გაართვან ინფრასტრუქტურულ პრობლემებს და გამოწვევებს, რაც გულისხმობს უფრო მჭიდრო თანამშრომლობას და ასევე საზღვრის გადაკვეთის უფრო გამარტივებას, ასევე საბაჟო პროცედურების გამარტივებას, რათა დაიზოგოს დრო და თანხების და ასევე ვხედავთ პოლიტიკური ნების აუცილებლობას, ასევე ბიზნესებთან თანამშრომლობას, რათა ერთობლივი ძალისხმევით იქნეს მიღწეული შედეგები. საბოლოო ჯამში ყველა მოქალაქეზე აისახება დადებითად თუ კი იქნება კერძო საჯარო თანამშრომლობა და პარტნიორობა უზრუნველყოფილი. როცა საუბარი გახლავთ სატრანსპორტო კავშირზე და კომუნიკაციაზე, ფაქტობრივად ეს ამის მიღწევა შეუძლებელი გახლავთ პარტნიორობის და მჭიდრო თანამშრომლობის გარეშე. ასევე მსოფლიო იცვლება, დისკუსიის თემებიც იცვლება და სწორედ ამიტომ უნდა განვიხილოთ ქვეყნები რას აკეთებენ იმისთვის, რომ ხარი დაეჭიროს სატრანსპორტო კომუნიკაციას და კავშირს. ფაქტობრივად ეს არის ის თემა, რომელზეც ყველამ უნდა გაამახვილოს ყურადღება. ქალბატონებო და ბატონებო, ამ ნოტაზე მსურს დავასრულო და ძალიან დიდი ბოდიში მსურს მოგიხადოთ, რომ დროს გადავაჭარბეთ. ძალიან დიდი მადლობა თქვენი მონაწილეობისთვის ამ
ამ კენჭისყრაში, ამ გამოკითხვაში და ძალიან დიდი მადლობა, რომ აქტიურად მიიღეთ მონაწილეობა ამ გამოკითხვაშიც. გთხოვთ, რომ აპლოდისმენტებით გავამხნევოთ ჩვენი პანელის წევრები, რადგან მათ მართლაც შესანიშნავი დისკუსიები გამართეს ამ პანელის დროს. ძალიან დიდი მადლობა მინისტრებს და ვფიქრობ, რომ ჩვენ ძალიან ბევრი, ძალიან მთავარი გზავნილი, მნიშვნელოვანი მთავარი გზავნილის დამახსოვრება შეგვიძლია. ძალიან დიდი მადლობა და გისურვებთ ხვალინდელ წარმატებულ დღეს და ასევე სასიამოვნო საღამოს. დიდი მადლობა.